მორიგი ეპიზოდი. პირველ რიგში გთხოვთ ყველას რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და დალაიქოთ და დღეს ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი ერეკლე შონია, ალბათ ერთადერთი უფოლოგი საქართველოში, ხო? არ ვიცი, ხო ასე შეიძლება თქვენც ცნობთ. ბევრი ვიცით საინტერესო თემატიკა და შეიძლება გაიცანეთ, თუ შეიძლება გაგვაცნეთ თქვენი თავი და მაყურებელსაც. ერეკლე შონია ვარ, ანომალური მოვლენების კვლევარი, პირველი სპეციალობის ისტორიის და რელიგიის სპეციალისტი, ოჯახური სპეციალობის ანომალური მოვლენების კვლევარი. ეს ნიშნავს, რომ ანომალიები, ნუ ადამიანის გარემოში, ადამიანის გარემოში შორის ურთიერთქმედების დროს, რაც კი არის სიახლე, რაც კი არის რაღაცა თვალსაწიერს იქით მიღმა და რაც საერთოდ ნორმალური მდგომარეობიდან ამომართება, მთელი ეს კომპლექსი ყველაფერი. მათ შორის ერთ-ერთი ნაწილი ამ ყველა ანომალური მოვლენების კვლევის, ეს არის უფოლოგია, ეს არის ანომალური, ეს კი არამიწიერი ცივილიზაციების არსებობის საერთოდ და აქ მოსვლის, ახლო კონტაქტების, კონტაქტორების სხვა ცივილიზაციებთან და ბიოლოგიური არსებების, რომლებიც ჩამოდიან თუ არა ბიოლოგიური და უშუალოდ ენერგეტიკული არსებების, მათი ხომალდების დაჯდომის ადგილებს, ეს მთელი კვლევა შედის ამაში და ერთ-ერთი განხრაა, ესე ვთქვათ, ამ ანომალური მოვლენების კვლევის. პირველ რიგში, რითაც მინდა დავიწყო, ძალიან ახალი ამბავია და ამიტომ აი ხა ორი დღის წინ მოხდა ამერიკაში, ამიტომ აქ გახსნილი სტატია, რომ სახელი დაგვარი ვინ არის ეს ადამიანი, ვინმე დევიდ გრაშმა ან გრუშმა, არ ვიცი ზუსტად როგორი იკითხება, მოკლედ ვისბლოვერი აღმოჩნდა ეს ადამიანი, რომელმაც თქვა, რომ ამერიკელებიო, ამერიკის მთავრობაო, აქვსო უცხოური ცივილიზაციის მანქანები ვიეკლს, რაც არის ზოგიო ნაწილები და ზოგიო მთლიანი ეს ხომალდებიო. და ამასთან დაკავშირებით ცოტა ხანში აპირებენ კონგრესში მოსმენაც იყოს. როგორ წესი ხო ეს ყოველ წელს ახლოს ესე პატარ-პატარ ამბები, მაგრამ ესეთი პირველი შემთხვევა, რომელიც მახსენდება, რომ გარდიანმა და რაღაც დიდმა გამოცემებმა დაწერეს და ამასთან ერთად ან ბოლო წლებში რაღაც დაერთო ერთმანეთს, ორი წლის წინ იყო და თვითონ გამოაქვეყნა პენტაგონმა ხო და ناسამ რამდენიმე ვიდეო, სადაც ეს არა დედამიწური ფრინავიობი ყოველ შემთხვევაში, ნუ ესეთი დადგენა რთული იყო, ვერ დაადგინეს დედამიწური იყო თუ არა დედამიწური ეს ფრინავიობიექტები და მოკლედ რამდენად ფლობთ ამაზე ინფორმაციას და რამდენად ხშირი არის თქვენი ინფორმაციის მსგავსი რაღაცეები ხოლმე. მაშინ ცოტა სხვაგან წავიღვან საუბარს, ეს არის რა განსხვავება ამერიკულ სკოლას შორის, დასავლურ სკოლას შორის და ჩვენს სკოლას შორის, ქართულ სკოლას შორის და ის არის, რომ ამერიკული სკოლა მოდის 47 წლიდან და მას აინტერესებს ესე ვთქვათ ეს ფრინავი ობიექტები, გადაფრენის მომენტები, დაჯდომის, სადმე თუ ჩამოვარდა, მათ შორის ეს როზველის ფენომენს, რომელსაც ეძახიან, იმას 47 წლიდან მოყოლებული, დღემდე სულ ატრიალებენ და ჩამოყალიბდა ეს მიმართულება, რომელსაც უფოლოგია ქვია. ეს რეა მოცმე ფრინავი ობიექტები მასთან დაკავშირებული მოძღვრება, ესე ვთქვათ, ამის შემსწავლელი საგანი, რომელიცაც არის დაკავებული, როგორც დავუშვათ კი არა, რომ დაკავებული არის როგორც სამხედრო მხარე, სამხედრო სამრეწველო, სამხედრო და გასაიდუმლოებული ნაწილი, რომელიც შესახებითაც ეს ყოველ წელს რაღაც განპატარა-პატარა ინფორმაცია ხან ჟურნალს ხან ვარაუდებია და მეორე ნაწილი ამ დასავლურ სკოლაში. მეორე ნაწილი ეს არის ფრონტის ხაზის, ფრონტის ესე წინა ხაზის უფოლოგებად ვინც არიან წოდებული, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც აგროვებენ ინფორმაციას და აი ეს ინფორმაცია ძირითადად ხდება ის თუ გადარჩევა, რომ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიდის ისევ სამხედროებთან, დანარჩენი ინფორმაცია რჩება კომერციული თვალსაზრისით, რომელიც ხმარდება ფილმებს, სცენარებს, ინდუსტრიას თელს, რომელიც მოიცავს ამ ფოლოგიურ ინდუსტრიას, მათ შორის ეს გაპიარებული სახეები, უცხო პლანეტელის, ხო, იქ რაღაც სამკუთხედის სახეები და მთელი ტურიზმი მაგაზე აწყობილი და მთელი ამბები და ნაწილი კიდე არის ისეთი, რომ აი უფლება დამცველებისავით, რომლებიც სულ იბძვიან და ებძვიან სახელმწიფოს, რომ გამოიტანეს მასალები და სულ ამ ჭიდილში არიან. რაც შეეხება ქართულ სკოლას უფოლოგიის, რომელიც მოდის კიდე საბჭოთის პერიოდიდან 70-იანი წლებიდან, მაშინ როცა ორდით სახელმწიფოს შორის, ორ პოლუს შორის საბჭო კავშირს და ამერიკას შორის იყო ძალიან დაძაბულობა, მაშინ ვითარდებოდა სარაკეტო და ატომური ტექნიკა და აი ამ ტექნიკის გამოცდის დროს სხვადასხვა მხარეს ორივე მხარე იკვლევდა ამ რაკეტების გაფრენას, ეს ატომური აფეთქებების რეაქციას გარემოზე და იმიჯნადოდა კვლევა. ამ კვლევაში იყვნენ ჩაბმულები საბჭოთა მხარეს დიდი ინსტიტუტები, მათ შორის საქართველოში თუნდაც კიბერნეტიკის ინსტიტუტის ბაზაზე იყო მცირე განყოფილება
რომელიც აგროვებდა ინფორმაციას, ეს ფიზიკოსები და კომპლექსებული, კავკასიაში რაც ხდებოდა და მე უკვე საბჭო კავშირიდან წამოვიდა, მთელი საბჭო კავშირიდან წამოვიდა ეს ყოველ ინფორმაცია ჩვენსკენ, კავკასიისკენ და რადგანაც მაშინ ცენტრი, ერთ-ერთი ცენტრი ეს თქვათ ანომალიების, ანომალური მოვლენების კვლევის იყო ტომსკი, ციმბირში, რომელიც იყო პრაქტიკულად მექა მთელი მეცნიერების და საბჭო კავშირში იყო დაკავებული უმაღლესი რანგის მეცნიერები, ნუ სამხედროების თავის თავად, მაგრამ მეცნიერები ფიზიკოსები ძირითადად და ხდებოდა ტომსკში შეგროვება, კონფერენციების ჩატარება. სხვადასხვა ჯგუფი არსებდა საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, მაგრამ კავკასიის ჯგუფმა, ასე ვთქვათ, რომელშიც იყო ბატონი გია ავალიანი, იყო ეს მეცნიერი ფიზიკოსი, უნიკალური ადამიანი, мама იყო თალესშონია ამ ჯგუფში და აი ესე აგროვებდნენ ანომალიებს მიმდინარეს და თავისთავად მე ეს გროვდებოდა, როგორც მოსკოვში მიდიოდა ეს მასალა ყველაფერი და აღმოჩნდებოდა, რომ მაგალითისთვის კავთის ხევში მაგალითად ხალხი შედავდა, რომ ამოვიდა ერთი მზე ერთ ხარეს, მე ეს გადიდა ხალხში გაიარა. აღმოჩნდებოდა, რომ შეტყობინებებით რომ იყვებოდნენ, რომ კოლის ნახევარკუნძულზე რამდენიმე 1000 კილომეტრის სიგით ეს იგი ჩვენგან მოხდა მაშინ რაღაცა ბალისტიკური ლაგრაკების გამოცდა და აი ესე რაღაცა ესე ამ ტიპის სახით იმოქმედა გარემოზე და ნუ აი ეს ინფორმაცია გროვდებოდა რა და პარალელურად ამისა როცა დაიწყო ამ ინფორმაციის ანალიზი ხო რომ ხალხის გარდა დამოვიდა შეტყობინებები წამოვიდა 75 წლიდან აქეთკენ მომდინარე და 84 წლისთვის უკვე დაგროვდა დიდი მასალა რომ არის დიდი რაოდენობის ანომალიები, რომლის დიდი ნაწილი იშიფრება როგორც ჩვენივე ტექნოგენური მოწყობილობების გამოცდა, კაცობრიობის შეცვლას ვამბობ. ასევე მაგალითად რაღაც ეფექტები ბუნებრივი ატმოსფეროში მიმდინარე და მცირე ნაწილი იყო საერთოდ ამოუხსნელი ფენომენები, რომლებიც არ ვიცოდით რა იყო. და აი ამ ფენომენების კვლევა რო დაიწყო და აღმოჩნდა რომ საქმე გვაქვს საერთოდ გარკვეული ამ ფენომენების ზემოქმედებაზე გარემოზე, ეფექტებზე, რომელსაც ვახდენდა ეს ფენომენი ძრიანობაში, მაგრამ ნუ ეს შემთხვევები გარემოზე როგორ ეფექტებს ახდენენ და აი ამ ეფექტების შესწავლის დროს აღმოჩნდა, რომ გარკვეული ფიზიკური კანონებიც ირღვეოდა თუნდაც ამ ფენომენების, ამ ნათებების დავარქვათ მოძრაობის დროს, რომ როცა მიფრინავს ხეული რაღაცა 80,000 კილომეტრი წამში და უცებ ტრაექტორიას სვლის ფრენის უკან ბრუნდება ან 90 გრადუსიან კუთხეს აკეთებს და გარკვეული გადაწყვეტებია იქ, ხო? რომელსაც ვერაფერი ვერ გაუძლებს, მათ შორის ბიოლოგიური რაღაც ხეული და მიხვდნენ, რომ ეს იგი რაღაც საერთოდ არამიწი ერთანაც კავშირი. 84 წლისთვის ეს იგი იმ ხელა ინფორმაცია იყო დაგროვილი, რომ უკვე ესე ვთქვათ მომწიფდა საზოგადოება, კი არ მომწიფდა, უბრალოდ აი ეს ჩუმჩუმად მოდიოდა ინფორმაცია. ძალიან ისე რა, ნუ თუ რაღაცას ძალიან შეაწუხებდნენ, ძალიან ნახავდნენ ამ ფრინავები, მეზღვაურები, ვიღაცა ეს სამხედრო პირები და ისინი თავის რაპორტებში ეს თქვა ჩაწერდნენ, რომ რაღაცა ნახეთ, მე ესე კვლევა მიმდინარეობდა და 84 წელს უკვე მოხდა ის ამბავი, რომ თვითფრინავების რეისი, რომელიც აქედან ტალინში მიფრინავდა ერთი და მეორე იქიდან მოფრინავდა აქეთ ბელორუსიის ტერიტორიაზე, ორი რეისი ესე თქვა ხდება ერთმანეთს ჰაერში, ნუ დაახლოებით ნუ ერთ კვადრატში დაახლოებით რა, ერთი მასში სივრცეში და გადმოსცა ერთმა თვითმფრინავმა გადასცა ჯერ მას რა ქვია დისპეჩერს, რომ დაინახა რაღაცა ხომალდი ნათება. ამ დისპეჩერმა დაავალა მეორეს, რომ ხელში გადაამოწმენა ხდება და მოხდა ესე თქვა შედარებით ახლო კონტაქტი, ანუ ეს ხომალდმა დაასხივა ერთ-ერთ თვითმფრინავს, როგორც ჩანს იმ ხომალდმა რაღაცა ჩათვალა, არამიწერმა ხომალდმა ჩათვალა საშიშროებად ამ თვითმფრინავთან მიახლოება თუ ინტერესი ამ თვითმფრინავის და დამოხდა დასხივება. ამ დასხივების შედეგად, როგორც მასში თვითმფრინავში მჯდომმა ადამიანებმა გარკვეული დასხივა მიიღეს, გარკვეული დოზა რაღაც
დასხივების, რომელიც ჩვენ ცნობილი არ არის, ეს არ არის ჩვენი ფიზიკური რაღაცა. ჩკულევიჩი მიღებული დასხივები, რაღაც გაზომილი. ანუ კლასიკური რადიოაქტიური დასხივება არის. ალფა-ბეტა გამა გამოსხივები არის ხო, რაღაც სხვა ის ხო. და ხდებოდა ის მომენტი, რომ თვითონ ძრაში მშდომიც ზოგიერთი ადამიანი ხედავდა წინა ადამიანის დომ, მშდომ ადამიანის ეს თქვა გამოსხივებას კი არა, ну პრაქტიკულად იმას ეხება. X-ray-ს რა ქვია? Rentgen-ის. Rentgen-ის გამოსხივებას. ხო. და მაგის გარდა თვითონ ფრინავები, ორი ფრინავი დასხივდა, ბორტმექანიკოსი ამ დროს გამოსული იყო ამ დასხივების მომენტში. და მე ისევ შეbrunდა, მაგრამ ამ ორმა ფრინავმა, პილოტმა და ამის ნახვარემ შტურმანმა მიიღო ეს დასხივება. რომ ერთი პილოტი თუ არ შეებ ერთ თვეში გარდაიცვალა მეორე ნახევარწელიწადში. ამ დასხივების მერე სულა ჯანმრთელი ხალხის რომ ფრინავის ყოველ ნახევარწელიწადში უტარდებოდა შემოწმება. და თვითონ კვლევის დროს თუ რა მოხდა, ხო? ვერაფერი ვერ დაადგინეს და დაარქვეს რომ სხიური დაავადებით დაიღუპენ, იმით რომ თვითონ გაზატრიალების დროს ადამიანის სამანტყოფოშივე როცა ატრიალებდნენ, მთელი ძვლების სისტემა იშლებოდა. ანუ ის იმდენად ძლიერი დოზა მიიღო გარკვეული დასხივების. და ამ ამბავმა რადგანაც მასიური იყო თვითონ ორმა ბორტმა ნახა თავის ხალხით და ვერ დაფარავდნენ ამ ინფორმაციას, ეს თქვა მიიღო ეს განჟონა ამ ინფორმაციამ და მოხდა ამ ამბის აღწერა. მაშინ იყო გაზეთი ტრუთ შრომა, რომელიც 22 მილიონიანი ტირაჟით გამოდიოდა და მთელმა საბჭოთა კავშირმა წაიკითხა ამის შესახებ. ეს იყო რაღაცა ძალიან დიდი ეფექტი მოახდინა საზოგადოებაზე და აი რო თქვათ რომ დამბარო გაირღვევა და წყალი წამოვა, ან ზვავირო წამოვა, აი იმ ტიპის ინფორმაცია წამოვიდა მთელი საბჭო კავშირიდან, როგორც მიმდინარე მოვლენებზე, ესე იგი ესევე დაგროვილ მოვლენებზე, რომელსაც არასდროს არ ამბობდნენ. მაინც საბჭო კავშირში ამ თემატიკაზე დიდად არ იყო საუბარი, იმის და მიუხედავად რომ დიდი ფანტასტები არსებობდნენ და უცებ წამოვიდა ინფორმაცია, ნაკადი წამოვიდა წერილების მთელი საბჭო კავშირიდან. ო, აღწერდნენ რომ ერთმა აქ ნახა, ერთმა იქ ნახა, ერთმა აქ და ასე შემდეგ და უკვე მაგ პერიოდიდანვე მოყოლებული თვითონ საქართველოსიც დაიწყო ანომალური მოვლენები. აი ეს ანომალური მოვლენები გამოიხატებოდა როგორც შორეულ კონტაქტებში, რაღაცამ გადაიფრინა, რაღაცამ ჩაიფრინა, რაღაც დაჯდა, რაღაც დაინახეს. ესევე შედარებით ახლო კონტაქტებთან დაკავშირებით იყო ეს მაგასაც პირველი ეს ძლიერი კონტაქტი იყო ავთის ხევში, როცა ქორწილი მიმდინარეობდა, ქორწილს დაადგა ხომალდი და იცვლიდა ფორმებს და ესენი ქვებს ესროდნენ და ხან მანქანის ფორმა მიიღო, ხან ისი, ხან ისი. მერე უკვე დაიწყო ესე ვთქვათ, აი ეს ახლო კონტაქტები, როცა ადამიანები აღწერდნენ პირდაპირ ბიოლოგიურ არსებებს, რომლებიც მოდიოდნენ ურთიერთობებიდან. მაშინ იყო გაგანი ათეიზმი იყო, ანუ ღმერთის არ წამდათ, არაფრის არ წამდათ, საერთოდ ეს პრინციპი ქონდა საბჭოელებს და საბჭოელებს კი ამ ათეისტებს რომ ეს არ შეიძლება იყოს, რაღაც არ შეიძლება იყოს და მე არაფერი არ აინტერესებს. არ არსებობს უბრალოდ. და ხალხი ლულის იგით იყო, არაფერს არ აღიარებდნენ და ამ დროს უცებ აქტიურდება ინფორმაცია ყველა მხრიდან რომ ადამიანმა დაიწყო შეხვედრა რაღაც არამიწიერ არსებასთან. ადამიანთან მოვიდა ვიღაც ნაცი არსება, ადამიანთან ვიღაც მოვიდა ну აღწერს და უშოთ წმინდანის ტიპის არსებას, რომ წმინდანებს დიდი წარმოდგენა არ ქონდათ საერთოდ და ასე შემდეგ. ეს სხვადასხვა ძალებს აღწერდნენ და ამიტომ მთელი ეს ინფორმაცია თავსებიდა მამასთან. 84-დან მოყოლებული 87-მდე იმდენი ინფორმაცია დაგროვდა და ეს ინფორმაცია იყო ჭარბად საქართველოში. და რა რომ ამან მისცა, ესე იგი საფუძველი სამეცნიერო ეს თქვა ბაზის შექმნის, ან მიდგომების, რომელმაც პრაქტიკულად მაშინ როგორც საბჭოთა კავშირში არსებულ ინფორმაციის შეგროვებას, ასევე მე როგორც გაიხსნა საზღვრები ამერიკასთან მაგალითად და იქ ამერიკასთან და დასავლეთთან ზოგადად და იმ დონესთან შედარებას, ეს იგი შეუძლებელი იყო, რომ აქ იყო პრაქტიკულად მეცნიერული მიდგომები. იქ უმეტეს კომერციული მიდგომები იყო და ის ნაწილი გასაიდუმლოებული დღემდე არის რა არის და როგორ არის, მაგრამ ფაქტია რომ ვინც ამ სფეროში რეალებს იმას პრაქტიკულად მეცნიერებასთან აფერი საქმე არ აქვს დასავლეთში. და საქმე იმაშია რომ რადგანაც დაგროვდა და დონე მაიწია ჩვენთან ამ ცოდნის,
ამ ინფორმაციის მოსვლამაც მოიმატა. 87 წლისთვის ხდება ესე ანომალური მოვლენა, როცა კახეთის მიმართულებით ცივგომბორის მთაზე, ერთ ნაკრძალზე, ნაკრძალში ხდება ის, რომ მოხდა მასიური ტყის მასიური განადგურება. ამ განადგურებას წინ უძღოდა გარკვეული რაღაც ნათი მოწყობილობის გადაფრენა და მოხდა ის, რომ განადგურდა ტყე, 100-წლოვანი მუხები, რცხილები იყო 100-ის ღერივით დატრიალებული მარცხენა მიმართულებით, მარჯვენა ბრუნით გაწყვილტილები და მთელი მასივი იყო ეს განადგურებული. სუნი იდგა თვითონ იქ, აი როგორც დიზელის საწვავის, აი ესე სუნი იდგა. პირველი ვინც შეესწრო და ვინც ნახა, ეს იყო მეწყევე, ცხენით მოდის და ცხენიდან ჩამოვიდა, ეს ცხენი პრაქტიკულად დათვრა ამ სუნიდან და პრაქტიკულად დავარდა ამის და ამის კიდე დავარდა და ეს ამ ადამიანმა ეს ანომალური ზონა დატოვა, წამოვიდა შეატყობინა მაშინ და ვინც იყო რაიონის ხელმძღვანელობას და ამ ამბის კვლევაში ჩაება მაშინდელი მთელი საბჭოთა კავშირის აკადემია, რადგანაც გვერდზე იყო სამხედრო ბაზა რუსების და ამას მაი ფიქრეს, რომ რაღაც ხო არ არის ტერაქტის მაგვარი, გაგანია კომუნიზმია, 87 წელი ჯერ კიდე ყარია ეს უშიშროების სისტემები და სამხედრო სისტემები, ანუ პრაქტიკულად 9 აპრილამდე კიდე აიხანია დარჩენილი და ხდება ის მომენტი, რომ ყველა ჩამოდის აქ მთელი საბჭოთა კავშირის მეცნიერები, ვერტფრენც იღებენ, იკვლევენ სხვადასხვა დონის მეცნიერი, იქ ატმოსფეროს ვინ შეისწავლის, გეოლოგი და მთელი ამბები და პრაქტიკულად ვერანაირი პასუხი ვერ მიიღეს, რომ მთიან ზონაში იქ ქარბურბალა იყო გამორიცხული და პლუს ქარბურბალას არ ახასიათებს ისეთი მომენტები, რომ დაუშვათ რაღაც ეს კი წააქციოს და იქვე დატოვოს მას, გადააქვს სხვაგან და მთელი ამბები იყო რა და აღმოჩნდა, რომ აი ამ გამოკითხვებით მეცხოვრეების მის გამოჩნდა, რომ რაღაცა ობიექტობა გადაიფრინა და აი ეს მაფეთქების დონის რაღაც ხმა იყო და უცებაა ეს წრე ესე განადგურდა. მაშინ იყო შედარება ტუნგუზის მეტეორიტთან კიდევაც და მთელი ამბები იყო მთელ შეერთებული. Ну мама უკვე ჩამული იყო ამას ამ პროცესში და ну მან გამოთქვა აზრი, ეს არამიწიერი ხასიათის არის. შემდეგ ორ წელიწადში იგივე მეორდება. უკვე ოღონდ ეს ამბები ხდება ცხეთის თავზე. ეს იყო შუა ღამე. ერთი ოჯახი, რომელიც სვეტიცხოვლის გარშემო ცხოვრობს, იმ ოჯახის ერთ-ერთი წევრი, ესე თქვა, რომელსაც რაღაც პრობლემა ქონდა, ბრმაზლავის შეტევა, სასტრაპო გაყავთ გამოძახებული, გამოყავთ საკაცით ეს პიროვნება და უცებ ზეცაში ხედავენ, რომ კარსნის მიმართულებიდან გამოფრინდა რაღაცა, ნუ აი დავარქვათ ავტობუსივით, ასეთი მოყვანილობის გრძელი სიგარესებული მოყვანილობა და ბოლოები ქონდა ესე თქვა დაწვრილებული. ჩუმად მოფრინავდა ახლობით ესე 150 მეტრის სიმაღლეზე, ტოვებდა თეთრ კვალს, ჰქონდა ილუმინატორები, როგორც კი ჩაიფრინა და დაადგა ეს სვეტიცხოვლის ტაძარს, დატრიალდა ამ ტაძრის გარშემო, გაფრინდა მისი საგურამოს ნაკრძალის ტერიტორიის მიმართულებით და საგურამოს ნაკრძალში უკვე ნაკრძალის თავზე იცვლის ეს ფრენის траекторიას და სისრაფეს და უჩინარდება ზეცაში. და აი ამ შეცვლის და სიჩქარის მომატების დროს გარკვეული ტალღა იყო, როგორც ჩანს, ჰაერის ნაკადის, რომელმაც ისევ დააზიანა ტყის საფარი და მეორე დღეს უკვე შემოდის შეტყობინება ჩვენი მეტყევებისგან, რომ ტყის ნაწილი არის განადგურებული და როცა მივედით უკვე შესასწავლად იმ ტყის ნაწილის იმ ზოლზე, რომელიც ასევე განადგურებულია, ხეები დაწვენილი იყო და ასლოვანი ხეები და უკაცრავად ამოგლეჯილია თუ დამწვარია თუ ამ შემთხვევაში იყო ამოგლეჯილი და ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ ზემოდან იყო მიფქვეული ჭვარტლი. ეს ჭვარტლი როცა მე გაზომეს და გასინჯეს და ყველანაირად, ეს იყო მაშინდელ მეტალურგიის ინსტიტუტში, აღმოჩნდა, რომ ეს არის მაღალმოლეკულური პოლიმერი, ნუ პლასმასი დავარქვათ, კლასის გრანულები, რომელიც იყო 15-20 მიკრონის სიდიდის, რომელიც გახვეული იყო მაშინდელი, ნუ პრაქტიკულად მენდელევის სისტემის ნახევარი მეტალები თუ რამეც არის. აი ისე და ასეთ კვალს არანაირი ტექნიკა ჩვენი მიწიერი არ ტოვებს. და ამიტომ ეს მეორე უკვე გახდა დიდი კვლევების და დიდი კონფერენციების და გამოფენების, ეს თქვა, ეს ნიმუშ მასალა, რომ მოსაც გამოფენდით და
საინტერესო იმისი არის ეს ყველაფერი რომ აქ ჩვენ შევეხშეღეთ უკვე მატერიალურ რაღაც ზემოქმედებას და ხომალდებს და თვითხილველებს და თან დიდ ასე ვთქვათ დიდ ჯაჭს მოვლენების ანუ თვითონ აი ამ შემთხვევაში საგურამოს შემთხვევაში ეს რაც მოხდა გადაფრენა ეს იყო გარკულად პროგნოზირებული გადაფრენა და იმ ღამე ზუსტად ჩვენ ზედაზნეზე ვიყავით ასულები მე პატარა ვიყავ მამას ვახტი და მთელი მოწყობილობებით მაშინდელი რაც იყო საშუალება კამერებით და ფოტოკამერებით და ველოდებოდით ამ მოვლენას და მოხდა ისე რომ ღრუბლები დაადგა ზედაზნეს ვერაფერი ვერ გავიღეთ გავიყინეთ ჩამოვედით და დილას ეს ამბავი დაგხვდა და თვითონ წყარო საიდანაც მოდიოდა ეს ინფორმაცია ეს იყო უკვე აი ეს უნიკალური რამ რომელიც მსოფლიოში არ ყოფილა ეს წყარო იყო კონტაქტი ადამიანთან ადამიანების ჯგუფთან ანუ ადამიანთან ვისთან სახში მიმდინარეობდა კონტაქტი რომელიც ამტკიცებდა რომ ის სახში იყო უცხოვრობდა უცხო პლანეტელი ანუ მაგ პერიოდისთვის 97 პერიოდისთვის საქართველოში უკვე დაგროვდა მასალა ახლო კონტაქტებს რასაც ეძახის კაცობრიობა ეს არის უშუალოდ ადამიანის კონტაქტი ახლო გარემოში, დავარქვათ არამიწიერ არსებასთან. ან ზოგადად სამ კვლევას თავიდან ესე ყოველას უცხო პლანეტას ვერ დახვდით, მაგრამ სინამდვილეში კვლევის დაწყების დროს ვცდილობთ რომ დავიჭიროთ ესეთი რაღაც დისტანცია ცოტა და დავარქვათ რომ ფენომენს ვიკვლევთ, რომ იყო შემთხვევები, რომ დაგვიწყია როგორც უცხო პლანეტების კვლევა და აღმოჩენილა წმინდა რაღაც გამოცხადებაში წმინდანების, ანგელოზების და ასე შემდეგ. ამიტომ თავიდან ჯობია ძალიან ის ნეიტრალურად ვიყოდო თქვათ რომ ფენომენია და ფენომენის კვლევის დროს მე გამოჩნდა ვინ ვინ არის და აი იმ პერიოდში თუ მამას უკვე მიდგომა ჰქონდა ესე უკვე მასალაც ჰქონდა და სხვა მიდგომაც ჰქონდა შედარებით ენდობოდა პლუს ადამიანებს და უკვე ამ მიდგომით გამოვიდა რომ ჩვენ ურთიერთობთ არამიწიერ ცივილიზაციებთან და შეკვეთითაც აუშვეთ რაღაცა გამოჩენას რაღაცას გეგმავთ თხოვთ თავაზობთ ანუ ეს იყო უკვე ათასობით კონტაქტი ადამიანი რომელსაც გაიხსნა ნიჭები უნარები და ისინი ხედავდნენ რაღაცას რა და ურთიერთობდნენ სხვა ძალებთან ფენომენთან დავარქვათ და აი კარგად დამუშავებული კონტაქტის შემთხვევაში როცა მიმდინარეობდა ახლო შესწავლა ადამიანის რომელსაც ახლო კონტაქტი ამ ფენომენთან აი ეს შედეგი მივიღეთ რომ პროგნოზირებული გადაფრენა ამ ფრინავი ხომალდის პროგნოზირებული და უშუალოდ რაღაც ზემოქმედება და ასე შემდეგ და ეს იყო მაგ პერიოდში კი და დღესაც პრაქტიკულად შეუძლებელი ამოცანა იმიტომ რომ დღესაც ხო ხედავთ რომ აი რაღაც რაღაც დაინახეს გადაიფრინეს და ეს უხარიათ და კიდე გაგზელდება რამე 100 წლეული რომ აი დავინახეთ მასალები გამოგვიწეს ნუ გვიმალავთ ეს და სინამდვილეში ამ ფენომენთან, ამ ფენომენის შესწავლის დროს ჩვენ ქართულ ფოლოგიაში და ქართულ ანომალურ მონების კვლევაში გაცილებით შორს ვართ დასულები. ის დონე, რომელსაც დღესაც ეს ხალხი ძარბიან ამდენად დაჯდომის აღდგილებს იკვლევენ, ხუარშელია მთელი ცხოვრება რაღაც აკეთო. ეს არის მსგავსი იმისა, როცა აფრიკაში სანამ ან უდაბნოში მანქანა რო ჩაევლის და რო უხარიათ იმ ბავშვს კვალი, რაღაც ფოტოაპარატიანი კაცი რაღაც და სუ ერთად იგივე კვლევა ხო არ შეიძლება ახლა ჩვენ იმ დონეზე ვიყავით უკვე 80-იანების ბოლოს რომ უკვე ის კი არა რომ რა დაждდა რაღაც არამედ ვინ იყვნენ რა უნდა რისთან აქვს კავშირი რა ინფორმაციის გადმოცემა რა ინტერესები აქვს და ამიტომ დიდად ახლა იქ რაღაც გადაიფრენს ამერიკელები გამოუშვენ რაღაც მასალას რა ეს პრაქტიკულად ეს უკვე არანაირ ემოციას არ აძრავს ჩვენში რადგანაც სამყარო ვითარდება და თუ ძალიან ვიწრო სპეციალიზებულობა გვექნება რაც აქ დასავლეთის ხალხს ხო? მაშინ პრაქტიკულად ვერ დაინახავ იმ თელსურას და ქართული მეცნიერების ფენომენი და საერთოდ საბჭოური მეცნიერების ფენომენი იყო ძალიან ფართე ხედვა და მაშინაც 90-იან წლებში როცა შეადარებდი ჩამოსული ამერიკელ მეცნიერს ან იმეს გერმანელს საბჭოულ ფიზიკოსთან ან აი ამ კვლევის რაღაც მონაწილესთან ძალიან დიდი განსხვავება იყო. ისინი დეტალს ძალიან იკვლევდნენ გრუნტზე რაღაცა ზეწოლას რაღაცა და ამ დროს ის ჩვენი მეცნიერი უფრო ფართედ და უფრო სიღრმეებს ჩადიოდა და ფართე ხედვით უფრო კარგ შედეგებს ყოველთვის აღწევდა. დღესდღეობით ეს საბჭოთა კავშირი დაინგრა და ის ხალხი გადაშენდა და აღარ არის პრაქტიკულად. ეხლა ჩვენ გონია რომ დასავლეთში რაღაც დონე აკლებს, რომ სინამდვილეში არაფერი დიდი დონე არ არის, განსხვავება არ არის. ზოგადად დასავლეთი იყოს თუ აღმოსავლეთი, ჩვენ ერთად აღვიქვევით ეს ეს ვთქვათ, ეს სახეობად
და ამ სახეობის ცოდნა იმდენად დაბალია მსგავს თემატიკაში, ანუ კოსმიურ თემატიკაშიო, ჩვენ ახლა იმ სხვა ცივილიზაციებისთვის ვართ როგორც ჭიანჭველები, რომელიც თავის თავში ანცხოვებენ ამერიკელად, რუსულსაბჭოთა კავშირელად, ქართულად და სხვა სინამდვილეში. აქ ცოდნა რომ მოდის, აქ ეს ცოდნა, ეს თქვათ, ერთად ღვიძდება. ანუ მე აქ საქართველოში ვიღებ რაღაც ცოდნას, ვეჭდავ, ფიქრობ, მოქმედებ, ნუ ნოოსფეროს ასაც ვიძახით, ცოდნის სფეროზე სამყაროზე და მე სხვადასხვა ქვეყანაში ადამიანი ესევე გენერირებს, რომელიც მუშაობს ამ თემატიკაზე და რაღაც იღებს ამ ინფორმაციას და საბოლოო ჯამში კაცობრიობის დონე ესე ნელ-ნელა იცვლება. ეს ძალიან დორე პროცესია და ამიტომ ჩვენ ერთმანეთში გონია რომ ვიმემეც ფლობთ თუ არა და ასევე როცა რაღაცას ჩვენ ვაშავებთ, ეს არის მაგალითად როცა კოლაიდერს რაღაც ვიყენებთ რაღაცას მატერიალისტური გზაზე რაღაცას ჩავწვეთ, ეს კოლაიდერის გამოყენება გარკვეულ საშიშროებას ქმნის მომზადებელი საზოგადოებისთვის საზოგადოება, რომელმაც ჯერ რაღაცა ზნეობრივი ნორმები და შიდა პროცესები ვერ დაარეგულირა, ჭამს ერთმანეთს აგრესიული სახეობა. ამას ამ დროს მას აქ ნიჭი გამოგონების და სამყაროდან ინფორმაციის მიღების, რაღაც განვითარების. თუ აი ზნეობრივი მომენტი არ დაეწია ტექნიკურ განვითარებას, ეს საზოგადოება ხდება საშიში. ზუსტად 84 წელი იყო ამ საზოგადოებისთვის, კაცობრიობისთვის და დედამიწისთვის ის სასიგნალო მომენტი, რომელიც დედამიწამ გაუშვა, რომ იგი იყო ცუდად, ესე ვთქვათ, რომ კაცობრიობა ძალიან უპრაკუნოდ იყენებდა მთელ ამ რესურსებს და მაშინ უკვე ატომური იარაღი იყო ძალიან თავის წყალბადის იარაღი ყოფილი, ძალიან დიდი დოზით პრაქტიკულად ეს იყო და არის კიდევაც. ეს იყო დაახლოებით 20-ჯერ რო გავანადგროთ დედამიწა პრაქტიკულად და ამიტომ თუ 84 წლამდე და როცა დედამიწამ ეს სიგნალი გაუშვა სამყაროში მიშველეთ, იმიტომ რომ ეს ჩემ ზურგზე არის აგრესიული ძალიან სახეობა და იქიდან გამომდინარე მე მიყარით ყურადღება სხვადასხვა სამყაროების გააქტიურებას, ხო, თუ მანამდე ესე იგი სამ ეს ატომური ერა მოვიდოდა ჩვენთან, ჩვენი შიდა ომები განეხილებოდა კოსმოსში და ჩვენ დავარქვათ ფარველ რაღაც სისტემებში, დავარქვათ ზეციური მეუფეები, ან ფარული სისტემა, ან ასე შემდეგ, კოსმიური საძმოები და მთელი ამბები, თუ განეხილებოდა როგორც შიდა სახეობრივი ომი და არაფერს არ ვაშავებდით, ერთმანეთს ჭამდით, მაგრამ უკვე როცა ტექნიკური რევოლუციები მოხდა, უკვე და უკვე ატომური რევოლუცია მოხდა პრაქტიკულად, რომ ადამიანმა გახლიჩა ატომი, და უკვე გახდა საშიშროება გაჩნდა, რომ ეს საზოგადოება უკვე თავის თავს კი არ განადგურებს მარტო ანამედ ჯარჭულ ჯაჭურ რეაქციას გამოიწვევს სამყაროში და ჩვენზე მომულ სამყაროებს და გარკვეულ დადგენილ წესებს აურევს რა, ანუ დააზიანებს და ამიტომ ამ საზოგადოებისთვის გარკვეული ასე ვთქვათ მიმართულების მიცემები არის აუცილებელი და პლუს ჯანჯღალი, პლუს რაღაც ბალანსების გამოცვლა და კონტროლი, ასე შეკრონ რომ ამათმა არ დააზიანონ მთელი ეს მოწყობა სამყაროსეული და მთელი ციკლი და ამიტომ მთელი ეს ზალები აქტიურდებოდნენ და ეს აქტიურობა დაიწყო როგორც თქვით 84 წლიდან მოიმატა 86-87 წლამდე და 87 წელს უკვე ძალიან აქტიური კონტაქტი იყო ამ ინფორმაციების მიღების, ესე ვთქვათ, პირველ წყარო, ესე იგი საქართველო იყო მაგ პერიოდში. Ну, ასევე ვამბობთ რომ ტიბეტი, ასევე ვამბობთ რომ ბალკანეთი, მაგრამ საქართველოში პროცესები მაშინ უფრო ადრე რატომღაც მოქმედებდა. ეს რო წარმოვიდგინოთ საქართველო, თუ ვანგა იყო დაუშვათ ბალკანეთში, საქართველოში ვანგასნაირი ათასობით ხალხი ღვიძებს მაგ პერიოდში, როცა დაძაბულობა და ეს ხდება პრაქტიკულად პირველი გადმომცემი ინფორმაციის, თუ რა იქნება, ანუ რა ტენდენციისკენ მიდის კაცობრიობა დედამიწა ზოგადად, სად უნდა შევიდეს რა ზონებში სამყაროსი და პლუს რა პროცესებიდან განვითარდეს და აი ამ ყველაფერში ხო საქართველო და ეს ხალხი რომელიც აქ არის მიბმული, ადაპტირებული აქაურობა ათასობით წელი, პირველი თავის ტყავზე გადის პროცესებს, რომელსაც მეორე მოყვება უკვე კაცობრიობის ეს გეზი და ეს თქვა გამოდის რომ პირველი რაღაც თავის ტყავზე როგორც წინასწარმეტყველი ისე გადის ეს ქართველი ერი და საქართველო და აი ამ პროცესში როცა ჩვენ რაღაც მივექანებით ჩვენ ზოგადად ადამიანი ცალკე არ არის, ადამიანი და სამყარო ერთიანი სისტემაა, დედამიწა და ეს ყველაფერი ერთმანეთს ზემოქმედებს.
ადამიანი აღიგზნება აღზნებს გარემოს, გარემო აღიგზნება აღზნებს ადამიანს და თუ ეს შენ არ მართე მეცნიერულად, გონივრულად თუ არ მართე, აი ეს აღზნებები როცა მაგათად დედამიწა გადის სხვა სხვა უბანს სამყაროსი და აიქ ახალი გამოსხივები, ახალი წესებია ამ პერიოდში დედამიწა იგზნება და იგზნება ბიოსფერო მათ შორის და მათ შორის მისი წარმომადგენელი ადამიანი და ადამიანის მიერ შედგენილი საზოგადოებრივი ყველაფერი და ამ დაგზნების პერიოდებში იწყება ომები, ახალი გადანაწილებები, ნუ პრობლემები და შენ აი ამ პერიოდს, აი ამ მოზღვეებას, ამ ენერგიების და ყურადღებას სამყაროსი თუ მშვიდად გაივლი, გონიერად გაივლი, ეს ხდება ძალიან დიდი ნახტომი როგორც ტექნიკური ზნეობრივი ყველანაირი და პრაქტიკულად ადამიანის ევოლუციონირება ხდება. მაგრამ თუ უგონოდ გაივლი, თუ დაჭამთ ერთმანეთს და ვერ მართავთ ამ ემოციებს და ყველაფერს და არა მეცნიერულად მიუძგები რაღაცებს, მაშინ ხდება გრევა, ომბედერებები, ომები, კატაკლიზმები თავისთავად, ეს ავადმყოფობები თავისთავად და ახალი გადანაწილებები, აჯანყებები და ასე შემდეგ. ლაიდერის გამოყენება ცუდი რატო არის? ხო, აი ამიტომ არის ცუდი, რომ თვითონ კაცობრივ აი ამ ფაზაში როცა შევდივარ სირთულეების და აი ამ ტექნიკური რევოლუციების დროს, როცა კაცობრიობა მიიღო საშუალება გარკვეული, იგი ამ საშუალებას იყენებს იარაღას, რადგან აგრესიული სახეობა, რადგანაც რომ პრაქტიკულად ეს არის ახალგაზრდა სახეობა, ჯერ მან გადასარჩინოს მას გარკვეული აგრესია და რაღაც გამოგონებები რაღაც ჭირდება, რომ თავი გადაერჩინოს, მაგრამ უნდა დაეწიოს ამას ზნეობა, რომ ამას ზნეობამ გააჩეროს და ატომური ომის, ესე იგი, იარაღის შემოსვლის პერიოდში რა, აი ამ სიტუაციაში საშიშროება შეიქმნა უკვე ზოგადად პლანეტარული, მოხდა ისე, რომ ისე ამ ზეცის და ყველაფრის ჩართულობით შედგა პარიტეტი ატომური, ანუ წონასწორობა. ამ წონასწორობის შედგენის მომენტში ქართველები ფიგურირებდნენ, როგორც ამ წესის შემომღებად, მეორე მსოფლიო ომის ასევე როგორც კონსტრუქტორებად. იგივე ეს უკუდარტყმის მთელი ტალღოვანი სისტემა, ტალღები და უშათ რომ აქედან როცა ამერიკიდან როცა მიდის რაკეტა და უნდა მოხდეს საბჭოთა კავშირში და აქედან საპასუხო ეს ავტომატური დარტყმები, ეს ქართველების გამოგონებულია. ბატონი ირაკლი ჯორჯაძე იყო გენერალი ესეთი, გამოგონებელი, უნიკალური ადამიანი. ნუ სტალინის ფენომენი ყოველთვის ცნობილია, ბერიას ფენომენი ცნობილია ყოველთვის და მისი როლი ატომური იარაღის საერთოდ წარმოებაში და ასე ვთქვათ გამოგონების. კი, ბერია მოპარაგა ისე. ხო, ნუ მოპარაგა ეს ყველა მიცის და რატო ანუ ყველა დონეზე იყვნენ ქართველები ჩაბმული ამ ყველაში, ანუ ქართველებმა მაშინაც რაღაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს და ეხლა გავუვიდა ატომურ პარიტეტს, ესე იგი ვადა იმ ხრივ, რომ ახალი მოთამაშეები შემოვიდნენ თავთავის ინტერესით და ეხლა ისევ დედამიწა შედის ახალი ჯანჯღარის ფაზაში. ახალია უკვე არათუ ჩვენ რაც გავია 90-იან წლებში რეგიონალური სირთულეები, არამედ შემოდის უკვე მსოფლიო სირთულეებში, რომელიც უკვე დაიძრა 2020 წელს. და აი ამ პერიოდში, როცა შენ როგორც საზოგადოება აქ ვერ დალაგდი, ისევ გიჟობ, ისევ ომებში ხარ, ისევ ხოცავთ ერთმანეთს, ამ დროს კიდევ უფრო როცა უღრმავდები სიტუაციას და დავიშვათ გინდა იქ ატომი გახლიჩვან რაღაც დააჯახო ერთმანეთს და უკვე გამოდის რომ ის ძალები რომელიც ქონა კონტროლებენ ამას აღიქვავენ რომელიც როგორც საშიშროების შემომტანს არამარტო ჩვენთვის ანუ და როგორც ნადრევ ეს თქვათ პროდუქტს და რომელიც ნადრევის პროდუქტის შემთხვევაშიც უნდა რაღაცა გაჩერდეს უნდა შეინჯღრეს ის დავიშვათ მამოძრავებელი თუნდაც რომ ავიღოთ მე-20 საუკუნე პროგრესის მამოძრავებელი დიდი საბჭოთა მონსტრი რომელიც იყო ზუსტად იმის ეს თქვა ტექნიკური საშუალებების განმავითარებელი დაიწყო ფაშისტურმა გერმანიამ რომელიც პრაქტიკულად განადგურდა მეორე მსოფლიო ომის მერე იაპონია ესეც განადგურდა პრაქტიკულად მეორე მსოფლიო ომის დროს და საბჭოთა კავშირი რომელიც დაიწყო ამ ძალიან გააქტიურად სარაკეტო ტექნიკა ატომური იარაღი მოინდომა მთვარეზე ატომური იარაღის გამოცდა და ამის საშუალება არავინ არ მისცა და იმის მერე პრაქტიკულად დაიკეტა გზა მთვარეზე და ახლო კოსმოსშიც კი ჩაკეტა და ის სახელმწიფო რომელიც იყო ეს ვთქვათ პროგრესის ერთ-ერთი მამოძრავებელი საბჭოთა კავშირი აი ამ ჭიდილში ამერიკასთან ეს პროგრესი უფრო და უფრო ვითარდებოდა უცებ ეს ჩამოშალეს პრაქტიკულად სამყარომ დაუშვა რომ ესეთი მონსტრი ჩამოიშალა.
და ქვის ხანის საზოგადოების დონეზე დავეს, იგივე რო ავიღოთ ჩვენი 90-იანი წლები რა. Da, ხდება რა. Დღესდღეობით უკვე ის ატომური იარაღი მარტო არ არის მთავარი თემატიკა, უფრო თიქის რა არის, ატომურ დონეზე, სუბატომურ დონეზე რა ხდება. Ადამიანი ესე იგი ანვითარებს ამ მიმართულებას, უნდა რაღაცას ჩაწვეს, ახალი ენერგიებით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Და თუნდაც კოლაიდერის სახით უნდა რომ პროგრესი წინ წაწიოს, რა სრულად ბუნებრივია ადამიანისთვის. ჩვენთვის ყველასთვის რომ პროგრესი უნდა მიდოდეს წინ და მაგრამ საქმე იმაში რომ იმხელა დისბალანსია პარალელურად ნეობრივ მომენტში იგივე ამ კასტის კლა თუ ომები თუ გადანაწილება თუ უსამართლო გადანაწილებები და ასე შემდეგ რომ ის ძალა რომელიც ამ ყველაფერს აკონტროლებს ამ მარტო ტექნიკურ განვითარებას აღიქვას როგორც საშიშროებას იცით რომ ჩვენ ახლა სამყაროში ისეც არაფერს არ ვაკეთებთ ამ ესე იგი გამოგონებებით რაც არ არის შექმნილი სხვადასხვა პლანეტაზე. ხო, მაგრამ რაღაც შეგაწოდეთ. ერთი რომ ტექნიკური განვითარება, ტექნოლოგიური განვითარება მაინდამაინც ესე საფრთხე რატო აღიქმება, იმიტომ რომ შეიძლება ტექნოლოგიურმა განვითარება მოიტანოს სწორედ ის ნეობრივი თუ სხვა სახის პროგრესი, ეს ერთი. და მეორე, როდესაც ვამბობთ ის ძალები, ეს ის ძალები, ანუ საუბარია ერთობლიობაზე, ერთობლიობაზე სხვადასხვა ძალების, სხვადასხვა ძალების თანამშრომლობაზე საუბარია. და ეს ძალები არიან, ანუ ჩვენი მსგავსი არსებები, რომლებიც ჩვენი მსგავსი არის გულს მომბოდიში. რაღაც პლანეტაზე მცხოვრები არსებები თუ ხო, ეს ძალები ხო ვიზეც საუბრობ ფენომენს რაც. ხო, ენერგიები რომლებიც. ხო, ფენომენს რაცაც ვეძახი, ახლობი რომ წარმოვიდგინოთ, არის გარკვეული სამყაროსეული ძალები, რომელსაც ანგელოსთან დასებს ვეძახით. ეს ძალები არის ასევე, რომელზეც საუბრობთ, პირობითად ეს არის ჩვენი ფარველი სისტემა და პირველი ფარველი სისტემების შემადგენელი, ეს არის სეციური დასი, ანუ აქ ადამიანად ნაყოფი სულები, რომელსაც აქვს უფლება კაცობრიობასთან ურთიერთობის და ამათი განვითარების, რომ ესენი იყვნენ ადამიანებად და თავის შთამომავლობას პატრონაჟს უწევენ. და ამიტომ დაშვებულია, რომ ესენი კიდე რაღაც დოზით ერევიან. ეს არის უცხო ცივილიზაციები, ჩვენნაირი ტიპები, უბრალოდ ნადრე სხვადასხვა დროს განვითარებულები და ზოგიერთი სწორე იმით წავიდა, რა ქვია, ღვთაებრივი ზოგიერთი სწორე ინსტრუქციით წავიდა, ზოგიერთი ჩვენზე უარესია, ნუ ყველა თავის ინტერესი აქვს სამყაროში. ასევე არსებობს ესე იგი უარყოფითი გარკვეული ძალები, მაგალითად დემონურ ძალებს ეძახით და ასევე არსებობს ესე იგი გარდაცვლები, სულები, რომელიც დაუშვეთ არ შეადგენენ დასეციურ დას, მაგრამ ჩვენი კურატორები არიან, როგორც სულიერი სხივების, ანუ სხვადასხვა ძალების ერთობლიობა და ამ უცხო პლანეტებში კიდე უცხო პლანეტებს ჩვენ ვეძახით, მაგრამ ესაც ცივილიზაციები სხვადასხვა, რომლებიც ზოგიერთი ამბობს კიდევაც, ესე თქვათ, რომ თქვენ უგონიათ, რომ დედამიწა მარტო თქვენი, ანუ დედამიწაზე მარტო მილიონობით სახეობაა, რომლის ნათესავებიც არიან სხვადასხვა სამყაროს სული და უშ კატები, დელფინები, წერები რაღაც და ასევე ეს ცივილიზაციები რომლებიც მოდია ზოგიერთი არის რაღაც წერების სახეობა, ზოგიერთი ვინ, ზოგიერთი დრაკონი, ნუ 1000 სხვადასხვა ინტერესის მატარებელი, მათ შორის ჰუმანოიდები, ანუ ადამიანის მაგვარებიც არიან და ეს არის ერთზე და ორ სახეობაზე არის მილიონობით სახეობა. ოღონდ აი ამ კოსმოსში გარკვეული ეთიკა არსებობს, წესები დადგენილი და მათ შორის პატრონაჟი, რომ და ამ პატრონაჟის მიხედვით, ამ ყველაფერი იქმნება ღვთაებრივ წესებს, პატრონაჟის და მიხედვით იმ ახალგაზრდა ცივილიზაციასთან იქ არის გარკვეული წესები. ვინ შეიძლება აქ ჩამოფინდეს, ვინ არა, ვინ შეიძლება აქ იმოქმედოს, ვინ შეიძლება გადმოსცეს ინფორმაცია და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და დადგენილი წესებია, რომ კაცობრიობის განვითარებაში დიდად ჩარევა არ შეიძლება, მაგრამ ესენი რო არ გადაიჩეხონ იტრო სამყაროსეულ ინ ესე იგი ყოველა მერთეულს რომელშიც არის სული და ეს სული არის ასე ვთქვათ ღმერთის ოკეანის ნაწილი ან ყოველა სულში არის გარკვეული გამოგონების შემოქმედებითობის ნიჭია და აი ეს ნიჭი ჩემი ეს არის პრაქტიკულად სტომა ინტუიციურად აი ადამიანის დონეზე ეს არის ნათხემი შეერთება და ინტუიციურ წინასწარმეტყველებითი სტომა სამყაროსულ ინფორმაციაზე ეს არის ენრაოდენ უკიდე განო ინფორმაციასთან წტომა, მათ შორის ეს შემოქმედებითი წტომა არის მამოძრავებელი ტექნიკური პროგრესისა. ანუ მე როგორც ერთეულს, ბაქტერიას თუ რაღაცა ადამიანს თუ საზოგადოებას თუ რაღაცა, ანუ ყველა შრეში ერთნაირად არის ეს თვითრეგულირების წესები, რომელსაც უფალს ვეძახით საბოლოო ჯამში. მე მაქვს წტომა სამყაროსულ ცოდნაში, ანუ სამყაროში თუ რამე განვითარდა, თუნდაც სხვა რაღაც პლანეტებზე, ან თუნდაც ჩემ პლანეტაზე, რასაც ნოოსფეროს ვეძახი, ანუ ვერნაცკიმდა არქვა ეს ნოოსფერო, ეს ცოდნის სფერო,
და ხდება ის რომ გამოცდილები და ცოდნის სფერო მთელი ხდება ის რომ თუ სადმე რაღაცა არსებობს უკვე თუ ვინმე რამე გამოიგონა თუ რამე შექმნილია ესე იგი მე მაქვს ცნობა მის ამ ინფორმაციისადმი და მე რო კარგად რომ კონცენტრირდე ამას რომ მუშაობდე შევერთე და გადმოვიღო მე მაქვს საშუალება რომ რაღაცას მივახციო და მათ შორის ეს ტექნიკური პროგრესი ნელ-ნელა ვითარდება ხო იმიტომ რომ ეს ნელ-ნელა მოდის ეს მოცოდნა ანუ მე აქ ვიფიქრე რაღაცა უცებ იმსგავსი ფიქრა ამერიკაში ვიღაცამ და შეჯიბრებება წავიდა, მე განვითარდა ეს, მე ამას შევეჩვიე რადიოს, მე რაღაც წავიდა და წავიდა, წავიდა დღესდღეობით თავშოთ ტელეფონი მიჭირავს ხელში ხო მობილური და ასე შემდეგ. ეს არის ჩემი ნიჭები და უნარები, როგორც სულისთან, რომელიც ამ ბიომექანიკურ მოწყობილობაში ის ხორცსაც ეძახით და აქედან გამოდიდა მე მაქ ამის უნარი. მაგრამ მე ხო მარტო არა ვარ აქ, მე ვარ საზოგადოებაში. საზოგადოებაში მე იმას ამას კიდე 7 მილიარდ სულს მარტო დინამიტაზე. ჩვენ ყველას გვაქვს ჩვენ-ჩვენი პოტენციალი, ჩვენ-ჩვენი წონა სამყაროსთან და ამ პოტენციალების ეს იგი სწორი განაწილების დროს და სამყარომ განაწილა, მაგრამ ამის გამოყენება უკვე ადამიანზეა. და ადამიანები, იმიტომ ას არსებობს სახელმწიფო და ურთიერთობა და საზოგადოება, რომ ეს თანაცხოვრების დროს ეს წესებით იყოს დარეგულირებული, წესი იყოს გარკვეული ურთიერთობებში. რა ეს დარეგულირება აკეთებს იმას, რომ მე არც მე არ ვაზიანებდე ვინმეს და არც ის არ მაზიანებდეს და ჩვენ ჰარმონიაში ვქმნიდეთ ახალ სამყაროებს, ვქმნიდეთ რაღაც ახალ რეალობებს, გამოგონებებს, შემოქმედებებს და ყველაფერს მოკლედ. იმიტომ ქართულ სიტყვაში ბევრი რაი რამეა ესეთი, რომ შემოქმედი, ანუ პრაქტიკულად მე სამყაროსეული ცოდნა განმომაქვს ჩემით, ხალხთან სინათლე შემომაქვს. და ამიტომ თუ წესი წესობს და თუ ურთიერთობა არის ნორმალური და რეგულირებული ყველაფერი, ყველაფერი მშვიდად მიმდინარეობს, ამას ეძახიან ზნეობას. ეს ზნეობა არ არის ერთი წოლი ეყოლება თუ ორი წოლი ეყოლება თუ რას იცავ თუ რას არ ეს ზნეობა არის ის რომ საზოგადოებრივი რომ ყველა ვაცალოთ ადამიანებს ერთმანეთის განვითარება ნიჭზე იყოს ორიენტირებული და არა ძალმომრევობაზე და ასე შემდეგ ასე შემდეგ და ამიტომ წესი როცა ირღვევა საზოგადოებრივი და საზოგადოებრივი წესის დარღვევა ნიშნავს იმას, რომ ის წესები ღვთაებრივი, რომელიც ყველგან არის გაწერილი ყველა სისტემაში, დაწყებული პლანეტებიდან, ატომები და სუბატომურ დონეზე დამთავრებული, მათ შორის ადამიანი, მათ შორის საზოგადოება და ყველაფერი, როცა მოირღვა და ეს წესები არის განაწილებული დედამიწაზე, როგორც აი მაგათ ორგანიზმში გული არის ერთი, თვალია მეორე, ყველა სტარტის ფუნქციონალი აქვს და იქ უნდა იყოს სადაც არის და იქ უნდა აკეთოს რაც საჭიროა თავის ფუნქციონალიზმის მიხედვით. როცა წესი მოირღვა და ამ საზოგადოებას მოერღვა ის მორალური საფუძვლები, როგორ დაუშვათ ისევ კლავთ ერთმანეთს, ისევ ჭამთ, ისევ აწილებთ, ისევ მაგალითად თბილისში ერთი შიერია მეორე 10000 აქ ნომერში გადახდილი და ამ 10000 ნომრით დადის და რაღაცა საერთო სოციალური რაღაც სამართლიანობას რაღაც არღვევს რა და ანუ არ არის გადანაწილებული ნორმალურ რაღაცები, იწვევს გაღიზიანებებს რაღაცებს. როცა ეს მოირღვა ხოლმე. მაშინ ის ვისაც ფული აქვს ან ეს დისბალანსი რაც არის ხო, ის იწყებს ახალ გადანაწილებას. ის ჩემთვის და ეს ადამიანის ეგოიზმი და გაუმაძღრობა საერთოდ ამას საზღვარი არ აქვს და ამიტომ ნებისმიერი ტექნიკური განვითარება ადამიანი ნებისმიერ ტექნიკურ განვითარებას იმის გამო რომ აგრესიული სახეობაა და ჯერ კიდე ვერ აბალანსებს და წეხს მორღვეულია იყენებს ესე თქვა თვით გადარჩენისთვის იყენებს ესე თქვა იარაღაც და ეს არის ადამიანის ბუნება. ადამიანი მოიხსენებათ ჩვენ ვეძახით რომ ადამიანები ფილოსოფოსები მითუმეტეს ეძახიან იარაღის კეთებელ არსებას. ანუ ხე ჩაუვარდება შუდის არს გააკეთებს, წყალჯერა ჩაუვარდება დაშლის ატომებად და წყალდადის ბომბს გააკეთებს, ყველაფერს იყენებს საბოლოო ჯამში იარაღად. ეს ბუნებრივია რომ თვით გადარჩენისთვის, მაგრამ ამ ყველაფერს აქ ზომიერება თავისი, ანუ ეს მე რო იარაღი მაქვს, იმას კიდე წესები მოყვება. პოლიციელს რო აქვს იარაღი 14 კანონია თუ რაღაცა კიდე პუნქტია, რომელიც კანონშია იარაღის ხარების, რომელიც უნდა იცოდეს, რომ არ გამოიყენოს ყველა, როგორ გამოიყენოს და როცა მე ეს წესი მაქვს მორღვეული საზოგადოებრივი, მე უკვე საშიში ხდები. თუნდაც ჩემი შემოქმედებითობით, იმიტომ ის ღვთაებრივი ენერგია, რომელიც ადამიანში გამოდის, ის არის ნეიტრალური პოლარობის. ის კითხულობს ადამიანის განწყობას და განწყობის შესაბამისად ან მინუს იღებს, ან პლუს. ანუ ამ დუალურ სამყაროში, ორსაწყისიან სამყაროში, თურმე ჩვენ ყოფილვართ მთავარი მიმცემები მუხტის და მისი ანუ უარყოფის დაძლების მაგენერირებლები და არა მარტო ჩვენი გამოცემულის, არამედ ჩვენში გატარებულის. ამიტომ თუ
ზომიერებამ და წესმა მოიკოჭლა და წინ წავიდა პროგრესი, რაც მოხდა მაგალითად კოლაიდერის შემთხვევაში, დღესდღეობით, წინა პერიოდში იყო ატომის შემთხვევაში, მაგრამ იქ დარეგულირდა რაღაცა. ეხლა მაგალითად ელექტრონული რევოლუცია და იგივე მედიის საშუალებები, ან თუნდაც საშუალებები ელექტრონული, რომელთაც პრაქტიკულად ხშირ შემთხვევაში მართველები ამას იყენებენ დაშინების საშუალებად და შიში ცდილობენ მართონ საზოგადოება და აპირისპირონ, რასაც ჩვენ რეალობაში ცხედავთ, სულ შიში სულ რაღაცა მთელი მედია საშუალებები მაგალითად, რომელიც აწყობილია სისხლზე. Da, geunebia rating-ში პირველია სისხლია და საინფორმაციო საშუალებებში შემოტანილია პირველ ადგილზე სისხლის ჩვენება. ეს სისხლი სოფელში მოხდება, სადაც ვიღაცა ცოლი მოკლავს, მარს თუ მარი მოკლავს, რაღაცა სულ ერთია მათთვის და აჩვენებენ სისხლს. და ამ სისხლის ჩვენება ტელევიზორში, ხო, ეს იყო გამუშავებული გებელსის დროსაც, მერე აქეთკენაც უფრო ამერიკაშიც და ეს პლუს გამოიყენეს ჩვენ შემთხვევაში ვარდების რევოლუციის წინა პერიოდში რუსთავი ორის ბაზაზე გამოიყენეს ეროს ხონებული ეროსის შემთხვევაში, რომ სისხლი გაწიეს, წამოწიეს წინა პლანზე. ანუ მანამდე ქართულ მედიას სივრცეში სისხლი იყო ყოველთვის ცალკე ბლოკი იყო ქრონიკა რაღაცა, რომელიც არ იყო ძირითად ინფორმაციას. კრიმინალური ქრონიკათ რაღაც ეგ. ეს ჩასვეს მერე პირველ სათავეში და ესე იგი როგორც კი იწყებ ყურებას, ისტრესება ადამიანი და საბოლოო ჯამში ეს შემოვიდა ტრენდად ჩვენი მედია საშუალებებში და დღეს ნებისმიერ არხზე პირველ ადგილას აშუმენ სისხლს. ესე იგი ქვეყანაში არაფერი არ შემოქმედებითობა, არც კულტურა, არც ტექნიკა, არც არაფერი არ ხდება, საერთოდ არაფერი არ ხდება, ესე შეიძლება ხდება და პირველ ადგილზე არის სისხლი. და როცა რაღაცა თუნდაც კონფერენციას აკეთებ, რაღაცა მედია საშუალებები არ მოდიან. მაგრამ საკმარისია, მე ახლა გავლახო ვიღაცა ჩემი ოპონენტია რაღაცა, იმ წუთში მოواردებენ საინტერესო. და ეს ყველაფერი იწვევს რეიტინგებს და ეს ყველაფერი იწვევს მეორე შემდგომ უკვე ჯაჭვურ რეაქციას და ესე იწყება საზოგადოება და საზოგადოება მუშაობს, ესე იგი ცუდის უარესით გადაფარვით. ესე იგი ჩვენი ზნეობრივი მომენტი იძაბება, იძაბება, იძაბება და ეს ითხოვს, ესე იგი კიდევ და კიდევ უფრო მეტ სისხლს, ანუ მთელი აქცენტი მე გადმოვიტანე უკვე მე შოუს შექმნაზე, ესე თქვა სისხლია და ტოპიკია და მარტო კიდია, კიდია თავიდანვე პირველივე აქტში ისვრის და ხოცავს ყველას და დანარჩენი მე უკვე ჩემს ინტერესს ქვემოთ რჩება. საზოგადოება იმართება შიშით, ამიტომ ყოველი არჩევნების დროს, როცა მოდის არჩევნები ხელმძღვანელობის ხელისუფლების თუ ასე შემდეგ, მე შიშით მართავ. მიშამოვა, ისმოვა, ესმოვა, ეს ჩამოვა, დედას გიტირებს რაღაცა, რაღაცა და ამიტომ აი ესე მართული საზოგადოება, თურმე მარტო ჩვენთან არ ყოფილა, მთელი ეს სამომხარებლო საზოგადოება, რომელიც ბოლო 30-40 წელი ჩამოყალიბდა, გადავიდა იმაზე, რომ თუ ძველად უსმენდნენ დიდ ვიღაც მეცნიერს, ფილოსოფოს, წერელს, იმას, ნუ კაცმო ჰუმანურ ტიპს და ჰუმანიზმისკენ წამსულ ადამიანს, ეხლა ყველაფერი გადაერთო ფეხბურთელი და უშუალოდ მაგ შემთხვევაში ეს არის მოდელი, ეს არის კარდაშიანების ოჯახი, ინფლუენსერი. ხო, ინფლუენსერი, იქ სილიკონი ვინც ჩაიდგა, ვინ ბიოტექსი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ამიტომ ესე წამოვიდა თაობა და საინტერესო არ გახდა მოაზროვნე ხალხი და ამიტომ მოხდა ის, რომ გამოეცალა საზოგადოებას ის საფუძველი, რაზეც იდგა 1000 წელი, 1000 წელი და უცებ, როცა ახალი კრიზისი მოვიდა, ამ კრიზისის მართვის საშუალებები არ არის, ანუ არც დიდი პოლიტიკოსები არ არიან, არც დიდი ფილოსოფოსები არ არიან, ვინც გამოლენტყვიან ხალხურ ასაკეთებს, გაგიჟდით და უბრუნდით კაცობრიობას და თავარი იმ ტექნოლოგიურმა პროცესმა და იმ ელექტრონულმა რევოლუციამ და ყველაფერმა, ანუ გააგზელა ის გზა, რომ იქნებდა, ანუ რაციონალიზმი, აი გახლეჩილობა, რაციონალიზმი არა, გახლეჩილობა წვინის, ერთხარ ეს იდეალიზმია, მეორე ხარ ეს მატერიალიზმია და მატერიალიზმის შემთხვევაში იქ რაღაც სულიერ ღირებულებებზე და რაღაცებზე სიცხვილიცაა საუბარი, რადგანაც ეს მატერიალისტური მეცნიერება წინ მიდის პროგრესი და აი ამ მატერიალისტურმა მომენტმა მიიყვანა იქამდე, რომ არათუ ადამიანობა ამ თავარი ადამიანური რაღაც ღირებულებები, არამედ მოდი ჩავანაცვლოთ რობოტიზაციით, რობოტით ჩავანაცვლოთ, იქ ხელოვნური ინტელექტით ჩავანაცვლოთ, ეს უფრო იაფი დაგვიჯდება, ვიდრე ამ ადამიანების პოხონდრიები და რჩენა და მთელი ნაკადი წავიდა როგორც ხელოვნებაში, ესევე ტექნოლოგიებში, ესევე ყველაფერში. ესაა ტრანსჰუმანიზმის პერიოდი რა, როცა ადამიანი უკვე გაზრდის არა რაღაცა, არამედ უკვე რობოტი უფრო კაი ტიპია, რაღაცა ხელოვნური ინტელექტი თვითონ და
და ხდება ის მომენტი, რომ ადამიანობა იკარგება, ადამიანური ინტელექტი იკარგება. ანუ ღირებულება არა თუ ადამიანია, რაღაც ღირებული მარადიული არამედ ეს არის რაღაცა ღირებულება არის მექანიკური მომენტი, რომელიც ვითარდება, ვითარდება და აი ესეთი საზოგადოება საერთოდ როგორც აკვე აღარც ადამიანზე არ არის აქცენტი და არამედ ადამიანი აღარ გჭირდება კაცო დავჭე ცოტანი და დაანჩინი მართლ მანქანებმა იმანამა და არ გვიდა ამდენის ჩენა ამდენი პანიკები ამდენი რაღაცა. გამოიწვია ის რომ სამყაროში სხვა წესებია. სამყარო ზუსტად ეს ადამიანი აინტერესებს, ზუსტად ის ცხრები აინტერესებს, რომელიც არის აქ და რომელიც ვითარდება და უშუალოდ რადგანაც მაჩი არის შემოქმედებითობა. ღმერთის ნაწილაკები არის და შენ იქ ტელეფონით ივლი ხა iPhone-ით თუ იმიანი რა ქვია, მიჩი ბარაბნიანი ტელეფონით ლაპარაკებს თუ საერთოდ არ ილაპარაკებს, გადაძახებ ერთი კოშკი და მეორეს სამყაროს ეს არ აინტერესებს შენი კომუნიკაციის საშუალებები. სამყაროს აინტერესებს რომ ის რაოდენობა სულების რომელიც აქ უნდა ამათი აქ ეს ვთქვათ რეალიზება მოხდეს. ანუ ეს სულები არიან, რომელიც არიან ღმერთის ნაწილაკები, როგორც ვთქვი და ეს ყველა ეს სული თავთავის მომენტში ყოველ წამს ქმნის ახალ სამყაროს, ახალი სამყაროს ინვარიანტს. და ეს რაოდენობა არის დადგენილი ზემოდან. ამ რაოდენობაში ვინც აქ ხდება დედამიწაზე არსებობენ, რომელიც ჩვენ სისტემაში მყოფი სულები ტრიალებენ, ესევე სხვა სამყაროდან მოსპოვანი სულები. ამიტომ ამ სულებთან მოდიან უცხო პლანეტელები ზუსტად, რადგანაც ისინი აღიქვამენ ამათ თავის შთამომავლობა და თავის ექსპერიმენტად და თავის გაგრძელებად და ისინი კურირებენ და უშოთ ამათ. მეორეს მარტო წმინდა ძალები კურირებენ. ამათ, ანუ ესენი ადამიანები. კონტაქტორებს დავარქვათ, რომელიც უცხო პლანეტელებთან კონტაქტ. ადამიანებზე საუბარია. ხო, ხო, ხო. და უშოთ მეორეს კურირებს ზეციური დასი, ანგელოსთა დასი. ზოგადად ანგელოსთა დასი და ზეციური დასი ანგელოსთა დასი ყველას კურირებს, მაგრამ იქ კიდე ქვეთავებში, და უშოთ ეს მე კურირებ, და უშოთ სულს, მაგრამ ეს სული არის მოსული პლანეტა რაღაცა, საიდან. კაი, ერთი კითხვა. ერთი ოფსეტ ორი კითხვა მაქვს. ბევრი კითხვა მაქვს. სანამ ეს ამ დავამთავრებ, რომ არ მინდა რომ გავექცე კითხვას და აი ამ სიტუაციაში ნებისმიერი ტექნიკური განვითარება დასაშვებია აქ და სამყარო იძლევა მას ვერა გიგძავს შენი შემოქმედებითობა. როგორც ხოს რომ დაალაგდი, ნუ ხოცავთ ერთმანეს და შენ როცა კოლაიდერს აკეთებ თუნდა და ხო და ეს არა მარტო ცერნზეა საუბარი, ეს აღიქვება იმ კოსმიური საზმოდან დავარქვათ თუ იმ ფარველი სისტემიდან დავარქვათ, როგორც კაცობრიობის მიღწევა. ეს კოლაიდერის ნაირი, ცერნის ნაირი დაახლოებით 27-28 არის აგებული მთელ დედამიწაზე, რომელიც არც ვიცით ჩვენ და ეს ცერნი ცენი გონია ყველაფერი და აი ეს აი ამათი მუშაობა ძალიან დიდი ყურადღების ქვეშაა ზეციცით, რომ ეხლა ესენი ისეთ რაღაცას უჩხიკინებენ, რომელსაც ისევ გამოიყენებენ იარაღად. და ანუ ამათმა აგზნების პერიოდში, დაძაბულობის პერიოდში ისევ დაერიენ ერთმანეთს, რუსეთი ეძგერა უკრაინას, ისა ჭამენ ერთმანეთს, ხოცავენ ერთმანეთს და კიდე უჩხიკინებენ რაღაცას გამიგე და კიდე უნდათ რომ კიდე ახალი იარაღი გამოიგონონ რა და ამიტომ გაჩერებს სამყარო, თუ იმიტომ კი არა რომ ვიღაცას რაღაცა შენ ჯინი ჭირს ან რაღაცა ნაწენია ხო? არავინ არ არის, თვითონ ისინი ენერგიებს ხმარობენ, ისეც რომელსაც ჩვენ არ დაგვესიზმრება, ისე მოძრაობენ, ისე გადაადგილდებიან კომუნიკაციის საშუალებები, ყველაფერი არის და ყველას უნდა რომ შენი ჭირიმე, შენგენაცვალი კაცობრიობა, რომ ეს პატარა ბავშვი ხარ და ამ დროს ლიმონკა გიჭირავს ხელში, რომ მოდი რა ჯერ გაიზარდე და მე რეიღიც ისწავლე მის როლას რაღაცა, მაგრამ ჯერ დაალაგდი, ჯერ ნაადრევად რაღაც დაეტიე და ამიტომ ეს ცელობები რომ მე გავალახა მარსზე, გავაკეთებ კოლონიზაციას, იქ რაღაცას ვიზავ, იქ რაღაც, ეს არის სულ კატასტროფა, იმიტომ რომ არავინ არ გიშვებს ახლო კოსმოსშიც კი. წადი ხა, აი მარსი მოიარე და თვარი ჯანდაბა, წადი, იმიტომ რომ აქვეა და შორ კოსმოსში კიდე кайხანი არავინ არ გაგიშვებს, მაგრამ აქ ფაქტი ისაა რომ ჯერ ვერ დაალაგებულ ხარ შედალოცულო შენ ოჯახში, ხა მე რო ჩემ ოჯახში ვერ დავლაგდე, მე და ჩემი ცოლი ცუთოფით რო დავდეთ ერთმანეთს და ეგ შულს რო ვახუნებდეთ და ეგ სიდეს რო ვახჭობდეთ რაღაც და ახლა მე ესე ავდგე, ჩავიძა კოსტუმი, წავიდე გვერდზე მეზობელთან საქეიფოდ და იქ რო დავლება რაღაცას რას ვიზო კიდე კაცმა ის. ამიტომ ჯერ აქ დაალაგდი, მე რაც გინდა ისაკეთე. პირიქით ყველა მთელი სამყარო გიხმარება და აი ეს გამოჩენები რაც იყო 94 წლიდან აქტიური, ეს ჩვენი საზოგადოება. გამახსენეთ 94-ში რატო დაიწყო აქტიური? აი როცა ამ დაიწყო უკვე აქტიური გამოჩენა, თავის ხომალდების გამოჩენით. არა, არა, რატო მოხდა 94 წელი? იცი პრაქტიკულად უკვე მაგ პერიოდისთვის დედამიწამ უკვე სოს სიგნალი გაუშვა სამყაროში. მიშველეთ,
ჩემთან სახეობა, მე მაგ გარკულა. და რა ხდება 86-ში? ეს უკვე დაგრობდა, ატომურ იარაღი დაგრობილი იყო, უკვე ახალი ახალი გადანაწილების პერიოდი მოდის. აი, პრაქტიკულად ჩვენასაც გავდივართ დღეს დედამიწა მთელი, აი მომებს მესამე მსოფლიო მომებს დაძაბულობებს და ძალიან ახლოს ვართ იმ ატომურ რაღაც ომთან და სუპერძვრებასთან. ამისი საფუძველი მაშინ კარიბის კრიზისიდან მომყოლებული იყო პირველი რაღაც მომენტები იყო 60-იანებიდან აქეთ უკვე წამოვიდა საფუძველი საინსტიტუტიანაც ეს წავიდოდა უკვე ჩანდა ეს ერთი მეორე ის სისტემა რომელიც აქ მას ფარველობს იცის თუ როდის შედის დედამიწა დაძაბულობის ფაზაში ანუ რა უბანი უნდა გაიაროს სამყაროსეული და წინასწარ თავის ემისარები და თავის რაღაც გაცოდნის გადმოცემით ამზადებს დედამიწას ამ პერიოდისთვის და იმიტომ კავკასია ხო როგორც წინასწარ მეტყული ადამიანი პირველი იღებს თავის თავზე დარტყმას და 80-იან წლების ბოლოს ჩვენაც დავიწყეთ რაც ავაგორეთ და რაც გავაკეთეთ და როგორც დავი ჩამოვაქციეთ ჩვენი თავი პრაქტიკულად ყველაზე მდიდარი რესპუბლიკა არა მარტო საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე არამედ აი შემოსავლით და შედარებით ხო ერთ სულ მოსახლეზე ევროპის ქვეყნებთან შედარებითაც ყველაზე მაგრამ ცხოვრობდით თითო სულს თავის დანაზოგი ჰქონდა ფული ჰქონდა ყველაფერი ჰქონდა სოციალური და ყველაფერი და უცებ ეს ქვეყანა ერთ წელიწად ნახევარში პროსტო ერთ წელიწადში ჩამოიქცა ქვის ზონის ქვეყნით და ნატვიქცეთ და ნუ ხოცავდით ერთმანეთს და რატომ ამბობ ჩვენა მოდელიც ავიჭიეთ და გავიარეთ ჩვენ ტყავზე რაღაც გარკვეული იმუნიტეტი გამოვიმუშავეთ ეხლა იმ მოდელს გადის თელი სამყარო თელი დედამიწა პრაქტიკულად ანუ ჩვენგან ვერაფერი ისწავლეს ვერ გამვითარდნენ, ვერ ამოიღეს მაგალითი და ეხლა რაც დაწყებულია საერთ შორის. ჩვენგან ქართველებს საქართველოს ყოფა. კავკასია, საქართველო. კავკასია, საქართველო. ეს არის კავკასია, სამხრეთი აზერბაიჯანი, ჩვენ, ჩეჩნეთი და ეს კავკასია რა, ეს თქვა როგორ გითხრა. ესეთი ცენტრალური ადგილი, დედამიწისთვის ესეთი მნიშვნელოვანი ადგილი. გული, კუჭი ან რაღაც ადგილი ის დაარქვა. კაი, კითხვა მაქვს. ვა, ბევრი კითხვა მაქვს. მე. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა რაც მაქვს არის რომ ეს ყველაფერი ახლა რომ ამბობთ ეს დეტალურად რა როგორ ხდება სამყარო როგორ ამოწობილი ძალები ან და კი ბატონო ეს ამ ყველაფერზე ინფორმაცია ანუ ვიღაც ადამიანების მოუთხრია თქვენთვის მამა თქვენისთვის თუ აი საიდან არის ეს რომ აი როგორ არის ეს კანონზე რაც კანონთა კრებული ასე ვთქვათ უხეშად რომ თქვა რომ აი ესე არის მოწობილი ეს ყველაფერი საიდან გაქვთ ამაზე ინფორმაცია ეს არის ათასობით კონტაქტის შეხება შესწავლა ეს არის თავის თავად ის თვითონ აქვთ მოყოლილი ვიღაცა ეს არის ხო ეს არის პირველ რიგში ეს არის სამეცნიერო ფონი რაც კი აიყო მაშინ ეს დაწყებული 70-იანებიდან დღემდე ეს ფონი ეს ცოდნები რომელსაც ერთმანეთს უზიარებს ადამიანები და მეცნიერები მათ შორის ეს არის კონტაქტორები, ანუ ადამიანები, რომელსაც გარკვეულ ფენომენთან ჰქონდათ კავშირი, ეს არის 10000-ობით ხალხი, ეს 1-2-ზე არ არის საუბარი. ეს არის 10000-ობით ხალხი და ეს არის ჯამური რაღაცა მომენტები, შეგროვება, გაანალიზება არაერთი ადამიანის, აქედან აღებული გარკვეული კონსტრუირება და ეს არის გადმოთარგმნა ამ კონსტრუირების, იმიტომ რომ თქვათ, ყველა ადამიანი არის მხოლოდ მოზაიკის ნაწილი. ვერ ამეხედავს ერთიან სურას და ადამიანებს ამ ურთიერთობის დროს ან იგივე გადაცემების დროს ვთქვი რომ რაღაცა მარტივი მოდელი რაღაც კონსტრუირება გავაკეთო ამ ცოდნებიდან რომ დაახლოებით წარმოდგენა იქონიონ სად არიან. თორე იგივე როცა ადამიანს ან კონტაქტორს რომელსაც ჩაულებებს არაფერი არ ქონდა და უცებ რაღაც დაეწყო რაღაც ცოდნა მოდის მას გონია ზოგიერთს რომ აი მთელი ჭეშმარიტება გაიგო და ზოგიერთი სექტას ქმნის, ზოგიერთი ვერ უძლებს ამ ინფორმაციას, ზოგიერთი გიჟდება, ზოგიერთი თავს იკლავს, ზოგიერთი რა, ზოგიერთი რა. ეს რო არ მოხდეს ხო? შენი ჯიმე, შეგინა ცოლე, აი კონსტრუქცია ესეა, კოსმოლოგია დაახლოებით ეს არის, არ გაჭედო, შენ იღებ ინფორმაციას აქედან, იქიდან ეს დოზა, ეს დოზა, ნუ გაჭედავ. ანუ ამ ინფორმაციების მიღებამ რომელიც როგორც მიმდინარე სიტუაციაში ასევე დაუშვათ არის პალეო კონტაქტებში, ძველ კონტაქტებში, ასევე რელიგიაში არის გარკვეულად შეფუბული ყველა რელიგიაში დედამიწაზე რაც არის მოცემული. ამ ინფორმაციების გაანალიზებამ, გაშიფრვამ, ცოდნის მიღებამ ზოგადად არ უნდა დაგანგრიოს როგორც პიროვნება, არ უნდა მოგშალოს შენ როგორც სოციალური ფაქტორი, არ უნდა მოგიშალოს შენ ბედნიერება და რაღაცა არ უნდა ოჯახისგან რაღაცა უნდა წავიდე, არ უნდა დაინგრე თავი, არ უნდა გეგონოს რაღაცა და მით უმეტეს მე არ უნდა შეიყვანო დანარჩენები შეცდომაში სექტების შექმნით და მე ვარ ღმერთი და მე ვარ ეს და მე არ შეიძლება მას კეთება, რადგან ჩვენ ვართ ყველანი ნაწილაკები სამყაროსეული ამ ძალის ღმერთის და ყველა შე პოტენციალი და მთელ სურათს ვერავინ ხედავს, რომ დაუტეველი თემატიკაა. ლევანი ალაზარაშვილი ჩვენი ეს მომღერალი უნიკალური ადამიანი, ძალიან კაი კონტაქტორი ძლიერი და
ერთ-ერთი ეს თქვათ ჩარტვის დროს, როცა მასთან შეხვედრა ქონდა, ეს იგი კარგი რაღაცა თქვა, როცა რომელსაც ვიმეორებ ხოლმე ხშირად, რომ როცაო საკითხი მიდისო, აი როგორია ღმერთიო, ანუ ჩვენი მთელი ცოდნა რომ შევაგროვოთო, აი ამ სამყაროების ცოდნა რომ შევაგროვოთ, ამ უცხო პლანეტების და მთელი ამ პლანეტების ცოდნა რომ შევაგროვოთო, ეს აი ფრჩხილის რაღაც ნატეხის ოდენაც კი არ იქნება იმისი, რაც არის რეალურად ღმერთი. Da, regulit sari. Amitom, zahandi de ambiție, Adamian, sunt mevicirari, hmerti, asta se sulele. Oda, vart, mam, hmerti, sunt mozaicis, nate, hebi, vreau să-ți vezi dacă ești homer, ce vreau, vart, oda, ni. Hmerti, ia. Hmerti, ia, ani, se sistem, am agramat, armut, gene, mi masă, rugori, hmerti, sari, ramteni, Adamian, sari, ramteni, sari, ramteni, armut, gene, da. Amitom, isrom, mai da, mai încheiat, armut, gene, hmerti, isar, rugori, sari, are, se, și în șen, în hares, heda, au șen, exact, hmerti, am exact, amitom, is doctrine, bi, rom, sar, se, zamita, se, isar, gasa, șolo, buli, tu da, religiuri, doctrine, bi. Da morgebuli, სხვადასხვა გეოგრაფიულ არეზე, morgebuli სხვადასხვა პერიოდს, როცა საზოგადოება ჩამოყალიბდა, იმ დოზაზე თუ ვის რა დოზით მიცეთ რა ცოდნა. Ამიტომ ამათ შორის ჯიფს აზრი არა აქვს, ეს არის ყველა არის მოცემული იმისთვის, რომ დაახლოებით კოსმოგონია წარმოვიდგინოთ სამყაროსეული და მთავარი. Აი იმ ადგილას, სადაც ჩვენ გავშლით, აი კომპიუტერში კი ეძახიან IP ადრესს რო ეძახით რა რო დაუშვათ ეს არის საფასული. ხო, ანუ თურმე ტყილა არ ხდება იმ ადგილას იმ ადამიანის დაბადება, ანუ მისი ფუნქციონალი უნდა შესრულდეს იმასთან დაკავშირებით. ის ადაპტირებულია იმ გარემოს, მან გარკვეული როლი უნდა ითამაშოს იმ ადგილზე. ანუ ღვიძლის ნაწილი კი თუ ხარ ღვიძში დაიბადე და იქ უნდა იყო, თუ თვალი უნდა იყო თვალი და ასე შემდეგ. ანუ შენ პიროვნებამ და საზოგადოებამ გარკვეული ფუნქცია უნდა ასრულოს. Tavari aia am cu adăpost culeva, da, aia cu adăpost ertati, mistrisa, sagirorom, ganisaz rus, adamianis, rus, esteulis, esebe, sazogadoibis, sahentipos, cu ecanis, ca să pribă za semne, funcționali. Da, aia sunt funcționali, alu nu e cu zahreul. Sanam, ai bagatat tot sa spermagrama sa akete, ben sperme, tot sa zvena sa zaikra, itule, ben home, ho, a verna opierte, ba, adamiani, da. Zogiet, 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 აი ამათი ვექტორები უნდა იყოს რაღაც ერთი მიმართულებით გაგზავნილი და უშოთ სახელმწიფოს მოწყობა და უშოთ ჩვენ მიგვინდა რომ ნორმალური სახელმწიფო შევქმნათ. გასინქრონებული უნდა იყოს რაღაც. ხო, დაახლოებით მიზანი უნდა ერთი ჰქონდათ მაგრამ და სხვადასხვა პოტენციალით იმას ემსახურებოდნენ, მაგრამ თუ ამათმა ერთმანეთს მიმართეს ეს ყველაფერი როგორც დაუშვათ ჩვენ 90-იან წლებში ამ ნიჭიერმა ხალხმა სამეგობრულად დახოცეს, დაჭამეს ერთმანეთი და გააბათილეს, როგორც აი მათემატიკაში მაინც ვექტორებია. ერთმანეთს მიმართეს, გააბათილე და იქიდან გამომდინარე, ვინ უფრო უხეში იყო, ვინ უფრო ენერგიით სავსე იყო, ვის უფრო გამოცდილება ჰქონდა ან ფული, ის გადარჩა შედარებით. საბოლოო ჯამში ისე დაიუპერ, მაგრამ პრაქტიკულად ჩვენ აი ამ არეულ სიტუაციაში, აი ამ გზაკვალ არეულ სიტუაციაში დღემდე მოვდივართ, ვერ ვლაგდებით, ამიტომ აქ არის როგორც ჩვენზე საუბარი, ესე ზოგადად კაცობრიობაზე. Ანუ ვალაგებ მე კაცობრიობას, სამყაროს განსწავლობ რაღაცას, ვლაგდები და მე სამყაროს განსწავლებ ცოდნას, ყველაზე თანამშრომლ მეგობრო ვფრთიეთობ და ვირევი ყოველ ჯერზე შემიდივარ ახალ წრეზე და ახალ ქვიშხანას ქვნი მაშინ და როცა აინშტაინს კითხეს როგორ იქნება მესამე მსოფლიო მე არ ვიცი მაგრამ მეოთხე ძაშკრად ქვები დარჩება ხოლმე ეს ციკლია ეს ადამიანის კაცობრიობის განვითარების თუ მან რაღაც გონირება არ ჩართ ერთი კითხვაც მაგ კიდე რა იცი ძალიან დიდი თემაა ეხა და ძალიან ბევრი კითხვა მაქვს მაგრამ აი მაგ ცივილიზაციებზე სხვაარსებებზე და ასე შემდეგ როცა ვსაუბრობთ ჩემი აღქმით დროც და სივრცეს ჩვენთან როგორც არის იქ არის რაღაც სხვანაირად ხოლმე იმიტომ რომ აი რაღაც როგორც ვიძახით რომ ის რაღაც რომ მოძრაობს ჩვენი ფიზიკური კანონების მიღმაროა და დროც ვქვათ ჩავთვლით რომ სხვანაირად არის რა ანუ ამ რაღაცებს რომ ვიძახით რომ ირევა თუ არ ირევა თუ წესრიგი ირევა თუ ეს დრო არ არის ისეთივე ლინეარული როგორც ჩვენი აღქმა და ვიღაცეები სხვანაირად ხედავენ ანუ ვიციან რა უნდა მოხდეს თუ უკვე იცი რა უნდა მოხდეს მაშინ იქ მაგას ვამ სადღა არის ისველი ან თავისუფალნებისან ჩარევისან საერთოდ აქეთ კი არა აქეთ უნდა წავიდეს ეს
თუ უკვე დაწერილია, ასე ვთქვათ. აი, ეგ მაინტერესებს უე რელიგიური კითხვა შეიძლება, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი რელიგიაც ცდება და ეს რელიგიაც თან როგორც ვახსენეთ, არ არის მხოლოდ ასე ერთი ფორმულა. საბოლოო ჯამში არავინ არაფერი არის სიძიდად კაცობრიობა. როგორც თქვი და მე არ მიყვარს ხოლმე რომ დაიწყებენ რომ აი წმინდა და თქვი შეთქვი შედაოცო შენი აზრი წმინდა ეს თავის აზრი ქონდა მე ვერასაც ვამბობ ეს არის დაახლოებით აი წარმოდგენებიდან რაც შემიგროვდა ხო და იმ ასაცობით ხალხი ვისთან მე შევხვდი мама ჩემი შევხვდა და ასე შენება უბოდა ეს ეს ყველაფერი და ანუ დაახლოებით რომ წარმოვიდგინოთ ის რომ აქ გარკვეული დავაშვათ სამყაროსეულ რაღაც დიდ ორგანიზმში რომ ეს არც ვიცით როგორია არკული ჯიბეებია წარმოვიდგინოთ ან სივცეებია შექმნილი აი ეს დაახლოებით რომ ადვილად გავიკოთ რომ ჩემთვისაც გასაგებადაც ხო რაღაც რომ წარმოვიდგინოს სივცე აი ბუშტი გავაფერე რაღაც და იქ რაღაცა წესები დავამკვიდრე უფრო ადვილია ვიდრე რაღაც რთული კონსტრუქციები წარმოვიდგინოთ და ამიტომ სივცე წარმოვიდგინოთ რომელიც სამყაროში რაღაც ჯიბესავით შეიქმნა იქ დადგინდა და უშო თუ გარეთ არის ერთიანობა უდროობა რაღაც მარადიულობა და მათ შორის პლუს მინუსი არ არის ანუ რაღაც ერთიანია მონიზმია გარკვეული შინი დავადგინე მე რომ იქ ორსაწყისიანობა დავადგინე ანუ დაძაბულობა სადაც არის იგივე ჩემის მიერ შეშვებული ჩემივე ნაწილაკი პოპულარული რაკია ხო აი იქ დაძაბულობა შექმენი პლუს მინუსი ღეღამე კეთიკეთები როდება იქ დაძაბულობა შექმენი და ჩემს მიერ ჩემივე ორგანიზმი იქ შეშვებული ჩემივე ნაწილაკი ბაქტერია თუ ვინც გინდა ადამიანი დავარქვათ სული დავარქვათ იმ დაძაბულობაში უკვე განვითარებას პოვებს და ის მერე კიდე თავის თავში მერე ახალ სამყაროებს ქმნის და იქიდან გამომდინარე თუ ის როგორ ფიქრობს, ის ვის ხდება, ის ვის ცოლს მოცულავს, ის იყვანს, ვის ეჩხუბება, ვის ესენი სულ ურთიერთქმედებაში არიან, ანვითარებენ ერთმანეთს, ანუ ჩემი ნაწილაკებს და სულ მიდის განვითარება, სულ მიდის სამყაროს შექმნა. ანუ მე გარკვეული პირობები შეუქმნენი ამას. სანამ მე იმ სივცეში შეუშვებ, იგივე ჩემ ნაწილაკს მოველაპარაკები. ჯიგარო შენ რა აი დაუშვათ რამეს გააკეთებ როცა მით უმეტეს მე ხლა უნდა გაგატარო გარკვეული სირთულეები ხო მე სისტემაში ქსვავ სადაც ეს თერი პლანეტების ზემოქმედებს ერთმანეთზე და ასევე ადამიანები ანუ ეს სულები ზემოქმედებენ ერთმანეთზე და შენ ამ სულებში მე ვაწესრიგებ სიტუაციას მე ისე გარკვეულ წილად მინდა რომ ეს რაღაცა პროგნოზი იყოს რა რაღაცა კონტროლის ქვეშ იყოს ანუ მე პოტენციალების სხვაობა ერთს მე უშვებ წემსად მეორეს მგლად მესამე ცხრად და ფუნქციონალებს მოავადარებ და იქ ცხოვრებს სხვა ფუნქციო აქვს და იმ წემსებს ვეუბნები რომ შენ აი ამ და ამ პერიოდში მე რომ შეგიშვება აი აქ ამ სივცეში რეალიზების საშუალებას და განვითარების საშუალებას მოგცემთ რომ იქ რა იერარქიებია ამის გარეთ მე კაცუმ არის და არც არის საჭირო ეხლა ამის ტვინს არევა ხალხისთვის მაგრამ ყველაფერი არის ხო და ამას და ამ ფუნქციას აიღებ კი ავიღებ და კარგი მაშინ შენ რო ამ სიტუაციაში ის რო ამ ჯიბეში რო უშვებ და აი ამ სივცეში უშვებ მა ამისთვის მე შენ გაძლევ ამ ადამ ნიჩს რომელიც უნდა გამომჟღავნო და მომჟღავნო ან კაი სპორტსმენი იყო ან მასწავლებელი ექიმი და ასე შემდეგ ამისთვის მე გაძლევ ზეციურ ნათელს ბაგრას ვეძახით ანუ ეს ზეციურ ნათელს მასწარებს ანუ ეს ენერგია რომელიც აღასრულებს თავის ფუნქციონალს და სხვებთან კავშირს ამისთვის მე გაძლევ ფიზიოლოგიურ პაკეტს რომ როგორი უნდა იყოს მაგათაც შენ ეს ორგანიზმი და ეს ყველაფერი თავისთავად გაწერილია მაგრამ მაგის გარდა როგორი უნდა იყოს ჰორმონალური ფონი რა უნდა იყოს მამოტივირებელი შენი ეს თუ სპორტსმენი უნდა იყოს იქ ადრენალინის აქტიურობა და უფრო მეტობით გინდოდეს იქ თუ რაღაცა ასე არის გაწერილი ასე და ასევე არ გაწერილი არა მოცემულობას გაძლევ გატან მე შენ აქ და მესამე რასაც გაძლევ ბოლო რასაც გაძლევ ეს არის ხელდასხმა ანუ ჩარჩოები რომელშიც შენ დაცული იქნები და რომელიც შენ ნაკეთ არ უნდა გადაკვეთო დაუშვათ საჯული თუ არა ხარ შენს არ უნდა იყოს საჯული თუ ექიმი ხარ ექიმი უნდა იყოს თუ ონკოლოგიურების კუნალი ენკოლ და ასე შემდეგ არ უნდა გადახვიდე სხვაველებში ანუ მე გაგატანე მთელი აქ ეს პაკეტი და ხდება სულის განხორციელება, ჩასახვის სახით და ასე შემდეგ ასე შემდეგ ესეც შერჩევითია გარკვეული სულიერი სხივები არის ანუ აი ეს კვატ დავარქვათ აი ვაზი როგორც არის ხო ფესვი აი სულიერი სხივის წარმომადგენელი და სოციუმი რომელშიც შენ უნდა მოახდინო ადაპტირება სანამ გაძლიერდები და სანამ შენი ფუნქციონალის შესრულებას დაიწყებ და ამიტომ იქ ჩამოხვალ იქ მამი და იქ დედა იქ ვიღაცა ხო რაღაც როლები არსებობს ამათ ენერგიაზე აი ხსევი ენერგიის ენერგიის ზეგავლენის კი არა მარტო არამედ მას ტოქსინების ზეგავლენის ქვეშ და იმუნიტეტი გიღვიდება ბრძოლის უნარი რაღაც და თუ სუსტი სული არ ახარ და არ გაწყდი და ამათ
ხაიზაზე არ დარჩი და ამას უკაცრავად დედა არ გიწირეს და არ მოგშალეს ყველანაირად, არ გაგანადგურეს, იგივე მამამ, დედამ ამ ასე შემდეგ. Tu susții suli, da, zuzlieri suli, ca șen, sacetebul, sacetebul, tu muhatori harhata, autorața, hvela pe ricargata, da, șen, garcul moment și îți scăpi sahure basanu, șen, nahatit, adamini nahat, goneba, gaiexneba, jamtuba, șen, treba, ca tu ini gaiexneba, șen, șen, muzicii, ta se vede, ini gaiexneba, șen, imiti, nu șen, nu sam haros suli, șen, garșe, un opep suli, hvela pe ricamati, urzgamuat, hobi, șen, jam, zgajan, sahureba, da, se șen, de ca se șen, hvela. Spero. Da, ai zustat suliere bari esro, ra funcționali condoze mutarebuli, da, ra am funcționalas ac, da, ai trebuit să suliere, stai si hvalulit, ai trebuit să hvalulit, anum, e zare si tipul si hvalulit, da, debit si ragaciado, da, es energia acțio, da, debit, da, polaruba mi-a nicio, da, camera, da, scobit, da, coco, da, tu am șed hvalulit, argat mi di scenarii, ho, mașina e masiv, e sugur, memușa, argat da, suli sam haros. Ese că ăla pricargis că îți trebuie, dar ise danachemit țițulebian dașene. Tu es ara tu sustat aghmoști, sustițule an gavtqdi. Da ușuat îngheie șobema mitxer gavanebe imxatua samșieri porsia, modi bankeri gavti, modi ragal buhalteri gavti, romel chemi sakme ari qo. Intro is vinz unda gavtes bankeri, is kiet salke tipia chamosul da amros imas solfejioze atareben 10 წელი ან რაღაც მუსიკალურ სამანგურანში და კლავენ იმას იმის როშა რა ინტერესებს და იმას ფული ჭა ინტერესებს და ის ამას დანიშნულება. აი ამ ყველაფრის შესრულება არის ის სულიერება, რომელიც რეალური სულიერებაა. თორე ჩვენ საზოგადოებას გონია სულიერება არის პრივატიზირებული მგზლების ან ბერების მიმართ, არა. Ის რა არის და დაიბადე იმის შესრულება და თუ არეულია სიტუაცია, ესე იგი მე იმ სულიერ შტოდან მოსული, რომელიც არის მამაჩემი, ბაბუაჩემი, ზემოთ, თუ მამაჩემი დომინირებს და მამაჩემმა თქვა, რომ არ გინაშვილო ეს ხატრობა რაღაც გაანები და გამტეხა, პრაქტიკულად მე დავზიანდი. Და ეს დაზიანება მე ხდება ამ ყოლაფრის კომპენსაცია, დაუშვათ წამლით, თამაშით და ასე შემდეგ, ანუ გააჩნიანა და ამ ყოლაფრის ვერ გამოასწორებ თუ იმ საწყისებთან არ დაბრუნე და სოციალურ აი ესე იგი მასი არ ურთიერთობაში არ ჩასვი ეს ადამიანი და აი ამ სიტუაციაში ზეცა როცა შენი მსახურების პერიოდი მოდის ირთვება გაჯანჯღარებს ამ ჯანჯღარში გაჩნია ვის საიდან ახარ მოსული ვინ სული ხარ მოდის წმინდანი მოდის ანგელოზი მოდის უცხოპლანეტელი ყველა ძალა მოდის ძალიან დაנגრეული ხარ ძალიან მასი ხარ გადართული წამალში მასი ფსიქოტროპულ წამლებში უბედურებაში რაღაცაში მაშინ მაშინ დაუშვით რემონტს მოუშვებენ იქ რომ უნდა შეგეშინდეს ცოტა რომ გამოფხიზდე რაღაცა და ხო ეს გარდაცვლილი თუ ძალიან გადაამლაშე და ესე თქვა თბილისურად ლაფატკაზე ხარ უკვე და გასაყვანი ხარ იქ გარდაცვლილები იყვნენ მოსვლას რომ აა შენ ჯირიმე შენ გენაცვლე წამოდი კარგია რაღაცა ხალხს ანუ ყველა ძალა ემსახურება აქ ამსულებს რომ ამსულებმა თავის ფუნქციონალ შეასრულონ ანუ რეალიზდნენ რეალიზდნენ აქ გააკეთონ თავის გასაკეთებელი ეს გარემო შეცვალონ რაღაც დოზით გამოცდილა მიიღოთ რომ წავიდნენ მე როცა საჭირო იქნება შეასრულოს. ხო, რა, თავისუფლება რაღაც დროს ესე იგი მათზე არსებობს, ანუ რეგულარულად. კი, არსებობს და მაგით ვამბობ რომ როცა ადამიანი, აი ეს დაზიანებული ადამიანი, ან ჩეულებრივად ყოფი ადამიანი თავის, ნუ ერთ ყოფაშია და ამას მიუყვება მრელსებს და მან არც იცის თავის თავზე არაფერი, მისი წინასწარ მეტყვა, მასზე წინასწარ მეტყველება რომ ესე მიდის და იჩეხება სახელს და ყვება, ანუ იქ არ არის თავისუფალნება. ანუ ეს იღუპავს თავს. მაგრამ საკმარისია ეს გამოფხიზდეს და დაიწყოს ამან თავის ცხოვრების შეცვლა და მოქმედება და ყოველ განშტოებაზე ახალი მომავლის არჩევის მინიმუმ 4 არჟევანია. ანუ მე ვირჩევ და ვქმნი ახალ ინვარიანტს. ცხოვრების სამყაროს მე ვხდები, ანუ ჩემში ხა ღმერთი იყვიძებს და მე ვიცხებ უკვე, ესე იგი ამოქმედდები როგორც მინდა. აი ესე იგი მე ვირჩევ რა მინდა გავაკეთო, აღარა ვარ მექანიკურად, არა ვარ მარტო რაციონალურად, არა ვარ ინტუიციურად იმას ვაკეთებ, ამას ვაკეთებ, ამას ვაკეთებ. იქ მე გოგოს შევხვდი ერთს, ამასთან მოვეფერე, დრხ შეიცვალა, ისე შეიცვალა, მე შევიცვალე, მე ავიღე რაღაცა მისგან, ანუ ერთი სექსითაც მინიმუმ სექსკულის ხომ ურთიერთობას და არა მარტო შემოგასწრო შეყავი გამოყავით. ანუ ერთი ურთიერთობითაც კი ისიცრულება და მე ვიცრულები და ანუ ახალი რაღაც ახალი სამყარო იბადება. მე და მას ერთად მოგწოს ყოფნა, დროს ბავში გავშთი და აი და ანუ სუ იქნება როგორც მე მინდა. თუ მე გამოვიფხიზდი, მე თუ ვერ გამოვიფხიზდი,
და გავდივარ ამათ კარმასაც დავიბადე ამ ამ სოციუმის ფილოსოფიას. ეს იგი მილეკანები მხოლოდ ერთნაირად. დაბოდიში შენ გზაზეთ გახარ, სამყარო უფრო გეხმარება კიდე, ეს ეგრე შეიძლება იყოს. გეხმარება, იმიტომ რომ ყოველი ეს გამოგზავნა იმ გოგოსი, რომელიც მეგზაზე ხდება, ყოველი გამოგზავნა რაღაც შანსის, ბუნების, ახალი გათენება, ახალი ყველაფერი არის. აა მიდი, აჰა, აიღე, ხო შენ ფსიქი ამ გას გადახარშოს. გამოფხიზდი. რაღაც გამოფხიზდი, ღმერთი იგზენ შენ თავში და აკეთე. და ანუ აი ამ პროცესში ზოგადად აი ამ სულების ურთიერთქმედებაში და გადავარჯვაში არავინ არ ერევა თავისუფლების გამო. ანუ ესენი ხო სულის ნაწილაკები არიან, ამიტომ არავისი არსებობს ასე. ხო, არავის არ აქვს ჩარევის უფლება, იმ უცხოპლანეტელებსაც არ აქვს ჩარევის უფლება, თუ არ იკითხეს. შეიძლება წამოხვალ. იმიტომ ეს როცა არის ხოლმე ეს მოტაციები არ არის, ეს ყოველს ეკითხებიან კიდე და წამოხვალ იმას რომ და ხდება ის მომენტი, რომ აი აქ ამ სიტუაციაში არავინ არ ერევა ჩვენ თავისუფლების გამო და ჩვენს ერთმანეთშიო ჩავერიო თავისუფლებაში არ აგვაქვს უფლება. აჰა. მე ძალიან ღმასებია, რომ ეს მე ლოცვას და რაღაცეებს საკუთნის აი მე რო ვილოცრო ხვისთვის ადამიანი ხო, ო მეორე ადამიანი ჩემი გახდეს, ას მომწუხო სექსი გონდეს რაღაც, არა მაგრამ ის უფრო შეილოცვა ვარია. ო ეს არის ჯადო ჩატვა. ესა კატა, ანუ ხვისნებას ჩარევა, მაგრამ მე რო უთხრა რაღაც ერთი სახეობა აქვს, მოდი რა ჩავწვით ერთად რაღაც, ამის უფლება მაქვს, მაგრამ ამის ნებაზე ვიმოქმედო მე ამის უფლება არ მაქვს. ჩემი შვილის ნებაზე ვიმოქმედო მე არა მაქვს უფლება და ასე შემდეგ ასე. თუმცა უფლება არ გაქვს ბოდიში, მაგრამ არსებობს ეგ გველი, რომ იმოქმედო მაინც, ხო? შენ ისედაც მოქმედებ, მას ველით შემოქმედებით, გარემოცით, რაღაცას მოქმედებს, მაგრამ იქ მისი თავისუფალი ნარჩევანიას მოქმედებს. იტუბედეს მაშინ, როცა ის იყო. ხო, მასაც საბოლოო სიტყვა მასზეა მაინც. ანუ მე თუ არ დედა და უშვად და იქ შვილი მყავს და მე გაუცნობიერებავს, მე ამას კლავ ჩემი ტოქსინები და ვაუბედურებ და მგონია კარს რო უკეთებ და ისეც მექანიკურად ცხოვრობს ჯერ და ჯერ ვერ გამოღვიძებულა. ეს არის, ესე იგი მე მაგის მოქმედების ქვეშ ვაქცევ ამას თავისთავად, მე არც ვიცი და თუ ვიცი და სპეციალურად ვაქცევ და ამას ცოდნას არ უნაწილებ, ვაი მაშინ ჩემ თავს, იმიტომ რომ მთელი სისტემა მაკონტროლებს და ამაზე მსჯის. არ შეიძლება შენ სულ საკუთარ სვილზე ესე ზემოქმედება არ შეიძლება. ანუ მე უნდა აუხსნა შენ ჯიმე შენ გონოს აი ესა კოსმოლოგია ესე მოდი დავალაგოთ, მაგრამ როგორც წესი 99.9% არ იცის როგორ ზემოქმედებენ, როგორ ანადგურებენ ერთმანეთს. არის ის რომ თურმე აი რაც თქვით თავიდან რომ განწყობა ადამიანის ცვლის ამ სამყაროსულ ენერგიას, ანუ მე თუ დაנגრეული განწყობით ვკითხულობ ლოცვას, მე ვანადგურებ ადამიანს, თუ აი განწყობით ვკითხულობ, მაშინ პირიქით აღვივებ სიტუაციას და ამიტომ ადამიანები თავის შვილებზე, საკუთარ თავზე, სხვაზე, სხვა ისე ლოცულობენ და ისე შეიძლება ანადგურებენ თავის თავს, იმიტომ თავის თავი ვერ დაულაგებია და სხვას ანადგურებენ უკვე და ამიტომ როგორც კი ადამიანი ამას ფხიზდება ამ სიტუაციიდან, ცოდნას იღებს და იწყებს თავ დამოუკიდებლო ცხოვრებას, ანუ პრაქტიკულად ისხება თავისუფალი, თორემ მანამდე თავისუფლება არლებას ის თავის თავს არ აძლევს ამ უფლებას რო იყოს. ანუ ჩვენ როცა ვიძახით რომ ჩვენ ვართ მართლმადებელი ქრისტიანები და დავდივარ და მიიღეთ ზედაპირი და ქვეშ რაღაცა იგივე ის რაც რაც ვიყავით რამდენი მილიონი წლის წინ და პრაქტიკულად ხოცავთ ერთმანეთს ჭამთ, თუნდაც შეუგრემდათ ერთმანეთზე ტოქსინებით მოქმედებთ, გონები ზიმზიმით რაღაცა, ესე იგი არანაირი ქრისტიანები ჩვენ არა ვართ პირდაპირ თქვათ და ჩვენ ვერ ვმართავთ ამ ენერგიებს, როგორც კაცობრივა ვერ მართავს იმ ცერნს, იმ ბომბს, იტოს ნეობა მოიშალა, შენ არიცი შენ თავის ინსტრუქცია, შენ თავი არ შეგისწავლე და ვერ მართავ ამ სამყაროსულ ენერგიებს და ამ დროს როგორც კი მოხდები ჩემ ყურადღების ქვეშ, ეს ხარ ჩემი შვილი, ჩემი შეყვარებული, ჩემი ორგანიზმი და აი ეს არასწორად მართულ ენერგიას უშვებ, ანუ ვერ მივიღე 2000 წელს. ხო და ანუ დესტრუქციულ ხდები. ქრისტიანობა ვერ მივიღე. ვანგრევ ვერ ვიღებ და ვანგრევ ყველაფერს. წმობ ვანადგურებ და ამიტომ როცა მოდის დაძაბულობის პერიოდი. სამყარო აჯანჯღარებს ამ ხალხს, გამოფხიზდით და ლაგდით, აძლევს ცოდნას. იმიტომ არის რომ ამდენი გურუ იღვიძებს ამ პერიოდში. ხო, სპირიტუალობა ძალიან მოიმატა. ამდენი რაღაც სულიერი ტიპი, ამდენი რაღაც სექტანტი, ამდენი რაღაც ანდრო სამყარო ისწვება და ამ თავთავის სოციუმებს არეგულირებს რომ ისე დაძაბულობაში შევდივარ მე დედამიწა. შენი დაძაბულობა გენერირებული უარყოფით. ხო, დამატებით რო კიდე. და მით უმეტეს შენ თუ გონია რომ შენ დაუშვათ გარდაიცვალა შენი ჭირისუფალი და мама მოუვიდა და გეუბნება რომ შენ ახლა დამწუხრებული ხარ და გეუბნება რომ მიდი სამუნები 40-მდე ჩაიკითხე. ეს არის კატასტროფა. სამუნები არის გარემოზე ზემოქმედების ძალიერი იერარქია, რომელსაც სპეციალური კურუმი ჭირდება, განწყობა ჭირდება, სპეციალური რაღაც დაალაგებული ადამიანი ჭირდება.
ამ დროს შენ ამ იარაღს უგდებ ჭირის უფალს დამწუხრებულს და ეს ამ დამწუხრებულს ხო ამ ძიმე ენერგიით დებს ამ ყველაფერს და ანადგურებს თავის ოჯახს გარემოს თბილისის ეს ქვაბულისაც ენერგიები წრიარებს იმიტომ რომ რეაქცი ძნელი ყოფა იმიტომ ნიცხოვროს დაუშვით ბათუმში აი გადის გამოდის ხო ეს ნიავდება ეს ნიავდება ეს ყველაფერი და აი ესეც იმაში ვარ უკაცრავად ქახში ვარ რომში ცხოვრობთ და არჩევანი როგორ არა გვაქვს რომ გავხდეთ ბედნიერები ვაბედნიეროთ სხვა მაგრამ ამას ჭირდება ცოდნა ამას ჭირდება განათლება ამას ჭირდება შეიქმნას გარკვეული ნაკადი სურვილის და ნაკადი დამკვეთი აკვეთი რომ აი ესეთ ურთიერთობას საზოგადოებას მართავდნენ გონიერი ადამიანები ამას გულისხმობ არა ვიღაც პრეზიდენტს მართო არა პარტიას რაღაცა ანუ გარკვეული სივრცე უნდა იყოს რომელიც უნდა განსაზღვროდეს ფენ და უშოთ მიმართულება საზოგადოების და კოსმიურ დონეზე სამყაროს ოლდონებზე ეს არის ეს ადამიანები მაკავშირებელი საათის დამიწის ათასობით ადამიანები ну, сквозь вот там, если так сказать, გადმოცემით 154000 დედამიწაზე, მაგრამ კაცში მ არის ის რამდენია. იმიტომ ის რაოდენობა ღვივდება ყოველ ჯერზე და იმატებს თუ ადამიანს გონება ეხსნება. ანუ აგ რომ მე ვარ მაგარი და შენ არავინ არ ახარ, შენ სწორი ხარ, მე ვარ მწყესი, არ არის ესე. ის სწორი დაფიქსება მიბაძავს ამას, დაიწყებს ხვაზე ზრუნვას, გამოეგონებს, ისეც მე. ხო, ყოველას თავის გზა აქვს ასე. ყოველას თავის გზა აქვს. და ამიტომ ძალიან დემოკრატიული რაღაცა და აგერ არის თავისუფლება. ოღონდამ თავისუფლების დროს იცოდე როგორ მოიქცე მაგაზე საუბარი. წესი აი ურთიერთობის დაალაგე რაღაც და იყავით კბილას შექმენი ბედნიერე ვინგიშლი. ბოდი შეგეთი კითხვა. ეს როგორც მივხვდი ერთჯერადი არ არის ხო? ანუ ადამიანის დაბადება და გარდაცვალება ამით არ მთავრდება ერთი ადამიანის ცხოვრება. დაახლოებით მე ზუსტადაც მითხარით თქვენ რას ფიქრობთ. და მეორე რაც მაინტერესებს ეს რადგან ერთჯერადი არ არის უსასრულო არის თუ სადმე არსებობს წერტილი სადაც თავდება ეს მოგზაურობა და რაღაც ერთ უსასრულობაში ან საერთოდ თავდება ან რაღაც ერთი უსასრულობის ნაწილი ხდება. ჯერთი ვიტყვი რომ არ ვიცი. ხო, არ რაც გონია, არავინ არაფერი არ ვიცი. მეორე მეორე თეორიებია. რაც შევაგროვეს ინფორმაციამ ხალხიდან, წარმოდგენებიდან, მათ შორის ტიპებიდან, რომელსაც რაღაც კლინიკური სიკვდილი ჰქონდათ, მათ შორის ამ შეერთებული ხალხიდან, მათ შორის ამ სხვა ცივილიზაციებიდან კონტაქტი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. დაახლოებით წარმოდგენ რაც ვიქონია რომ ეს ღმერთი დავარქვათ ოკეანე მთლიანი ჩვენ ვართ ოკეანის წვეთები ანუ ყოველის მოსული წვეთი რომელსაც გავარკვეული ინდივიდუალიზმი აქვს ეს მიდის ზავდება მე ამ თქვენ ოკეანეში და ჩემგან წაღებული ინფორმაცია რაც აქ განვავითარე ამ დაძაბულობის სივრცეში ის მე ერევა მთელ სიტუაციას და ახალი სიტუაციებიდან გამოშვებული უკვე ჩემივე ცოდნის მატარებლები შემოდიან ჩემივე გამოცდილების და თუ მე აქ დავისტრესე, ჩემი გაშვება არ შეიძლება. იმიტომ დაუშვეთ ამუშავდება სანიტარი სამსახური, რომელიც ეუბნება რომ მოდი რა სისტემაში მე ახლა ვნახავ სიზუსტებს, ამოკრებ ამას, გავწმინდავ და ამის წარმოდგენისთვის ჯოჯოხეთი რაღაც ადამიანურ დონეზე და ამიტომ არანაირი ფუეშ მაქს და რაღაც არ შეიძლება. ეს არის სანიტარი სამსახური ღმერთის მარცხენა ხელია. და ჩვენთან თუნდაც გადაცემებში როცა არის ხოლმე საუბარი, როცა რაღაც ანომალია მიდის ხოლმე, აი ადიგენში იყო მაგათ ანომალია. როცა დაიწყო სახში ხანძრები ასლა რაღაც ასწაულები რომ ჩავედით აღმოჩნდა რომ გვერდზე ტაძარის საფუძველია რომელიც წმინდანები და ეს ძალები რომელიც ამას კურიებენ ცდილობენ რომ ეს გააღდგეს ისევ და ამის შეფასების დროს მღვდლებმა ისინი ხოლმე რადგან ცეცხლია ის არის ეს არის შეფასებულია ესა და ბუჟბუჟა არ არის ესე და ისე წარმოვადგენია ნუ ბევრ მღვდელს დღეს და რაღაცას რომ ეს იგი ეშმაკი ცალკეა ღმერთი საერთოდ ცალკე რაღაცა და ასე აღარ არის ღმერთი არის ყველა ყველაფერი მას აქვს მარცხენა ხელი მარჯვენა ხელი ნუ ეს პირობითად გადაცემული მაგრამ აბსოლუტურად დუალურ სამყაროში ყველა თავის როლს ასრულებს არ შეიძლება ღმერთის მარცხენა ხელზე თუ ეშმაკი თქვა რა ესე თქვა რაღაც არა არ შეიძლება ეშმაკთან ბრძოლა იმიტომ რომ ის კაცო ფუნქცია ის არის სამსახური და შენში უნდა იბრძოლო დაუშვათ რა ვირჩიო, რა გენაგენერირო. ამიტომ ჩვენი წარმოდგენები ძალიან არქაულია, რომელსაც ჭირდება გადმოთარგმნა. და ამ სიტუაციაში დოზა იმისი რეინკარნაციასთან დაკავშირებით, ხო? დოზა ქრისტიანობაში მოცემულია. ქრისტე არის ადამიანიში განხორციელებული ღვთაებრივი მოდელი, ღმერთი, ღმერთმა თავი შვილი, თავი ნაწილი, ნუ ჩვენთვის ასაკებირო ყოფილიყო. ხორჩი გამოუშვა ზუსტად იმისთვის რომ ხალხო ესა პრინციპები ცხოვრების ეს კი თუ ესე იცხოვრებთ ალაგებთ სიტუაციას თავის თავთან თავის თავის შესწავლას წერთ ალაგებთ გიყვარდებათ მოყვასთან იგივე სიტუაციას მე მტერი მოდის უარყოფით ფაქტორს აქცევ დადებითად
და ასე შემდეგ არეგულირებს ესეთ რაღაც უთითობის რომ არ დახოცოთ ერთმანეთში. ანუ რაღაც ესე არსებობდეს და ადამიანმა ეს ვერ გაიგო იმდენად მატერიალისტია. და 2000 წელი ეძებენ ხან იმას, ხან გრაალს ეძებენ, ხან ვიყავდა ცოლი, სად არის საფლავი, სად არის რაში გაინტერესებს. თავარი აზრი გამოგცეს რომ შენ დაალაგდე. Da, ისეც გაჩვენეს რომ მე აღდგა სამ დღეში და წავიდა და ვამბობთ არა ქრისტიანობაში არ არის რეინკარნაცია, მაშინ რა ქვია მას? ქრისტეს აღდგომას რა ქვია? ეს არის რომ ერთი მდგომარეობიდან გადავიდა მეორეში წავიდა. Da, ამიტომ ამ სიტუაციაში ეხლა რომ ჩვენ გაყოფილი გვაქვს რომ თამაში ბრძოლა მათ შორის ეკლესიაში ხოლმე რომ ერთად ილოცავინმეს თან ეკუმენისტია ის არის ეს და მარტოობა უნდათ ესეთ ადამიანებს განცალკევება. განცალკევება სამყაროში არ ხდება. შენ უჯრედის დონეზე როგორც ვერ იღებს სისხლს, ვერ იღებს ჟანგბადს, ის უჯრედი გადაგვარდება, ხდება სიმსივნე და ხდება ამის ამოკვეთა. ამიტომ ბუნებრის ღმერთის კანონებს არ უნდა ებრძოლო. და ამიტომ ის ცოდნები, რომელიც არის სხვადასხვა რელიგიებში, მათ შორის რეინკარნაციის შესახებ აღმოსავლურ რელიგიებში, ანუ დედამიწაზე ფუნქციონალის მიხედვით როგორც თქვით, არის მოსული ცოდნები და იმის მიხედვით თუ რა საზოგადოება როგორ უნდა იქცეოდეს, რა ჭირდება, რა ისე მოცემული სამყაროს ორი მთელი ცოდნა. გაბნეულია ეს ცოდნა და ფუნქციის და მიხედვით იქ უნდა ვაკეთო ის ცოდნით უნდა მიხვდე რაღაცას. აქ თუ ჟემზად არა ვარ, აქ უნდა რაღაცა ვაკეთო. ქართველის ცხოვრებაში ჩვენები, იმიტომ არ ეშინოდათ სიკვდილის და რო ფიქრობ ხოლმე კაცო, ფანატიკოსები არ ზოს არ ყოფილიყართ, რატო არ გეშინოდა არაფრის და არაფრის. ისე ახლოს ვიყავით სამყაროს უწესებთან, ბუნებასთან, იმასთან, წარსულთან, აწყოსთან და მომავალი ქართულს ერთად კონდოთ პრაქტიკულად და ვამბობთ ხოლმე, როცა ვიბზვით, ჩვენთანაც წმინდა გიორგი გიძვრის, ან გარდაცვლები ვიბზვიან ჩვენ მართლა ზეციური დასი ვიბზვის. და ამიტომ მე როცა ბუნებასთან ახლოსავარ და სამყაროსეული პროცესები ვიცი რას რა მოყვება და მე როცავალ და ჩემი ფუნქციის შეუსრულებლად იქ რაღაცა დამდგმე შემეკითხებია მე შე რა გააკეთე და გააკეთე რაღაცა ცოდნა გადაეცია არა მე ძალიან მორიდებული ბრეული ვიყავი და რაღაცა ან ცოლი ვიყავი ჩუმი და რაღაცა როგორ შე ცოლი ვიყავი შენ მაგათა დიდი ექიმი უნდა გამხდარიყავი დიდი მხატვარი დიდი რაღაცა დიდი რაღაცა წადი მე ისე გაიარე გარკული სირთულეები ჯოჯოხეთი და ასე უბედურება ამიტომ აქ საზოგადოების დალაგებისთვის, როცა საზოგადოება ვითარდება, იყო ძველი ახთმამოსული, ეს იყო ერთ-ერთი საფეხური, რომ ფიზიკურად არ შეეხო ვიღაცას, ხელი არ მოძრათო, შენ მოჭრიან თვალკებიდან, ასე შემდეგ, კვირკვირის თვალთვალი წილ, მე ახალი დონე მოვიდა, არც იფიქრო, ანუ ისო გონიერი სიტუაცია და აი ეს რაღაც დღეს ლაპარაკობს, ა პრაქტიკულად პრაქტიკული ქრისტიანობა, ანუ აი შენ თავი შეისწავლე კაცო ამას მეორე პოტენციალთან დაალაგე ურთიერთობა უარყოფითი ფაქტორი დედამთილია თუ ისა თუ პუტინია თუ ვიღაცა შემოაბრუნე მეგობრად აქციე ზემოქმედება გააკეთე რაღაც გონიერება ისქენდა ესე ანუ ესა პრაქტიკული ქრისტიანობა და ამ სიტუაციაში ყოველ ჯერზე როცა მოდის ახალი ერა მას მოაქ ახალი ცოდნა ან იგივე მარადიული ცოდნის უშოთ ახალი გასაღები ახალი დონე ხო და ამიტომ არ იყო შემზადებული და ვერ მიხვდა საზოგადოება ქრისტიანული რომ თურმე სული ვერ მიხვდა კი არა ძალიან კარგად ქართველები ძალიან კარგად მიხვდნენ ამას რომ მე როცა ვეწირები ჩემ ქვეყანას მე გადავდივარ რაღაც სულეთის ქვეყანაში ზეშთა სოფელში აი 1000 სახელი ქონდა ამ ყველაფერს ანუ იქაც ჩემები кейფობენ იქ და მე აკვინოს რომ სვავ იქ მას დოქსემატება ანუ ჩვენ ტვინში მენტალობაში არის უბრალოდ ბოლო 20 წელი ჩვენ ქრისტიანები კი არ გავხდით, ჩვენ გავხდით პოსტსაბჭოური ქრისტიანები და საიდანაც რაღაცები აკვირფეთ, რაღაცების გვეშინია და მათ შორის თემა რომელიც არის რეინკარნაცია და სულ არის გადასვლა. როგორ ქართულმა დაარქვა ამ ყოველფერს გარდაცვალება. ანუ ფიზიკამ დაარქვა რომ მარა ეს ენერგიის უკტაობის კანონი, რაღაცა მუდმივობის კანონი იცვლება სახესიცვლის გარდა ისეთმა. ანუ ყველაფერი არსებობს. უბრალოდ ამ ყველაფრის სწორედ გაგება საჭირო. ძალიან ქეკვა ამაში არ არის საჭირო, იმიტომ რომ იმ ჭურჭელს, რომელსაც ჩვენ სულს ვეძახით, რომელიც მოვიდა აქ და რაღაცა და შეაგროვოს გამოცდილება წავიდა, წაიღოს, ყოველ ჯერზე ეძლევა ახალი შანსი. ყოველ ჯერზე უწმინდავენ ცოდნას, რომ ის გახდეს ალბათ ბედნიერი და ახალი სამყარო შექმნას, ახალი ვარიანტი შექმნას. აი ეს ახალი ვარიანტი შექმნა უნდა იყოს ისეთი რომ მე ლაღათ, აი კაი ისე კარი ქართული სიტყვა, ლაღათ ჩემი ცხოვრება ვატარო, აბედნიერო გარშემო ტიპები რაღაცა. მე თუ მომყვა წინა ცოდნა,
წინაცხოვრების ცოდნა, რაღაცა სირთულეების ცოდნა, თუ როგორ დაუშვათ გაუპატიურებით მომკლეს. ან მე ვიღაცა გაუპატიურებით მოუკალი, რაღაცა ქენი ყელი გამოუჭერი, ისქენი, რაღაცა უბედურება ჩავიდინე. ან მე, ან ჩემზე რაღაცა მოხდა, ან რაღაც ძიმე ცხოვრებით ცხოვრობდი, ეს ჩემზე იმოქმედებს დღესაც. ანუ მე ეს დამანგრევს ადამიანის ფსიქიკა არ არის ძალიან დიდი ინფორმაციის შენახვისთვის ზუსტად. ეს ადამიანის ტვინი არის პრაქტიკულად მიმრებ გადამცემი, რომელსაც აქვს ზღრული რაოდენობა ინფორმაციის და ეს ძველი უნდა იყოს გამოშვებული, თუნდაც არათუ წინაცხოვრებებში, არამედ ჩემს მიერ გავლილ აგზაზე უნდა იყოს დაცლილი, რომ მე ვიყო სიახლისთვის მზად და ჩემმა ტვინმა ეს რომ გადაიტანოს და ჩემი ტვინი მთავარი კომპიუტერი, რომელიც არის მაკავშირებელი სულისა და ხორცის, ნუ მატერიის და სულის პრაქტიკულად, ეს კომპიუტერი უნდა ქმნიდეს სიახლეს. აი ეს არის მაგის დანიშნულება. არ არის დანიშნულება, რომ მე ვიქეკო წარსულში. როგორც წინაცხოვრებებში, ესევე ჩემ აი ძიმე სოციუმში, სადაც ვარ. იმიტომ რომ მე უნდა შექმნა ახალი, მე უნდა მიყვარდეს, მე უნდა ვაბედნიერო და ჩემი ტვინი ამ ტვინის მუშაობაში არავინ არ ერება. ანგელოზებიც კი არ ერებიან. ამ თავისუფალ ნების გამო, რომელიც მე უნდა გამოვავლინო, ანუ ეს სული ჩემი და ძირითადი დანიშნულება რაც არის, აი ამ მანქანაში რო ჯდება მოწყობილში, ბიომექანიკურ რაღაც მოწყობილობაში, კარგად გასულში, ჭურჭელში, მან უნდა ისწავლოს ამის მართვა. აზრობრივად, ტოქსიკურად, ენერგეტიკულად, ყველა დონეზე უნდა ისწავლოს. ანუ მე უნდა გავხდე ტიპი, რომელიც ვაბედნიერებ ყველაფერს და ძირითადად ვიცი მართავ, არ ბრაზდები, ბოღმას დიდი ხანს არ ვაკავებ, ვიღაცას არ შურის ძიებას არ ვაკეთებ და ასე შემდეგ და აი ამ სიტუაციაში დანარჩენი თელი სხეული არის ჩემთვის მომსახურე პერსონალი. კანი თო ალი ის და მათ შორის ეს არის ინფორმაციის შემგროვებელი გადამცემი და ამ თავარ კომპიუტერში ამამწანი. ამიტომ რასაც ვეძახით ფსიქოსომატურ დაავადებებს, როცა ჩემი სული, ჩემი ფსიქიკა დაიძაბა, ეს მე აკეთებს ხერხემლის, აკეთებს თელი სხეულის მობილიზებას, დაძაბვას და იქიდან გამომდინარე თუ რომელი ზონაა დაძაბული, იმ ზონაში ვითარდება შეძელილი პათოლოგიები, მიღებული, ესე იგი გენეტიკური პათოლოგიები, სიმსივნეები და დასაბუდრება. ანუ ჩემი დაძაბულობით, ჩემი ინფორმაციული გადახსნებით მე ვკლავ ჩემ თავს, ვანადგურებ. ხო, მე ხანგძლივად და როგორც კი ახ მე მაქვს პრაქტიკა და ხალხს ვიღებ, ვიკვლევ ასე შემდეგ, აღმოჩნდება რომ არათუ წინაცხოვრებები, არამედ გავლილი გზა, დედასთან ურთიერთობა, დედის რაღაცა დომინირება, მამის დომინირება, სიმძიმეები, ცხუბები, რაღაცები, რომელიც მაშინ ფსიქიკა ატარებს, და მას ნებისმიერი ფსიქოლოგი იყურის ახლა არაფერს არ ამბობ ახალს. აი ეს ყველაფერი მიძაბავს ყველაფერს და მანგრევს. იწვევს ჩემ განადგურებას ხანგრძლივი სტრესები. და აქედან ამ ხანგრძლივი სტრესების გამო მე ახალ ურთიერთობას ვერ ვადგენ. მე თუ ეს ყველაფერი არ გავწმინდე, არ გაუში, არ ვაპატიე, არ გადავა, აი ეს კი არ მიხვდი მიზეშრებები კავშირს, რატომ მოხდა ეს ყველაფერი? მე ეს ერთი ცხოვრების გამოცდილებას კი ზაბავს და მანგრევს. არა თუ 1 2 3 4 100 და ასე შემდეგ ინკარნაციები. მაგიტო გავითხმება სავარაუდოდ. ამიტომ არ არის საჭირო ამაში ქექვა ინკარნაციებში, თუ რაღაცა აუცილებლობა არ არის, არის ხომ აუცილებლობა, რომ მოყვება რაღაცა, ნუ სისტემური რაღაცა ვარქვა შეცდომა და ისეც არ ვიცი შეცდომა თუ ესე დაშვებულია და რაღაცა უნდა რომ მოწესრიგებს და მართლა წინაცხოვრებაში რაღაცას მიხვდება, რომ რაღაც ხარი ტკივა ძალიან და ამოშტება ხიშტი გააღმეს და ასე შემდეგ შემდეგა. რაღაცა რაღაც, მაგრამ ისეც რამდენად რეალისტურია, ისეც კაცშუმ არის. იტორ მე თუ ნაწილაკი ვარ მთელი ოკეანესი, ანუ მე ვარ როგორც ჩვენ ვეძახით რომ ადამიანი და სული არის როგორც ჰოლოგრამა. ჰოლოგრამა არის ის რომ სამგანზომილებიანი გამოსახულება. მამა ჩემი იყო ჰოლოგრაფიის სპეციალისტი, ფიზიკოსი, ლაბორატორია ქონდა და იქიდან ვიცი ესე თქვა და რომ დავამტრიო ეს ჰოლოგრამა პატარ-პატარა ნაწილებში, პატარა ნაწილშიც კი ჩანს მთლიანობა. ანუ პატარა ნაწილშიც არის ჩაწერილი მთელი სურათი და ამიტომ სად მომაკ მე რეალისტური ინფორმაცია წინაცხოვრებთან კავშირებს, სად არა, კაცის შვილმა არ იცის. და ამიტომ არის ვისაც გამოკითხავთ, ყველა იყო ნეფერციტი, ყველა იყო ტუტანხამონი. ნაპოლეონი ან ვიღაცა. ხო, ნაპოლეონი იყო ყველა ის და ეხლა ერთი ხალბატონი მოვიდა ჩვენ ძალიან ახლობი, ძალიან საპატრიციო საყვარელი ადამიანი და მე ისაო, ჩემ ცოლს უყურებს და კაცო მახსოვ ხარო ჩავაცო და შენ მე ვიყავიო ეგვიპტეშიო ისაო, რა ქვია? ფარაონი. ფარაონი კი არა, ნეფერტიტი. ხო, ნეფერტიტი და შენ კიდე ჩემ კარზე იყავი მსახურეა მე და მიდი და არ ყვიე. ამიტომ ყველა ვიცი მოძი და ვიცი მოდა ამბობს რომ მე ვიყავი ეს,
ვიყავი დიდი ქურუმი, დიდი ესე არ არის ხალხო, ჩვენ გვითხობთ საერთო ინფორმაციას. ამიტომ საქმე რო არ გართულებულიყო განსაკუთრებით დაძაბულ ზონაში, რომელსაც კავკასია ქვია, იბერია ქვია, ნუ რა საქართველოს ქვია და ასე შემდეგ, რომელსაც აქ თავის ამოცანები გენერირება თავისთვისაც რაღაცისთვის სამყაროსთვის, ასევე დაძაბულობა სადაც არის, აი ეს გიჟები აქ მაცხოვრებლები, ხო ზოგიერთი ხატვარი ხდება, ზოგიერთი პოეტი, ზოგიერთი გიჟგულიც ხო რაღაც ნორმალიდან გადასული ადამიანი, ოღონდ კარგი აგების გიჟები ამ შემთხვევაში, აი ამათ მარ ვარ დახოცონ დაჭამონ ერთმანეთი. Amitom me vambob ro muti da es tsodna ara je ar ginda es tsodna anu are are kho ragatsa iseni mebshi tsarsulshi modi me ekhla amotsana shemisrule shrenak dalagde daitsva situatsia da ragatsebi daitsalo da gadarche es amotsana mag da amitom is ragatsebi ar ginda daeti ekhla ak da maksimum me sheveciro da ushvat da chem tsinapreptan avide ragatsa es kondes tsodna რომ შენ იყო მაგარი დაცული ცხმინდე რაღაცას აკეთებდე. იმიტომ რომ აი ამ ტერიტორიაზე ამოცანა სხვა არის. აღმოსავლეთში, ინდოეთში ან სხვა ამოცანა სხვა არის შედარებით. იქ მაგალითად იქაური შეერთებული ავა მთაზე მედიტაციაში დაждდება, იждდება ერთი 40 წელიწადი, ჩამომამერი დაждდება, ერთი 5000 ინდოელი სოფლიდან დაждდება და მოусმენენ და ისმენენ რასწავლებელო რაღაც რაღაცა, ან ისრაელში დაუშვა დაждდება, რაბეგ ისმენს, ან იგი ბუდისტურ სიტუაციაზე ასე შემდეგ და ეს სასტავი უსმენს და იღებს ცოდნას. აქ სხვა ამოცანებია, აქ ვებზით ერთმანეთს გადავრჩეთ, რომ აქ დუღს რაღაცა და ამ დუღილში ლაბილური ფსიქიკა, ვისაც აქ ვით ზემგზნობიარეა, აი ესე დუღს, ესე ფეთქდება, ესე ვეღარ ხმნის და ამიტომ აქ მე თუ წავედი მთაში და ეს მარტო დაუჯექი სახე მივიღე, ბუდისტები მე ჩამოვედი, არათუ დამიჯდება 5000 კაცი, არამედ უყასრავთ ყველგან ეს გამოყოლებული ვინ არის და თუ უყასრავთ უცაზურს და და საერთოდ არ მომისმენენ. ანუ მე ცოტა სახლში შევიტან. ამიტომ ამ ტერიტორიაზე მე უნდა ვიყო ჩემი საქმის ლიდერი. მეფე თუ არ გლეხთან ერთად შენობით ვილაპარაკო და პირველი მეგარბოდი მე ვიბრძოდე, თუ არ დაუშვათ მეცნიერი და აი ქართული მეცნიერების და თბილისელი მეცნიერების მითუმეტეს ესეთი თბილისში მოხარშული ან მეცნიერების ფენომენი იყო, რომ ყველაზე მარტივი საურთიერთობოდ კაი ნავარჯიშები, კაი მოჩხობარი, კაი ტიპი, კაი ეს იყო ქართული მეცნიერი და ანუ უშუალო ტიპი, ანუ და განსხვავებით სტეპებიდან რუსები რო ჩამოდიდნენ ყოველთვის გალსტუკებით, ყოველთვის რაღაცა სულ მამის სახელით მიმართავს რაღაცა რაღაცა და ამიტომ ქართველი მეცნიერი ამავე დროს კაი ძმასაძმა კაცი იყო, კაი თამადა იყო. ესევე ქართველი დაუშვათ კანონიერი ქურდი, ხო? კაი თამადა იყო, კაი სუფრაზე ვერ გაიგებდი, ერთხელ სუფრაზე ჩემები წავიდნენ, ახტოვანებული მოვიდნენ, აი ეს 80-იან წლებია, რომ ეს რა განათლებული კაცი იყო, ეს რა სადღაც და აღმოჩნდა მე კანონიერი ქურდია, რომელიც თამადობდა მაშინ ივერიას სასტუმროში და წარმართა 80-იან წლებს ყვებია და ასე შემდეგ. ანუ ჩვენთან ამოცანა სხვა არის, იყო ჩვენ ჩვენი ამოცანა არის სოციალური სოლიდარობა, ერთმანეთის დახმარება, რომ გადარჩენა, იმიტომ რომ აქ არის ის მომენტი, რომ დიდი აი დაწყებული დიდი მეცნიერებიდან დამთავრებული აი ახალი მაგალითები, ეს არის მამა კარტოზია, ილია კარტოზია, რომ დაიღუპა ბორანზე, როცა სხვა საზლებს დავიჟილეს დავუშვათ გადარჩენის, ან იქ დავუშვათ დიდი მათემატიკოსია და ასე შემდეგ, მეცნიერი და ასე, ანუ წირავენ ცხოვრებას ჩვენთან ცენზის და ყველაფრით და ყველაზე ის მომენტია კარგი, რომ თბილისის მაგალითად რა, შენ კაპიკი იყო შენი ფასი, შენ თუ უშუალო ტიპი არიყავი რა, ანუ შენ თუ ტიპი ხარ, მე ვარ მეცნიერი და ეს არავის არ ჭირდებოდ აქ. და ამიტომ აქ არის სოციალური სოლიდარობის საზოგადოება, ზოგადად ჩვენი საქართველო, რომაც აქამდე მოგვიყვანა. მეფეს ქლიავს ეს რო და ხო ეს თელაველი ხალი, მეფეს შენობით ელაპარაკებოდნენ, მაშინ ხატში და იმას ასულ მეფეს ერთი ერთი 10 შეერო, თანაბრობა, ხო 10 შეერო თქვი, ერთი მეც მათქმევინე და ეს ესე თანაბრობა იყო მაგრამ კი და ამიტომ აქ სხვა ამოცანები გვაქვს. ამიტომ სიმართლე გითხრათ, ეხლა ბოლო პერიოდში რომ ძალიან აღმოსავლური ცოდნები შემოვიდა, ძალიან სტილი აღმოსავლური დაიჭირეს თავის ყველაფერი, ყველაფერი იყო, ეს არ არის ჩვენი გზა, პირდაპირ თქვათ რა, ჩვენი ფუნქციონალისტვის, რომ ჩვენ ჩვენი გზა გვაქვს სამყაროსთან საურთიერთობო, ენერგიის მისაღები, ენერგიის საზემოქმედებო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ არის რაღაცა, რაც იდენტობა უნდა შევინარჩუნოთ გარკვეულ წესით და ეს არ არის ის, რომ რაღაც დაბერიოთ სხვას რაღაცას და ჩვენი მიღება, მის წესები,
ჩვენი გადარჩენის წესები, ჩვენი ორთაბძოლის რა და უნდა იყოს შენარჩუნებული რა. Რომ გადავრჩეთ, იმიტომ ამოცანა ამ ტერიტორიაზე სულ სხვა გვაქვს. ჩვენ არ ცხოვრობთ საბჭოთა კავშირში, არ ცხოვრობთ რუსეთის იმპერიაში. ჩვენ გვინდა დამოუკიდებლობა. ეს დამოუკიდებლობა ის არის ჩვენი ფსიქოგენოტიპისთვის შესაბამისი ყველაფერი შექმნათ. ანუ სათფულიდან გამოვედით ჩავებით სოფლიო პოლიტიკაში კაში და ამიტომ ყველაფერი დაწყებული ესე იგი მატერიალური და დამთავრებული არამატერიალური უნდა გამოვიყენოთ ჩვენ სასარგებლოდ და ჩვენთვის დამახასიათებელი წესები შემოვიყოთ რომ გადავრჩეთ. დაუშვათ რაღაცა რომ აირიოს, იგივე რუსეთი ჩამოიშალოს დაუშვათ ან გაიმარჯოს. Ну ნებისმიერ შემთხვევაში ან ვიღაცა გვექაჩებოდეს რუსეთში, ან გვექაჩებოდეს სადღაც, რომ ჩვენ ვიყოთ ძლიერები და ჩვენი დავიწყოთ აზროვნება, ჩვენი ნება არ დაითქვნოთ და ეს ნება გვაქვს გასაცხოვო ცოცხლებელი. ჩვენ აი დაზიანებული ადამიანის, რომელიც წინ ვახსენე, იმის მაგვარი ვართ, როგორც საზოგადოება. ამიტომ ხან ამერიკა მიგვექაჩება სადღაც, ხან რუსეთი, ხან თურქეთი, ხან ირანი და უნდა გამოფხიზლოთ და დავიწყოთ საკუთარი ნების წარმოჩენა და ამიტომ სამყაროსეულ წესებთან ჰარმონიზება ეს უნდა მოხდეს ამ ყველაფრის. არ შეიძლება ბუნების წინააღმდეგ ბრძოლა, არ შეიძლება საკუთარი ფუნქციის წინააღმდეგ ბრძოლა. არ შეიძლება ძალიან ბატკნებად მოვაჩვენოთ თავი, როცა არა ვარ ბატკნები. ტურისტი როცა ჩამოდის ჩვენთან, გარკვეული ინსტრუქცია უნდა მივცეთ, რომ როცა წახვალ აქ და აქ, ხო, დაუშვათ. ის მოიქეს ის წესების მიხედვით, ხო? ხო, გეი ხარ, შეიკავეთ, აი გარაჩვენო, მაინდამაინც სუფრაზე კოცნებას უნდა დაუწყებ. გერმანელი ხან რაღაცა უკაცრავად ხაერს სუფრაზე უნდა გაუფუჭები, იმიტომ რომ მე დაგადგება იგივე ქართული რომ ეს მიიღო და გესვრის ტყიამ თქვევს და ასე შემდეგ. რაც ის იყო რა, შეთხოვები იყო პირდაპირ თქვა და ჩვენ გვამბობთ რომ ჩვენ ვართ ეს კარგები თბილები ევროპელები ვართ, ვიღაცა ვართ, ვიღაცა ვართ და მოდით და ამ ხალხსაც ჩარში ვაგდებთ. როგორც ჩვენ ხალხს ესე ჩამომსროლს და როცა არის რეალურად შეფასებული შენი მდგომარეობა, როცა იცი რა არის, როცა იცი ხატი როგორ უნდა მუშაობდეს და ხატთან ვისი მიახლება შეიძლება ქალის კაცის. ხო, შეიძლება მაგაზე უნდა კითხოთ, რელიგია ის ფური ფაქტორი ანგელოზები და მსგავსი ტერმინები ახსენეთ. ხო. ხო და ეს რელიგია, მე მგონი თან ქრისტიანობამდე 1000 რელიგია იყო და ქრისტიანობა ბევრ რელიგიას ეფუძნება და იმ ყველაფერს ის არის და ზოგადად რელიგიის როლი როგორ წარმოგიდგენიათ ან წარსულში და მით უმეტეს როგორც თქვით რომ წარსულში იმ დროის შესაბამისი იყო და ეხა რა არის თანამედროვე რელიგია ან როგორ უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ მე მგონი არც გადასაგდებია ესე, მაგრამ ფაქტია რომ ბევრი რაღაცა უკვე დამახინჯებულია ჩემი. ანუ რელიგიური რაც არის ცოდნა მოსული კაცობრიობისთვის, ანუ როგორ თქვით კაცობრიობა რო განვითარდეს, ეს რო შევიდეს რაღაცა ვინმესთან სასრულველი პარტნიორი რო გახდეს კოსმოსში, ამიტომ და გაიზარდოს, ამიტომ გარკვეული საზოგადოებრივი განვითარების საფეხურები ამოცემული რელიგიური დოქტრინების სახით, რომელიც პრაქტიკულად რო გადახედოთ ერთ და იგივე ლაპარაკობს. ხადია. და აქედან გამომდინარე ახლა საზოგადოება არ კიდე ადამიანი, როგორც ცერნი რო ახსენეთ, ატომური ბომბი რო ახსენეთ, ყველა ფერს მათ შორის დოქტრინებს და ცოდნა სამყაროსეულს მიღებულს იყენებს როგორც იარაღს, იყენებს როგორც გარკვეული ზეგავლენის საშუალებას. ნორმალურ სიტუაციაში და ზომიერ სიტუაციაში ზომიერად წარმართული ეს არის ის წესები, რომელიც თვითორგანიზებას ხელს უწყობს და რაღაც საზოგადოებას არ დააჭმევინებს ერთმანეთს, მაგრამ ლამეტანს ვაკეთებ და ძალიან ვიყოფით პროტესტანტებად, იმათ, ამათ. ამათ ეს გამოდის ის, რომ გარკვეული დაძაბულობის და გარკვეული გავლენის და იარაღის სახით ვიყენებთ ამ ყველაფერს რა. იგივე ქრისტიანობა იყო გამოყენებული ჯვაროსნული ომებისთვის ძალიან სულად. მათ შორის იყო ჯვაროსნული ომები, ამოწურეს მთელი არისტოკრატია, მე იფიქრეს, რომ იერუსალიმში შევლენ სუფთები და მოაწყეს ბაუშთა ჯვაროსნული ომის, რომელიცაც ყველაზე დიდი ასაკი 13-14 წელი იყო რა. ანუ ეს ყველაფერი არის ადამიანის მიერ გამოყენებული ცუდად, მაგრამ თავისთავად ეს წესებია, რომელიც არეგულირებს რაღაც დოზით და იქიდან გამომდინარე თუ საზოგადოება როგორ ვითარდება ნელ-ნელა, ხო? ის საფეხური მოდის. ამიტომ ნებისმიერი ახალი ცოდნისა, კი არა, ახალი გასაღების შემოზრდის დროს ძველის გამოცვლას აზრი არ აქვს, იმიტომ კიბეს მანამდე კიდე კიბე მოძდეს და ესაა სიმყარე საზოგადოების. 2000 წელი ჩვენ ვამბობთ, რომ ქრისტიანები ვართ, ვცდილობთ რომ ვიყოთ. ქრისტიანობა არ არის პარტიულობა. კომუნისტების დროს კომუნისტებმა 70 წელი რაც გააკეთეს, კალკირება გააკეთეს ქრისტიანობის და ზოგადად ბიბლიის და ყველაფრის, თავის წმინდანებით, პოლიტბიურო მაგალითად და მთელი ამბებით, თავის წაძრებით და რაღაცა და ამ ყველაფრით ესე იგი მათ ცადეს რომ გაეკეთებინათ ღმერთის გარეშე, რომ მარტო ადამიანი.
Anu, samqaros ulcesebi arsebobs, qvela shreshi es mokmedebs, magram isev ragat charchoshi chasva situatsia samqaros ul kanonebis shireba miamsgavso, magram ragatsebshi etsinaqdego ro es ararsebobs, ararsebobs da bunebrivi tsesebis tsinaqdeg tsakhvide არ შეიძლება. ამიტომ რაღაც ჰარმონიული საზოგადოება უნდა იყოს ისეთი, რომელიც იყენებს როგორც სამყაროს ულ წესებს, ესევე მოცემულ სამყაროზე სამყარო მფარველების მიერ მოცემულ თავის ემისრებით და თავის ცოდნის გადმოცემებით. ეს მარტო არ არის ის, რომ ღმერთის შვილი, წინასწარმეტყველებები და ესერი მხატვრები, მწერლები, ფილოსოფოსები, ზესთა შეერთებული ადამიანები, პურის ცხოველები და ასასის. ყველას თავის დარგი. Amitom aiem situația și religia gamodis, როგორც მცველი გარკვეული ცოდნის, ამ ცოდნის მოსვლის საჭიროება არის გარკვეულ ეს თქვა საკვანზო მომენტებში, რომელსაც ჩვენ ვეძახით ერა, ერების მოსვლა, ერა, ერის მოსვლა, ну ახალი პერიოდის მოსვლა. Amitom განსაკუთრებით ამ პერიოდში, გარდამავალ პერიოდში აქტიურდება ეს ინსტრუქცია, რომელიც ზეციდან არის მოსული. Და მაშინ ხდება საზოგადოების შემზადება, გადაყვანა ერთ ახალ საფეხურზე და მერე ინერციით მიმდინარეობს სიტუაცია. Და ზუსტად რელიგიური დოქტრინები და რელიგიის მსახურები არიან ის ადამიანები, რომლებიც აი ამ გარკვეულ ცოდნას მოცემულს ინახავენ, უფრთხილდებიან და ხშირ შემთხვევაში ისე კონსერვატიულად ინახავენ, რომ როცა ქრისტე მოვიდა, ვერცნეს, რომ ეს არის ღმერთის სიტყვა და საყვარო და ლოგოსია და ასე და ამიტომ პირველი ესენი ხდებიან ამ ჯვარზე გამორუფი. ამიტომ დღესაც, როცა გავიდა 2000 წელი და ჩვენ კომუნისტების მერე, კომუნისტებმა შეგვაჩვიეს იმას, რომ აი პარტიულობა, პარტიულობა ნიშნავს, რომ აი კაი ტიპი ვარ, შენ ცუდი ტიპი ხარ, იმიტომ ეკლესიაში დადიხარ და მე შენ ხვდები ეკლესიაში, თუ დადიხარ, მაშინ პარტიიდან ამოხშლი და ასე შემდეგ, ასე პრობლემას გიხდნი. Ну и ხოცა უღრლებს და მანგრევ ეკლესიებს, იმაზე აღარ მოვალ, მაგრამ აი რა დაამკვიდრა ისო, მე ვარ კაი ტიპი ვარ, პარტიული ტიპი ვარ და უკვე კომუნიზმის ბოლოსკენ, როცა გორბაჩოვმა გამოაცხადა მშრალი კანონი, რომ სპირტიანი არ შეიძლება და პირველი ისე ვინ გამოიჩინა თავი საქართველომ და გააკეთეს, რომ აი ჩვენ ღვინის ქვეყანა კი ვარ და ეს ღვინის ქვეყანა ახალი თემა არ არის, ეს ზოგადად ეს დიდი ხანია, ეს წინა საუკუნიდან მოყოლებული ბრიტანელებმა პირველად დაამკვიდრეს და ეს ახლა ჩვენებმა ახლა აღიარეს და UNESCO-მ და რომ აი ჩვენ ვართ ღვინის ქვეყანა და აი ჩვენ მაგათ ჩვენ პარტიულები ვაწყობთ ლიმონათის ქორწილს და ერთ-ერთი ნუ ერთ-ერთი დღესაც უცხალი ეს ადამიანი არ ვიწყვის ახალს და გვარშკოლას ახსოვს თავის ფეოლეთი აწყობენ ლიმონათის ქორწილს და ჩამული ამ ყველაფერში მართლა მოხდა ეგეთი ფაქტი არ ვიცი ხო და ეს ადამიანი მე დიდი ხანი ტელევიზიას ჩვენ პირველს ხელსაყრელად არ დავასახელებ აი კომუნიზმის ბაზარს ხო და და რას ვამბობ და მთელ საბჭოთა კავშირში გაიგეს რომ აი ლიმონათის ქორწილი ჩაატარეს და აი ეს კომსომოლვა ხალხი რაღაცა და აი ჩაატარეს ხა ჩუმჩუმად კი შეიძლება ცვავდნენ მაგრამ ყველაფერში ვართ ხოლმე ფარისევლები რატო ვამბობ კაი ტიპობაა ჩვენთან რომ იყო პარტიული იყო უფრო სწორედ. კაი ტიპობა იყო, რომ რომის პაპზე უფრო კათოლიკე იყო. კაი და აი ესეთი დღესდღეობით ახლა მე როცა მოხდა ფორმაციის ცვლილება დაინგრა ეს საბჭო კავშირში და ჩამოინგრა ეს. იქა ჩვენ გამოვიჩინეთ პირველი ჩვენ, აი ჩვენ ვაგრევთ ერთ-ერთი პოლიტიკური ლიდერი ახვე კეტავს რკინიგზას, რომ აი საბჭო კავშირს მე ახლა აქედან შემოვიმა და ასე ახლა პარლამენტში ეთქვები. Da, ხდება ის, რომ ყველა ოლჯერზე ჩვენ, იმიტომ რომ რო წინასწარმეტყველურად როგორც ვამბობ, ჩვენ ტყავზე გავდივართ და ეს აქტორები რაც აქცება, ხო, ნუ თავის დაუნებურად ამ თამაშის ნაწილში შედიან. Და იქიდან გამომდინარე, თუ საზოგადოება რას აირჩევს, მე ეს მიდის ბედი. Და აი ამ სიტუაციაში, აი ეს კაი ტიპობა, პარტიული კაი ტიპობა. უცებ მოდის 9 აპრილი უცებ ხდება ის, რომ პატრიარქს გამოდი და ხალხო მოდი შვიდი გზა ავირჩიო და არა, სპიცი უკვე რა თქვა მინდა ართმევენ მიკროფონს და ისევ ერთ-ერთი ლიდერი, ერთ-ერთი აქტორი, ერთ-ერთი ემოციი თვითონ იწევს მამოჩვენოს კიდევ და მე ნუ გული წყვება ყოველას და დღეს ახალი ესე ის რაფია ინტელექტის პატრონი ის ეს სხვა რომელიც ერეკლები ფესებს ხოლმე გამოდის და ამბობს რომ აი პატრიარქმა ჩვენ გიღალატა და რაღაცა რაღაც ანუ გონიერება გაიხრიჭა ჩვენში, მოხდა დაძაბულობა, იმიტომ რომ მაშინდელმა აი ამ ელიტამ, ამ გონიერმა, ამ შეერთებულმა ხალხმა ვერ მართეს ერთმანეთი და იქ მამარდაშვილს დახვდნენ და
გული გაუხეთქეს აეროპორტში, დღემდე მისაფლავზე წავლენ, ამოაძრობენ სიუჟეტისტები და ისინი ამოაძრებენ იმას, რა ქვია სახელებს, სახელს გვარს საბუთაოზე. Mere patriarhta rats mohta jaxi da uqe airchia erma ermis eskrebuma airchia gza agresiis da tarchenis da tsematqepis am tsemet da simgheras iqo eseti rom jerks khalebs gvesrolet da mere da es jer khalebs gvesrolet da mere dghemde gzeldeba chveli emigratsiis saqis khalebi gadian mushaobebi revits asshemde da katseps saqorlebi qats u makhares qiblobeno ubedureba moqlet ra ეს უბედურება ჩვენ არ ვირჩიეთ. ანუ მაშინ გონიერება გაიხლიჭა, სულიერება გაიხლიჭა, ემოცია დარჩა და ეს ემოცია გმართავს. ბოდი, რას ვამბობთ? რატო ვამბობ? გადავდივარ იქით. აი ამ მომენტში ერი გადმოხტა უცებ და ყველა გახდა ჭეშმარიტი მართლმადიდებელი. და იგივე შემართებით რაც იყო ეს პარტიულობა, მე პარტიული ვარ და შეღაც ეხლა გახდნენ შეჭა ამ ტოორ სამარხოს, შენ მარხულო, შენ მამა ვიყავ, აუ ესეთი კაცი მამა უყავს და აი ეს ჭიდილი გაგძელდა. ანუ ის ფარისელობა რომელიც იყო ის გაგძელდა და ყველა დღემდე მოყოლებული არის აი ჭეშმარიტი მართლმადებელი. მსგავსი რამეა აზერბაიჯანში, ისინი ჭეშმარიტი მუსულმანები გახდნენ. ესე ყველა ჭეშმარიტი გახდა 70 წლის მერე მართლობის სულიერება საერთოდ აღიარებდნენ, ერთ დღეში გახდნენ ჭეშმარიტი მართლმადებელი. და ჭეშმარიტი ის თავისი მოძღვრების სამდევრე. აი ამ სიტუაციაში აი ეს რელიგიური მომენტი არის ზართული. ამ სიტუაციაში არის მოსვლა ახალი ერამოდის ახალი დაძაბულობა მოდის პერიოდი როცა მე გონიერება და სულიერება უნდა ჩავრთო და უნდა სწორედ მართო ჩემი თავი და თუ ეს გონიერება სულიერება არ მოვიდა და თუ ის იგივე ქრისტეს ჩვენ შემთხვევაში ხო ჩვენ შემთხვევაში არა ადამიანის შემთხვევაში ეს მიღებული პარტიულობა ქრისტიანობა თუ არ მიხვდი შიგნით რა არის შიქთავსი და შიქთავსი ზოგად საკაცობრიოა. დალაგდი, დალაგი ერთმანეთთან ურთიერთობა, ემეგობრე, გილოცე, წრობაში შეწყვიტე. ეს რელიგიაზე მეტია, საპრინციპო სამყაროსეული და შეიძლება აღმოჩნდეს რომ მე რომ ვაპოვო რომ მაგარი მართლმადიდებელი ვარ, მარხვას ვიცავი, იმაშები სექსი არ მაქვს მარხვის დროს, სექსი რომ მომიდება ურეკა, მამაო შეიძლება სექსი მართლაც ეკეთებინე. აი ამ თურმე აი ეს ტიპი და გარშემო კიდევ ხოცავჭ ამ მარტო ჩემსაც გარეთ ვაგვანაგვიანებ აქ რაღაცას უბედურობას ვაკეთებ ოჯახში ჩხამავ ტიპებს რაღაცას გაიგეთ არ ვიცი რა და ამა მე ვარ კაცო მართლმადიდებელი არა ხარ დედას გიჭირებ სტაბურეთ კიდე აუზე რაღაცას და ამ სიტუაციაში თურმე ვიღაც ბუდისტი იყავ ვიღაც მუსულმანი ვიღაც იქ რომელიც ამ წესებით ცხოვრობს სიმშვიდის სიყვარულის ქრისტიანობით ის ჩემზე მეტად ქრისტიანია და მართლმადიდებელია ვიდრე მე ამიტომ გარეგნულ ფორმას და ამ პარტიულობას მოდის პერიოდი რომ უნდა შევეშვათ, იმიტომ რომ სამყარომ გამოგვატარა 40 წლიანი ციკლი, რომელიც არის ბიბლიური ციკლი, მოსეოსეული ციკლი. ახლა ქვეყანაშო ატარებს მოსე, ხო, 40 წელი. ეს არის საჭირო იმისთვის, რომ ადამიანმა პირველი ნაბიჯი რო გადადგას, მეორე უნდა გადადგას მეორე ნაბიჯის და როცა მოხდა ამ თემებზე მამას შეხვედრა ილია მეორესთან 93-12 წლებში მამა მაშინ ნახაზე მიუტანა ეკლესიები გუშენდება რა ენერგიებზე და თხოვა რომ უაშერებინეს ეს ყველაფერს არის ეკლესიებს და ილია მეორეს პასუხი იყო ესეთი რომ ესე ამათმა ძლიესო დაინახეს რა არის ენერგიისაო ეკლესიაო და წმენაო და პირველი ნაბიჯიაო და მეორე ნაბიჯი სულიერების მერე მოვაო მართლაც ასეა სავლე ერთ დღეში ვერ გახდება პავლე მანის 40 წლიანი ციკლი უნდა გამოიაროს თემა საზოგადოება ჩვენმა გამოიარა და დღესდღეობით არათუ რაღაცა აეს პარტიულობის მომენტი, რამაც უკვე მიიყვანა ხალხი ნიჰილიზმამდე, უიმედობამდე, ათეიზმამდე, მოდური ახალგაზრდებში ათეიზმი არაფერს არ ჯერა, მე არც ბავშვს არ გავაჩენ, არ იმას რატო შედაოცო ციკლს რატო ამღრე სამყაროს უცის რატო არ ამიტომ მე ხო მაგ თავისუფლება ანუ ამ თავისუფლების გამოყენებაც არის ის ამიტომ და აი ამის დამცველები მეორე მხარეს რელიგია რაც არის ეს ესა წმინდა მამა ყველა გადაცემაში მიუვალ და ადამიანი თავის აზრს არ ამბობს. სუ ვიღა აი წმინდა მამა არა თუ იქ არ არის ნახსენები და აღარ არის და შედაოცულობ ვითარდება ყოველ წამს ყველაფერი ხო ელექტრონული რევოლუცია ის არის ეს არის ეს არის შენ ამაში ადაპტირება უნდა მოახდინო არ შეიძლება გაჭედილი იყოს ჩაჭდე რაღაც და ამიტომ მოდის პერიოდი იმ მარადიული ინფორმაციის და ინსტრუქციების ხელახალი მორგების და გადმოთარგმნის. ანუ პრაქტიკულად რო თქვათ, პრაქტიკული უბრალოდ პრაქტიკული ქრისტიანობის, ანუ ყოველდღიურ ცხოვრებაში გადმოტანა. თორე ის კანონები, რომელიც იყო ადამიანში, რომ ადამიანმა შევისწავლო ჩემი თავი, შევიყვარო, დავალაგო ჩემი ყველაფერი, აი ტოქსინები, ზენი, რომ ყავდეს და უშვათ მეორე ნახევარ მიყვარდეს ვიღაცა, იმასთან დავალაგო სიტუაცია. ის არ შეცვლა მარადიულობაა ეს.
სამყაროსეული კანონებია, როგორც მზეს ყავს, დედამიწას თვარი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი მუშაობს ატომურ დონეზეც, ადამიანურ დონეზე. Amitom იქნებ რაღაცას და ვერ ვაგებინებთ იმ ძველი ჩაბჟრობით. Amitom იგივე აი ამ პროცესს ამის გააზრების ზეცა რო აჯანჯღარებს და ამ ანომალური მოვლენებით და რაღაცით მოდის ინფორმაცია ახალი გაფრთხილებები წმინდანები ესენი ეს სისტემა ისე ვერ იღებს ამას. აი ეშმაკისეულია. არქნა ის არქნა წახვალ ფსიქიატრთან რაკოია წახვალ ფსიქოლოგთან ნევროლოგთან ის გასმებს წამლებს მთელი ქალაქის ის ფსიქოტროპულ წამლებს. Imitor om câte gaz, da, extra, da, asta, hei, da, mă gândesc, nu, bine, asta, da. Mama ura, ghis, hai, șpa, ghis, ura, da, mă zic, hai, ameri, rato, mă mai șpa, ca se uli, rato, ești, da. E schahli tausi, claus, e schahli cudat, ce trebuie să ne ingrevia, nu, ce trebuie ingrevia, va, da. Am tot ce mi-am oțat, am situația și am hata urtit, obi, jos, și s-a rinom, da, la go, da, hot, mi-e, se, mi-e, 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 მიუ ვაჩვენე რომ ქრისტე ეხლაც ქრისტეს მოსვლის პერიოდია ყოველთვის იყო და განსაკუთრებით ეხლაც არის ახალი პერიოდი და ეს როგორც ერთ ადამიანში კი არა მოდის ეს ცნობიერება იღვიძებს ათასობით ხალხში რომელიც მე ქმნიან თხელ კულტურულ ფენას და დანარჩენებს წარმართავენ დადებითისკენ მე ამ დანარჩენებში იღვიძებს რაღაც ეს პერიოდია ამ პერიოდში შენ თუ შემნახველი ხარ ცოდნის პირიქით ხელი შეუწყე მოდერნიზება გააკეთე რაღაცა, შეეშვი ჯიპებს, შეეშვი და უძლებ ბრილიანტებს, იმას, იმას არ ჭირდება, არ ჭირდება ეს ახკაზმულობები რაღაცები, დაალაგე სიტუაცია, ფორმები. კომუნიკაცია. და ისევ და ისევ ჩვენი პატრიარქი გამოდის ხოლმე პირველი და ამბობს ხოლმე რომ გადის ხალხთან მიდის, წაზრებიდან გამოდის, მაგრამ ესენი პირდაპირ იგებენ ყველაფერს, გამიგე გამოვლენ იქ კუჩებს მორეცხავენ იმას ისავენ ამას და ეს არ არის საქმე. ამიტომ არ მოსულია პერიოდი, რომელიც სულიერება ისევ გაიღვიძა, იმიტომ რომ ეს არის გადამრჩენელი მექანიზმი კაცობრიობის, წესი ისევ იღვიძებს, უბრალოდ ამას შეიძლება გაზ, ესე იგი, გააზრება და მიიღება და შეცვლა გარემოს. ამას ახალი ჯვარცმა არ ჭირდება. ამას არ ჭირდება ახალი ზდევნა ამ კუდიანების და დაწვა ცეცხლზე, არ ჭირდება. კითხვა მაქვს. ხო. ხო, ანუ ზოგადად არ მგონია რომ სულიერებას როდესმე დაუძინია, უბრალოდ ალბათ სხვადასხვა დროს სხვადასხვა ადამიანებს სხვადასხვა ფორმით ამბობენ როგორ იღვიძებს, როგორ ჭირდება გამოღვიძება და მაგას არ ეკხება ჩემი კითხვა. ერთი ორ ნაწილად მაქვს. პირველი რომ აი უბრალოდ ახსენე და მე თავში შემჩა და მაინტერესებს თქვენი აზრი მაგაზე. აი დაუშვათ ვიღაცა უცხოელი ჩამოდის და მაგალითად ხალხს არ შეუძლია ტაძარში შესვლა, ჯვარ შეეხოს, ან ვიღაცა უცხოელი ჩამოდის და აი გერმანელი და მას შეიძლება გააკუოს და ამის ის იყოს, რა ქვია, მიუღებელი იყოს ადამიანისთვის, ნუ რაც იქთლობა კიდევაც. რა კითხვა არის, რომ ეს ყველაფერი რაც და ჩვენ შეიძლება სადღაც ჩავიდე და რაღაც მათი კულტურისთვის მიუღებელი იყოს. უნდა ვისწრაფოდეთ იმისკენ, რომ რაც შეიძლება მეტი რამ იყოს ორიო მხარისთვის მისაღები, თუ ეს ესეთი მოცემულობაა და ესე უნდა არსებობდნენ ადამიანები, რომ მაგალითად ქალმა ტაძარ ხალი ტაძარში ვერ უნდა შედიოდეს, გეი ქუჩაში ვერ უნდა გადიოდეს, იქ ჩადრით უნდა მოძრავდე და ასე შემდეგ და მეორე, როცა ვამბობთ რომ ეხართულ პერიოდს გადის, მე ეს საქართველოს ისტორიას უკან როდის არ გავიე, როდის არ ვიყავით, თუ როდის არ ვიყავით მე-20 საუკუნის გულისხმობ, იმიტომ რომ კარგად ვიცით თანამედროვე ისტორიას შედარებით, რომ აი ვამბობთ რომ ისი ფარისევლები არიან, ადამიანები, ქართველები, ხო და საბჭოთა კავშირში ადამიანები ზოგადად. ხო, ადამიანებიც, მაგრამ საბჭოთა კავშირში ფარისევლები არ ვიყავით, აბა როგორ ვიყავით ესე წარმოდგენილი. ხო. და ანუ, როდესაც რაღაც არ ჩეულ. ყველა კი არ ვიყავით, უბრალოდ ხო. ზოგადადო, საშუალო სტატისტიკურ ქართულს გულისხმობ და არა თითოეულ ადამიანს თავისთავად. და უკან კიდე, რაც უფრო უკან მივდივართ, საერთოდ რა, ანუ არაფერი არ ვიყავით, დამოუკიდებლები არ ვიყავით, პატარა სამეფოება დაშლილი, ერთმანეთს ვერ ბრძოდით. მე ვერ ხვდები ეს რაღაც აი ეს დიდი ზალა რომელიც ქართული არის მე-12 საუკუნე გიორგი ბრწყინვალესთან ცოტა გაგვიძება შეიძლება ეს ჩავთვალოთ მაგრამ სად არის ამ ხელა ისტორიაში პირველ კითხვაზე პასუხი რომ მაინტერესებს პირველ კითხვაზე პასუხი ეს არის რომ 93 წელს აქ ბაგავუგი რო იყო და ხოცავდნენ ერთმანეთს ოჯახმა გამაგზავნა სასავლოდ გერმანიაში და დაიწყო ენის შესწავლა რა და ნუ ცოტა ხანი გავძელი იტრო პირველი ღეები საერთოდ არ მეძინა მერე აღმოჩნდა რატო ამ ძინავს და აფეთქებები არ მესმის რესპუბლიკურ სამთავროსთან ცხოვრობდი და ესენი სულ ხოცავდნენ ერთმანეთს ხარ ვიღაცას აფეთქებდნენ ხოლმე და არ ვიყავი შეგუებული თან სიცივე შევეგუე მაშინ პურისიგებში ვიყავი თელი ღამეები და უცებ გარემოში მოვხვდი იმაში ეს გათფობა ჩართული პრესის ვიცე კანცლერის ოჯახი რაღაც და გადავირიე რომ ერთი მცხელო და გადავეჩვიე და მეორედ ის რომ ფუნქციონალი არა მაქვს ადმაკაცო არა უყავს რაღაც არქეიპრო ნუ რატო ამბობ
მთელი ეს რამდენიმე თვე რომ საუდი ამგენ ნუ პირველი თვეები იყო ნუ აი გამარჯვებიდან გამარჯვება დაიწყო სწავლება მთელი სწავლება იყო კულტუროლოგია ანუ შეგუება გერმანულ კულტურასთან და რა როგორ არის რა როგორი წესებია იმიტომ რომ ერთხელ დაუშვათ რაღაცა ისინი ბუჩქები ისა ვქენი რა ქვია შევკრიჭე და ეს მეზობელი ფულს მასწრებს ასწავლეთ მეზობელი ხართ როგორ ავიღებ და ნუ ახლა მე სამ არ მიხსნეს რომ შეურაცხყოფოთ იცრება და ნავიღო ავიღე და მეორე დღეს რომ მივდივარ და ეს მეზობლის ბიჭი რომ დავინახე სპილისურად მოვწიე ნუ გადავკოცნე და ეს რომ გადახტა ეს 12 მეტრაზე თავის მაკასთან ერთად მოვდივარ და იფიქრა რომ გეი ვარ და რაღაცა და ამიტომ ყველას აქვს თავის კულტუროლოგია და ეს წესები უნდა იცოდე ეს არ არის საწყენი ასევე მე უნდა ჩემი და ეს იგი ბერლინი მაგალითად არის წითელი ქალაქი რაც გინდა ის გააკეთე მაგრამ წადი ალბათ ცოტა ისეთ ქალაქებში რა ქვემოთ ყოველთვის შენ ხარ მეორე მესამე ხარისხოვანი და ყოველთვის შურით გიყურებენ იგივე მაღაზიებში ცოტა ის შორიდან კი გიღიმიან რაღაც მაგრამ იმას აქვს თავის წესები და ასე თუ ისე თავის იდენტობის შენარჩუნებას ცდილობენ და მე ჩემი იდენტობა მაქვს ჩემი საყურეში ყურში საყურე და რაღაცა ეს კაჩავს ვაკე ვერას ტერიტორიაზე როგორც კი მე ძეგვისკენ გავალა სადღაც გავალ თათუჩეში შეიძლება კონფლიქტი მომივიდეს რომ მომკლაკინდებას მაგის გამო ხო გზელთვების რაღაც გამო ანუ ვიცოდე სად როგორ მოვიქცეს ერთი და არ არის სასირცხვილო რომ უთხარო ხალხო ამას ასეთი ასეთი წესები აქვს ურთიერთობის არა მაგას ასე გეკითხებით რომ ეხლა როგორ არის მე ვამბობ რომ ესე უნდა იყოს უნდა იყოს კი იმიტომ რომ შენ შენ იდენტობა გაქვს და შენ შენი გადარჩენის მომენტები გაქვს და რაც შეეხება ხატს მაგალითად ხო განსხვავებით დასავლეთ ევროპის და განსხვავებით დასავლეთ ევროპას აქ შევეშვათაც ხო განსხვავებით ახალი ეკლესიებიდან რომელიც ჩვენ ცარიელ ადგილებს გაგებული და ანუ გონია თავი მაგარი ტიპები ეს ჩვენი ხაცსაბუცავები მათ შორის მთაში მყოფი ყველა არის აგებული ძალიან დიდი ძალის ადგილზე ძალიან დიდი შეერთების ზესასთან ადგილზე და ნუ პრაქტიკულად ამ სიწმინდეებს ძალიან ეს კი დიდი დაცვა ჭირდებათ და აი ეს ენერგიები გარკვეულწილად ზოგიერთ ეს კი კაცზე ზოგიერთზე მოქმედებს ეს კი ზოგიერთი არის კაცებისთვის ზოგიერთი ქალებისთვის ასე მარტო ქალები მიდიან და მათ შორის არის აბუძავები სადაც კასის შესვლაც კი არ შეიძლება აიმიტომ რომ ის მერე დაარგვებს ეს თქვა დაარწყავს ეს ენერგია იმ ქალს სადაც არ შეიძლება ის მარტო ის არ არის ქალი აწმინდა რაღაც არა მარტო მაგაზე არ არის ენერგეტიკულსაც არ შეიძლება იყოს შემთხვევები როცა ჯგუფი მიდიოდა ჩვენი მეგობრები სამეგობრო და წინ დახვდა პოლონელების ჯგუფი აგაგიშებული თვალებით რა მოხდა რა მოხდა აი ესე ქალი მივიდა ხატთან და დრიმწუში დაეცა და არწყამ ენერგიამ და ხვდება მთაში კი ჩვენთან ისეთი ის არის რომ არც ტელეფონი არ იჭერს არაფერი როგორც გადიხარ ერთ 50 კილომეტრში არც კი 50 15 კილომეტრი გაიარეთ ფრისთან ცივილიზაცია არ აგვაქვს ეს დაანჩენეს ეს პლეხანოვი რაც გავაკეთეთ მოჩვენებით და რაღაც ეს მოჩვენებით სიტუაცია და ბათუმი და რაღაცები და აბა გადიერთ 15 კილომეტრი ხალხარეთ იქ არც პოლიცია აღარ არის აღარც არის აღარც არაფერი ვერავის ვერაფერს ვერ გააგებინებ ხარ მარტო თვით გადარჩენაზე და რატო ვამბობ ამ ქალბატონებმა მივარდნენ ეს ქალბატონები მივარდნენ მეცხვარეს მეცხვარე კიდე აღმოჩნდა იქა ორი დეკანოზი რა და ეს კაცი გავარდა სასტრაფოდ ჩაირბინა მდინარესთან განიბანა ჩაიცვა და ამოიყვანა ცხვარი უცებ შეარჩია და როგორც კი გამოჭრა ხელი ცხვარს როგორც კი პირველი სიცხრი ამ ხალხს მოხვდა ესე თქვა ინტუიციამ მქონა აიშვა და გაცოცხდა წამოვიდა შეშინებულები ამ ყველაფერს აქვს თავის საკრალური დანიშნულება, ენერგეტიკული დანიშნულება და ეს უნდა აუხსნა ადამიანებს. არ შეიძლება რომ წადით იბოდიალეთ სადაც გინდა. საქართველოს მთა არ არის საბოდიალო ადგილი. ეს არ არის ადგილი, სადაც მასპინძლის გარეშე ნახვიდე, იმიტომ რომ ეს მასპინძელი რომელიც ამ წესებს გაცნობს, შე თუ არ აკავს ნორმალური ტურიზმის დეპარტამენტი, რომელიც აუხსნის რაღაცას და რომელიც დაალაგებს ქვეყანაში რაღაცას და ისე გამოუშვებს, მაშინ ყველა ვარიანტში ადგილობრივი მასპინძელმა უნდა უმასპინძლოს. ჩვენ იმ დონეზე არ აგვაქვს ტურიზმის დეპარტამენტი, არა თუ ხატი, არამედ ადამიანები შემოდის, მათხოვრები ფეხებში უარდებიან და აგდებენ და ცემენ და არწმენ ფულს და ამაზე რამდენჯერაც იყო საუბარი და თხოვნა ჩვენი სამეგობროსთან არშემო რომ როცა იყო დავშვი ინტერვიუზე მიდიოდით ხოლმე დავშვი ჩემი მეგობარი ზურადვალი წავიდა ინტერვიუზე ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან და როგორც კი ეს მუთხრა ხო ეს ტურიზმის დეპარტამენტი გაშერდა ესე ჩვენი მეგობრის მეგობარია სიმონ რეშმანი რატომ ამობ
აქ იმდენად მოშლილია სახელმწიფო და ერთმანეთთან არ არის შეკრული ერთ ჯანსაღ ორგანიზმად არ ცხოვრობს რომ შენთვის რა არის კარგი ან რა არის საზიანო არა განსაზღვრული და ის ხალხი რომელიც ჩამოდის იმ ხალხს შენ შარში აგდებ რამდენიმე წლის წინ იყო ესე ჩამოვიდნენ გეების აწყლებს ჩამოვიდნენ თავის შეჭრა ხო სუპრაზე დაიწყეს კოცნაობა და ჩვენებმა რომ დაიწყეს საზეგზლები და გადაკოცნა ერთმანეთის ხო საბადო დაიშვეს და იგონოთ კარგად არის და დაიწყეს კოცნა და ცემეს გაკოჭეს დინარეში ჩააგდეს ის რაც გერმანელებსაც მოგიყევი მართლა მოხდა აღარბასა ხელე პერიოდს შევანდის პერიოდი იყო ჩამოვიდა ეუთოს მისიიდან ერთ ვიღაც ტიპი შესამოწმებლად და იქ ერთ ხეობაში ჩვენმა ნუ თანის ნახვი ღირსეული ჯარისკაცი შეტიკასი იყო რა ხარ ვიცი ცოცხალი თუ რა გაუშალა ურმანელი ხაურმა ხეზღვანელმა რა სამხედრო და შუამ გეიფის და მის დროს ამ გაზები გაუშვა. ეს კაცი გადაერიანა სომსე. მე კიდე გაუშ, კიდე გადაერიანა, ლაბის შეიშალა ეს კაცი, მაგრამ სტუმარს ხო ამის ხوار ეთყოდა. და ეს რომ წავიდა უკვე სტუმარი ავიდა, იქ თავის მისია აქვს, ზემოთ ავიდნენ, დააბანაკდნენ და ეს ნასამი გაგიჟებულია უკვე, ვეღარ ვიძინებს, რომ სიწმინდე მისი და ქართული წვენის არის, სუფრა არის სიწმინდე და ესა პრაქტიკულად იმ პერიოდში მით უმეტეს როცა ეკლესია იყო აგზალული ეს იყო ლიტურგიის ადგილი იყო, წმინდის ლოცვის ადგილი იყო და ეს ლოცვა მოდის უხსოვარი დროიდან 8500 წლის მარტო ქვევრები აღმოჩენილი და ღვინის კულტურა და მეტი ხო და ეს გაგიჟებული დადის და ჯარისკაცე უნება რომ გამოიტანე პეკავო რა პედა ტყვიან ქვევრი კალაშნიკოვის და გამოიტანა ეხლა ის ტყვიები მოიტანე მოიტანა იმან ტყვიები და გატენა ამან და ამან აიღო და შენი დაასხო აი მათ საცხოვრებელს მე უთოს თუ ვინც იყვნენ რა და დააცხო ისინი თუმე ხოხავენ ქვემოთ იძახებენ სპეცნას იძახებენ იმას იმან და ამან ეს რომ დაცავა ეს პეკა მიდი გატანე კიდე მეორე გაუკეთა დაცხო საბოლოო ჯამში გადარჩენ მაშინ ეს სიტუაცია მაშინ იმითი რომ ნუ არ იყო მაშინ ეს სახელმწიფო მიშას პერიოდი არ იყო ბოდიში რა რაღაცა გატანიყვები საშიშია ხო ანუ შენ უნდა იცოდეს ესები ესე იგი ეს ფსიქო ეთიკური თუ ეთნოსის დამახასიათებელი გავიგე ან მაგ კი არა აქ ერთი არ გაქვს პატივის კი პატრონი და ყავდეს ვიღაცას რომ ეს ყველაფერი ისაა ხოლე ცოდნა ერთმანეთში საზოგადოებაში ორივე შემთხვევაში რაც აღწერთ ახლა უბრალოდ რადგან აღწერთ იგივე გავყვები ორივე შემთხვევაში მე ვერცად ვერ ნახე აი არ ვიცი იყო თუ არა იქ რომ ვიღა ამ ტიპემ არ იცოდნენ წესები და ვიღაცას რო ეთქვა რომ იცი მეგობა რომ აქ ეს არ გააკეთო ან თუ ეს გინა დატოვე აურობა გასაგებია წესები უკვე ვიცი ეხლა გამოკროლე ხო არ ექნება თუ შევს მილიონი წესი რომელიც ეს ეს გააკეთო სახელმწიფო ა ისე და ძალიან ძელია როგორ უნდა ბევრი წესი არის ალბათ რომელიც თუ შეჭი მეც არ მეწოდინება ნაწილი ეხლა რომელიც თუ შეჭი ამიტომ სახელმწიფო უნდა იყოს თავის თავზე, თავის ხალხზე, თავის ფსიქოეთნო. მე მგონია პირველში ადამიანს მოეთხოვება, არა რომ ადამიანს. რო არ გაკოჭო ადამიანი, ეს შენი ნორმაა, ეს შეთვის არის ის რაც შენ სიცხე. და ეგ ნორმა შესაძლებელი ხო არ არის, რომ ადამიანი არ უნდა გაკოჭო და არ უნდა მოკლათ. არა, არ უნდა გაკოჭო, არ უნდა მოკლა, ეს ზოგადად არ უნდა გაჭოჭო, არ უნდა მოკლა, მაგრამ შენ ქვეყანა, როცა იცი რომ შენ გაუშვათ ქვეყანა კანიბალების და უშვათ, იქ არ უნდა შემოიყვანო თეთრი ხორცი და ისე არ უნდა გაუშვა, დაცონა გააკანა. ან ქვეყანა რომელიც იცი რომ ეს ასიწმინდის დამცველი ქვეყანა, იქ უკაცრავად შუა ქალაქში ეკლესიის გვერდზე შანგრილა რაღაც ამბასადორი ისინი არ უნდა აშენო იმ ზონაში. ვატიკანში, შუა ვატიკანში არ უნდა სამორინე არ უნდა გახსნა კარგად გამიგერა და ამიტომ ყველაფერს აქვს თავის ადგილი და ყველაფერს აქვს თავის პატრონი. ამიტომ არის საუბარი რომ ამ ქვეყანას ჭირდება პატრონი, რომელიც იქნება თავის ხალხზე, თავის კულტურაზე, თავის მე შეყვარებული გამიგერა. აქედან გამომდინარე შეისწავლის იმ ტურიზმის დეპარტამენტს დაავალებს შემოწირფასო შენ იმ დუბაიში თამაში კი რომ დაიხა იმებში გამოფენებს და არამედ ჯერ შეისწავლე რა ხდება რა ეს და ეს კარგად შეფუთე, ეს კარგად დაიცავი, შენ კიდე გვერდზე ეკონომიკის სამინისტრო ხარ. შენ დაავალე რომ შენ აიქ დაამუშავონ მიწები, შენ რომ რაღაცა პამიდორი მოიყვანოს ამ ტურის საჭამო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რატო ამობ? სახელმწიფო როგორც ადამიანი არის ერთი შეკრული ჯანსაღი ორგანიზმი უნდა იყოს. ეთახმებით, მაგრამ ადამიანის პასუხისმგებლობა არ უნდა დაგვავიწყოს. ჩვენი ყველასი თითოეულის ისე მე მგონი არ უნდა უყურებდეთ სხვა როდის იქნება ისეთი რომ აბა ამ რაღაცა
დაბალი ინტელექტის თუ განვითარების თუ სხვადასხვა მიმართულებით რა მნიშვნელობა აქვს ადამიანებს როდის გადმოხედავს და დიდი მწყემსი როდის იქნება, არამედ ჩვენ თვითონ როგორც დასაწყისში ახსენეთ, ჩვენ თვითონ თუ არ აღვიღეთ პასუხისმგებლობა ყველაფერზე, იმაზე რომ ვიღაც ადამიანს რაღაცის გამო არ უნდა კოჭავდეთ და კლავდეთ, პული მეოც არ უნდა ვაყრიდეთ, აქ პატივს სცემდეთ ერთმანეთს ყველაფერში აბსურდა რა ძალიან ბევრ რამეში გეთანხმებით რა ხა რელიგიასთან მიდგომაში განსაკუთრებით და ძალიან ის სხვაში წვეთად მომწოს ეგ ხშირად როცა ჩემი თეორიით როცა ამიღწერია სამყარო როგორია გამომიყენებია ხოლმე მაგრამ იქ ისა სინგულარულია უბრალოდ სხვა დიდად განსხვავება არ ხო რა მნიშვნელობა აქვს მოკლედ ამ ყველაფრის მიღმა არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ჯერ პირველ რიგში უბრალოდ ადამიანები ვარ და თუ რაიმე მეტნი ვართ ვიდრე სხვა ადამიანებისა მხოლოდ ამის შემდეგ მოდის რომ სიწმინდის დაცვა იქნება თუ არ ვიცი ღირსების დაცვა თუ რაღაცა მხოლოდ მას შემდეგ უნდა დაიწყო მოქმედება როდესაც იმ ადამიანის ყველანაირი გაფრთხილება მიეცი და ის მაინც შეუპოვრად ცდილობს რომ შეურაცხყოფა მოგაყენოს ორი ეხა ვიღაცამ ეგონა აქეთ შენაკოცე იმანაცაკოცო და ამაზე კოჭავდა თავის შეაგდება არ ვიხო ყველას ვერ მო სიგიჟეა კიდა საქმეც იმაში რომ ყველას ჩვენ ვერ მოვთხოვთ ერთ რაღაცას ერთ ჭკუაზე რომ იდგენ ზოგადად ჩვენ ეს გას ქართველებს არ გვესწავლება ჰუმანიზმი, რომ ჰუმანიზმი აქედან დაძრული თემატიკაა, თუნდაც ვაჟას ჰუმანიზმ ვაჟაბრად გადმოსცა თავის თავში იმაჯერ კაცობრიობა ვერ დაეწია, მაგრამ ამას ჩვენ ვერ მოვთხოვთ ყველა ადამიანს, იმიტომ რომ ზოგიერთი არის ნასვამი, ზოგიერთი არის პათოლოგი, ზოგიერთი ნორმიდან გადახრილია, ზოგიერთი რა, ზოგიერთი რა, ამას უნდა არეგულირებდეს სახელმწიფო. სახელმწიფომ უნდა იცოდეს რა რესურსს ფლობს და როგორ ამ რესურსს როგორ უნდა გაუფრთხილდეს და როგორი წესები შემოიღოს ამ სიტუაციაში. და ამიტომ სახელმწიფო როცა ჯერ ჩამოყალიბების პერიოდშია და არ არის ნორმალურად ჩამოყალიბებული, ნუ გაგვიკვირდება რომ ეს მოხდება და ასე დრაკონულად ვიღაცის მარტო დაჯჯა რაღაც არ არის გამოსავალი. შენ რო სივრცე შექმენი ესეთი და შენ რო სივრცე შექმენი სადაც ყოველთვის უცხოელს ადიდებ და აბუქებ და რაღაცას თავისთავად ნუ გაგიკვირდება რომ და გეშინია თუნდაც იმ წესების თქმის, ნუ გაგიკვირდება რომ გაგიკოჭავენ და უცემენ და არა მე მგონია რომ წესი უნდა იყოს. ხო, წესი უნდა იყოს და ამიტომ ამ წესებთან დაკავშირებით ადამიანებს უნდა ესაუბრო. ამ ყველაფერში უნდა იყოს ჩაბმული როგორც ეკლესია, საზოგადოება, მეცნიერება, ყველა ერთად შეკრული ჯანსაღად და წესი უნდა იყოს შემოღებული ხო. მე რომ სტუმარი მყავს და ამ სტუმარს რომ გამილახავს ვიღაცა, თავისთავად ცუდი მომენტია ხო? ამიტომ ის სტუმართ მასპინძლობის წესი უნდა იყოს დადგენილი. ეკლესია, საზოგადოება, მეცნიერება და ეს ყველა ერთად უნდა მუშაობდეს ამხრივ რომ ამ წესებმა დაუწერელმა წესებმა, იმიტომ ყველაფერი დაწერა არ შეიძლება. არის დაუწერელი რაღაც მომაწესრიგებელი წესები, რომ იმუშაოს და პლუს ეს უნდა იყოს ჰარმონიაში სამყაროსეულ სიტუაციაში და დღესდღეობით ჩვენ რასაც თხოვდა თუ ვიღაცას ვჯით, ეს ის ვიღაცა კი არ არის დასაჯელი. მთელი სახელმწიფოა ჩამონგრეული. გამიგე და იქ ვიღაცა მოხვდა ხელში და დრღდა დასაჯელი რაღაცა, როცა შენი დანაშაულია. როცა შენ არ აფრთხილებ, როცა რაღაცა რომ მოხდეს და რაღაც უბედურება რომ მოხდეს, შენი პასუხისგებლობა არც არ არის. ხოლმე იმ ვიღაცის ვინცა ვისაც განაცხადა ეს ჯოხი იმასეა. მაგაზე საუბარია. ხო, ნუ ინდივიდუალურად მან დააშავა და ხო, მაგაზე კი. აი ერთი თემაც რომელიც ძალიან ცხელია და თან ტექნოლოგიასთანაც კავშირშია. ხელოვნური ინტელექტის გამოჩენას და მინდა გითხოთ რა, ეგ ეს ეხა CERN-ის ლაბორატორია რასაკეთებს, ესე ფართო საზოგადოების იმდენად ცნობილი არის და არ გვეხება და ეს უკვე ყველა ცხოვრებას შემოვიდა. ხო და რას ფიქრობთ ეგ ან საით წაგვიყვან სანამ საერთოდ რა ენერგეტიკულ და ყველა დონეზე რისი გამოხატულება ეგ? Ну, ყველაფერი რაც არის მოცემული სამყაროში, ამ ბალანსის თემატიკა არ უნდა დაიღვეს. ანუ ეს ყველაფერი უნდა იყოს ადამიანისთვის გამოყენებული და ადამიანისთვის შესამსუბუქებლად რაღაცის და სახმარებლად გამოყენებული. ამან ზღვარს არ უნდა გადააჭარბოს ისეც რომ და უბრალოდ ეს არ უნდა ჩავანაცვლოთ მაქსიმალურად და თუ იქ არის გამონთავისუფლების სიტუაცია და უშეთ იგივე ტექნიკური რევოლუციის დროს და იგივე რობოტ ტექნიკის დროს იქ ეს მარტო იმისთვის არის და ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ რომ შევამციროთ მოსახლეობა ხო როგორც ზოგიერთებს გონია და კარგი თემატიკაა და ან ზოგიერთი მეორე ნაწილს შეაშინია ამ ყველაფრის ეს უნდა იყოს იმისთვის გაკეთებული რომ ზოგადად ადამიანმა რაც მექანიკურად უნდა აკეთოს გამონთავისუფლდეს მისი ყურადღება და მისი კონცენტრაცია აქედან და შემოქმედებითობისთვის სიყვარულისთვის განვითარებისთვის რაც სხვა რაღაცისთვის მოხმარდეს მისი ცხოვრება იმიტომ რომ იგივე აი თუნდაც ამ საწარმო რევოლუციების დროს და როცა ადამიანი როგორც ასე თუ გახსოვთ ჩარლი ჩაპლინი რომელიც ქანჩებით უჭერს
ბოლტებს, აი ესე დადის და უჭერს და გამოდის და უჭერს ამ ყველაფერს. ეს ადამიანის რობოტიზაციაა. აი არ არის მომენტი იქ ჩავშვათ იქ რომ რაღაც მექანიკური ნაწილი ედგეს როგორც ტერმინატორის შემაში გინახავს, მაგრამ ფუნქციონალურად ეს გამოდის ჭანჭიკი. Da, თუნდაც ბიზნეს თეორიები რაცა ეს ტეილორის რაღაც მაგაზია მომართული რომ ხაზი იყოს ზოლი რომ მივაკეთო რადიატორი, იმან გააკეთო კონვეიერი, კონვეიერი რაც არის, მე რაც გამოიყენა ფორმა, ხო? აი ეს სიტუაცია არის ეს რობოტიზაცია ადამიანის. Და მე თუ არ რჩება აქედან რომ წავალ დრო და მარტო დავწვევი, ავდგები მე მოვდივარ და არ რჩება დრო, არც იმ ხალს რომ მოვიფერო ჩემს ოს და უშვათ, არ რჩება დრო რომ დავხატო, დავწერო ბუნებაში გავიდე, ეს არის კატასტროფა. ამიტომ თუნდაც მე-20 საუკუნეში იგივე საბჭო კავშირში მთელი ქალაქები გაშენდა საძილე რაიონებით. ანუ უნდა დამეზინა ვაღარა 42 კვადრატულიანში გამეგვიძა წასულიყავი სამუშაოზე და ამ 42 კვადრატულიანში გამრავლებულიყავი მთელი ამ ბევრამდე თან ესნაირი ავეჯი ქონდა მე და შენ რაღაც რაღაც და ამ სიტუაციაში ეს არის უკვე ავტომატიზაცია და რობოტიზაცია ადამიანის. ან და დღესდღეობით ახალი ახალ ადამიანმა ისევ რაღაც გაიგო ახალი სიტყვა, ანუ ტრანსფორმირებული რაღაც ახალი სიტყვა და ის რა ქვია უკვე ეშინიათ. რაღაც მეშინია რისიგე შინია შე და უცულო. შენ ერთი საუკუნე მაინც ესე რობოტულად ცხოვრობ, кайხანი. იმ ხრუშოვკაში რო ცხოვრობ, იქ რო ესე და დარდმიხარ მარტო სამსახურზე რო დაურეკავშო. არა, მცალია. ეხლა ოფისები მიდაერქვა ამ ყველაფერს და რო ოფისში იქ უნდა იჯდე, იქ უნდა მოკვდე, მე 6 ან 7-ზე მორჩები სამუშაო წამოხვალ, ეს და იგივე ბარში დადიხარ, რაღაცა რობოტი ხარ. და როცა გეხვეწები რომ გამოფხიზდი, როცა გეხვეწები როცა შენ ცხოვრებაში კაცი შემოუშვი, მოეფერე იმ კაცი ყვავილიკენი, ა გააკ ერთი ორი კვირა, გადმოდი ამ კაცთან თაცა ცხოვრებას და ნაყოფი მიეცი, ბედნიერება არ უნდათ. რობოტები არიან და ამ დროს აი ამ რობოტებს ახლა ინფორმაციის მოსვლის გამო ხო აშინებენ ახალ რაღაც. ტრანსჰუმანიზმი მოდის დიდი ხანია დაწყებული ეს ტრანსჰუმანიზმი. შენ ამ ჭანჭიკებს ამ ჩარლი ჩაპლინით რომ ატრიალებ, უკვე აღარ ახარ ადამიანი. უკვე რაღაც ნაჭერი ჭანჭიკი ხარ რაღაცის და ამ სიტუაციაში ეხლა ეს ხელოვნური ინტელექტი რაც არის და როგორც არის ხო? ეხლა აი ამ რობოტებს ამ ხელოვნური ინტელექტით აი ეს ყველაფრით კიდევ უფრო საშიშროება. როცა მე როგორც სახეობას შემიძლია ყველაფერი ეს გამოვიყენო ჩემს სასიკეთოს. როგორც თქვი გამოვან თავისუფლად ჩემი ხელები, გამოვან თავისუფლად ჩემი დრო, ყველაზე დიდი რესურსი, ენერგია და რაღაც კარგი გავაკეთო და ზომიერებაში ვამყოფო ეს. და ამიტომ ის რაც მაქვს ეს ინტელექტი და ყველაფერი თუნდაც ხელოვნური, თუნდაც ინფორმაციის გადმოცემა, გადაცემა რაღაცა, ეს ყველაფერი ზომიერების და გონიერების შემთხვევაში, სულიერების შემთხვევაში მე შემიძლია ისე კარგად გამოვიყენო, რომ დავშვათ მე ჩემმა ბედნიერების ხარისხი როგორც ჩემი, ჩემი ოჯახის, ჩემი სოციუმის, ჩემი ქვეყნის გაიზარდოს, დოლარს შექმნა, რაღაც ბედნიერება გავაკეთო, შემოქმედებითა შევხვდა. და ამიტომ არ არის რა ესე ყველაფრის მიღება, ესეც საშიშროებაც ახსაქმელი. უბრალოდ აქ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ზომიერება რაც არის, ეს არის ჯვარი, რასაც ნიშნავს, ეს არის ჰორიზონტის და ვერტიკალის, ხო, ერთობა და რაღაცა ზომიერება. აი ზომიერება თუ იქნება ზნეობის და ტექნიკური განვითარების ყოველთვის კარგად იქნება საქმე, მაგრამ მე თუ გადავაყოლე ამ ყველაფერს და მე თუ ახალი დოქტრინები შემოვიღე, თუ ვიფიქრე რომ მე ვიღაცაზე მაღალი ვარ, რომ მე რესურსებს ვფლობ, ისიც დავიწყე მეორდები და მე ვფლობ ხელოვნურ ინტელექტს, მე ვფლობ რომ ამაზე კონტროლს და მე ვიღაცაზე მეტი ვარ და მოდი ახლა ღმერთის ფუნქციონალს ჩავერევი, ეს თუდად თავდება ხოლმე. იმიტომ როგორც კი აუშვიც გერმანელებმა მეორე მსოფლიო ომის დროს რომელიც ესევე შეერთებულები იყვნენ, მთელი საკითხები ტექნიკის განვითარებაში, სარაკეტო ტექნიკის განვითარებაში, იარაღის, გენეტიკის, ან ბევრი ფილოსოფიის და შემდეგ ყველაფერი გახსნილი ჰქონდათ იღებდნენ სამყაროდან და როგორც კი დადგა არჩევანი, რომ მე ვიღაცაზე მეტი ვარ და გეტოებში როცა შევყარე ებრაელები, ხო? ფიქრობ რომ აი ხა ეს რომელი უფრო იაფი დამიჯდება, ანუ ის მავიწყდა რომ სამყარო არსებობს მერტი, ღმერთის სულები რაღაცები და უკვე მე ვარ ტიპი, გონია და რაციონალურად ხა რომელი უფრო იაფი დამიჯდება, ვაჭამო ამათ ამდენ ებრაელს, არა ძვირი ხა საცემი დამიშა, როგორ მაშინ მოდი გავანადგუროთ და ამას აკეთებს არა ერთი პირი, არამედ საუკეთესო ნაწილი დაჯდა სამხედროები, ფილოსოფოსები ისინი დაზერვა ისინი და ფიქრობდნენ, ანუ მინიმუმ ერთი 10 კაცი მაინც დაჯდა. ეს აღძრა, ფსიქიური ენერგია აღძრავს და ცვლის გარემოს და
ისიტულება როგორც ამ ერის ნაწილმა იფიქრა და გადაწყვიტეს. მოდი დავხოცოთ. კაი, როგორ დავხოცოთ? ყვიები ბევრი დაგუჭდება. ერთმა წამოაყენა, მოდი გაზვაგენები გავაკეთოთ ეს სანის და იქ საწვავი წავიქ რაღაცა საბოლოო ჯამ შეცახდნენ ციკლონ ბეზე, რომელიც ყველაზე აფი ვარიანტი იყო. და მე ნუ აფეჩი დავწვავდა იქ ძვალს, იმაზე ღილებად გამოვიყრე მყავს ხელთაც მაგრამ რაღაცა როგორც კი ადამიანურმა, აი ამ ადამიანურმა ცუდი გაგებით რაციონალურმა დამიწებულმა აჯობა ჰუმანიზმს, ადამიანობას ზოგადად და საპავლოს უწესებს იმ წუთში გადაწყდა და სრულიად ქვის ხანის დროინდელმა საბჭოთა კავშირმა დედაუტირა საბოლოო ჯამში მიწასთან გაასწორა, ანუ ამერიკასთან ერთად რაღაცა გაასწორა გერმანია და გერმანია ახლა ფენიქსზე აღსდგა ახლა, მაგრამ ჯერ კიდე კომპლექსები ძალიან ძლიერი მოყვებოდა რა და რატომ ყოველჯერ როცა ადამიანს გონია რომ ვიღაცა არის და რომ ვიღაცაზე მეტია, მე შენზე მეტი ვარ, მე შენზე ისა ვარ, მე შენზე ისა ვარ, იგივე საბჭოთა კავშირზე რომ ვთქვით რომ თვარეზე დააპირეს ატომური ბომბის გამოცდა და იმ წუთში გააჩერეს, იმის მერე პრაქტიკულად კოსმოსში აღარ უშვებენ სამყაროს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ იმ წუთში სამყაროში გიკაკუნებს. როგორც კი შენ ებძვი ჩრდილოეთის მდინარეების გადასროლას აკეთებ, როგორც კი ნამახვანის გაკეთებას აკეთებ, როგორც კი საყრის ანგრევ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და აი ამ სისტემას აჯანჯღარებ ცუდად იმ წუთში გჯიან. და ეს შეიძლება შენ ჩაანსრულებით მოხდეს განადგურებით და ასე შემდეგ. აი ესეთი პროცესები მიმდინარეობს რა. ხო, ძალიან საინტერესოა. ერთ-ერთი ხო აი მანდ რა სადრე ვთქვით იმაზე, რომ ყველაფერს რო იარაღად ვიყენებთ, ანუ მანდე რისკი ხო არის, რომ ალბათ ისე იარაღად გამოვიყენებთ. მანდ არის თავარიში შეხა მანდ. ხო, არ ზღვარს რო არ გადააჭარბოს, რომ ამას ვიყენებთ ჩვენ იარაღად კაი ხანი. და აი ეს იარაღი კიდე რომ მიმულია ატომურ ბომბს, იმიტომ რომ ის დავიწყე რა. ბატონი აკაკი ჯორჯაძე როცა გავიცანი, მივედი რაღაცა, ეს იყო დიდი მამა, დიდი გამოსები ცოდნის მიმართულების მიცემი და როცა დავახლოვდით მან მოყვა ირაკლი ჯორჯაძეზე. ირაკლი ჯორჯაძე იყო ძალიან დიდი გამომგონებელი, სამხედრო გამომგონებელი პრაქტიკულად და აი ამ სისტემაზე რომელიც მოგიყევით, ამ წყალქვეშა ნავებზე რამ მთელი ამბები, რამდენი ბომბია, რამდენი ქალაქს ფარავს და რაღაცა. ღმერთმა დაიფაროს კონფლიქტი რომ აწყდეს, ეს დაფარავს მთელ დედამიწას და ჟანგბადს გამოწვავს. უბრალოდ აქ შეიძლება ცხოვრება არც იყოს თუ აი ეს ორი პოლუსიც მას დაეჯახა და აღჩენები. დიდი ხანი გაჩერდება. და აი ამ სისტემას კიდე როცა მიაბავ ხელოვნურ ინტელექტს და ხეს ხელოვნური ინტელექტი საიწაიყო ამ სიტუაციას. ან ცდომა იმ დროს დაუშვათ ვიღაც ხაკერი შევადა და რუხ აგირებს აგ რაღაცას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. არის ძალიან საყიფათო და ამიტომ ზღვარი კონტროლის სპეციალისტები რაღაც აური აუცილებელი თემატიკა და იგივე ის მობილური საშუალება ამან არ უნდა გადაამლაშოს. ამ მობილურმა უკაცრავად ქალის ფუნქცია, ქალი არ უნდა ჩამინაცლოს, სიტყვა არ უნდა ჩამინაცლოს. უბედურებაა როცა ის შეიძლება ახლა რომ შემოვედი ყველას ის სალსალკე. ყველა იყურება ყოველ ტელეფონში, კომუნიკაცია არ არის, თითქო არ არის, გაპრანჭო არ არის, არანი რომ და ხალხი დადის ქუჩაში ესე. ეს გახდა ტელეფონი გახდა მათი კომუნიკაციის საშუალება სამყაროში და ადამიანის კომუნიკაციის საშუალება კიდე სხვა აქვს, ეს არის ინფორმაცია აქვს, ეს არის აზრი, ეს არის თითქო, ეს არის ტოქსინი, ეს არის ჰორმონი, ბევრი რაღაცა კომუნიცირებს გარშემო სიტუაციასთან და ამიტომ გამოკეტვა ან უზომო გამოყენება ამ რაღაცის ესა კატასტროფა. ეს მის ერთი ისეთი ძალიან თავარი კითხვა არ დაგვისვავს და ბევრი კი ვისაუბრეთ, მაგრამ როგორ შეგვიძლია ხო და ითქვას, ანუ ანუ უცხოპლანეტელები არსებობენ თუ არა? აი ეგ ფრაზა, იმიტომ რომ აი ეგ რას ნიშნავს, არის უცხოპლანეტელი ხო არ გაგვიგონებს? არა, გააჩნია ისთვის მაშინ ესე ვიტყვი. ხო, ხო და იმიტომ რომ ცა არის სიტუაცია, რომ ადამიანებისთვის რომელსაც შეხვედრიან ეს არის არსებობი, ვამბობთ ზოგადად ვამბობ კი რა, ახლავით ფონი მიჭირავს ისეთი, რომ ნუ თვეში ერთხელ ამორჯე ამ თემაზე ვისაუბროთ ხოლმე, საჭიროება რატოა? დაძაბულობის პერიოდში მათი აქტივიზაცია ხდება, როცა ადამიანი ჩურებს ცხოვრობს, მაშინ პრობლემა არ არის, ამ თემაზე 100 საათიდან საჭიროება, მაგრამ როცა იწყება აქტივიზაცია, მათი გამოჩენები, იწყება მასიური კონტაქტები. ქვემო ქართლში იყო კომისიის მოჩვენებაც არის 2016-ში და ასე შემდეგ, ასე 2007-ში ქართლში, ზუგდიდში და აქეთკენ კიდე. დღესაც მიმდინარეობს ეს რეგიონში, პანიკა რო არაცხოს არ დავასახელებ. ამიტომ აი ამ მომენტში ეს ხალხი, რომელიც პოტენციურად შეიძლება შეხვდეს, ესენი არიან როგორც კონტაქტორები, ესე ვიგი მაგალითად ღვთლები,
იმიტომ პირველი მკვლელებს მიაქანებენ ხოლმე მსგავსადებას და პოლიცია, პოლიცია, სპეცნაზი და პესას შემდეგ ამ ადამიანებმა დაახლოებით უნდა იცოდნენ რა წესებით უნდა იურთიერთობდნენ ან ძალებთან, რომ იქი არაღის შესვლა არ შეიძლება აგრესიის გამოხატვა, მძიმე აზრები და ასე აზრებიც იწყება. აი იქ მე ვაქტიურდებდი და იწყება ახლო მუშაობა ამ პირებთან, რომ დაუშვათ იცოდნენ როგორ მოიქცენ. თორე ისე ჩაუვლებლივად შეიძლება ისე იცხოვროს ადამიანმა, რომ საერთოდ კაცში არ შეხვდეს ამას და იცხოვროს ტყვილად. მით უმეტეს სხვადასხვა ძალებთან მაკონტაქტებელ ადამიანებს მოკონტაქტებს, ესე ვთქვათ რა. როგორც წესი ერთმანეთთან აქვთ იმ ძალებსაც და ადამიანებსაც ერთმანეთთან აქვს გარკვეული სულ რაღაც პაექრობა და კონკურენციის შეგრძნებები. ამიტომ შეიძლება ერთი ძალა ამბობდეს მეორეს, აი ეს ცუდია რაღაც, არა მე ვარ კარგი რაღაც. ამიტომ აი ამ ყველაფრის მართვის დროს ვამბობთ, რომ არსებობენ საერთო ფონი, რომ ადამიანის შეხვედრის დროს შოკში არ ჩავარდეს. გარკვეული დოზი თუ აზრეთ ინფორმაციას რომ დაუშვათ, თუ შეხვედრა გეკრ მაინც პროფესიულად გიწევ შეხება, როგორ მოიქცე და უშუალოდ ახალი თაობა ამისაც აინტერესებს, ეს თემატიკა ვეუბნებით სამყაროსეულ გარკვეულ მოდელს ან კოსმოგონიას უხსნით, რომ მით უმეტეს იმათვისაც პოტენციალი აქვს კონტაქტის და ხვალ და ზეგ რაღაც რომ დაეწყოს, ეს ბავშვი უნდა იყოს შემზადებული ან ადამიანებმა იყოს შემზადებული და მაინდამაინც ნევროლოგთან და გენერალთან, ფსიქიატრთან ვარ გააქნიხანონ ან იგი მამაო არ დააკომპლექსო შვილოა, ეშმაკისეულია და რაღაც და ეს მამაოები კიდე მათი უმეტესობა ვერ ანცხავებს ყველაფერს ეშმაკისეულს ეძახის და რომ თხოვ ხოლმე ხვეწები, როცა იწყება რაღაც ანომალია. იქ თქვენ მით უმეტეს თუ არ იცით რა ძალასთან გაქვთ კავშირი და გონიათ რადგან ცეცხლი რადგან ეშმაკისეულია, ნუ დაუძახებთ ეშმაკისეულს, იმიტომ შეიძლება უცხო პლანეტელი კი არ იყოს სამ მომენტში. იყოს თავარ ანგელოზი და დაასიან, ანგელოზი მოსული რაღაც და ცენ, კარგ ძალას უძახი უარყოფით, რაც გმობაა მთელი სულიწმინდით და ყველაფრის და არ შეიძლება. ამიტომ ვამბობთ, რომ ფენომენი არსებობს, ვამზადებთ ადამიანებს დენელა, რომ ესეთი რაღაც არსებობს, რომ პერიოდია მინიმუმ 2027 წლამდე, როცა ამათი გამოჩინები, წასვლა, წამოსვლები აქტიურად იქნება და პლუს ვაქტიურდები მაშინ, როცა აი ეს ინფორმაციები რითიც დავიწყეთ. რომ ყოველ ჯერზე ბოლო პერიოდში, ეხლა იქ პანდემია ამოწურეს პანდემიის შიში, ეხლა ახალი რაღაც უნდა დავაფრთხოთ და საუბარია იმაზე, რომ აი 23 წელს გამოჩნდებიან სხვა პლანეტები და მე ხალხს ეშინია ან 2000 წელი მოდის, 10 ვერ გადავადა, ან ნიბირუ მოდის, იმის უკან რაღაც უცხოები მოდიან, შეკჭამენ და სრულიად დასრული ხალხი პანიკით მიレკავს და მოდიან, შეკჭამენ და მოკლედ ამ საზოგადოებას შიშის მიზეზი არ ერევა და ამ პერიოდში ვაქტიურდები და უხსნი ხალხო, ეს სხვაგანები ამ საყოროს ჩვენი დედამიწის შექმნაშიც კი მონაწილეობდნენ, თავიდან დასაბამიდან ცოდნას გადმოქცევა უთითობენ, მიდიან, მოდიან, იმას აქ რა ქვია ჩვენს გოდერძის ჩოხელს აქ ესე იქ საფლავებს რო საუბრება გადაცემაში ბებიასთან მევიდა. ესე აი გვაშინებენ უცხო პლანეტელებითო და ფრინავით ეფშებითო და ეს გარდაცული ბებია ეუბნება. არა შვილო, მაგათი თუ შეგეშინდებაო, შეგეშინდესო აი ატომური არაფერს და ობებს რაღაც, მაგრამ იმას თუ შეგეშინდებაო, ანუ გარკვეული ფონი უნდა იყოს იმისთვის, რომ ადამიანი იყოს ფსიქოლოგიურად მედეგი ნებისმიერი რაღაცისთვის. ეს ძველად იყო ზღაპრებში, ჭინკები, ესენი, ესენი, ხო, რომ ადამიანი იყოს შეგუებული ბუნების მოვლენებს. აქ კიდე უკვე არის გარკვეული შემზადება, იგივე ჰოლივუდი თუ მულტიმედია თუ რაღაც, რომ ეს ფორმები არსებობენ რაღაც და რო ნახო, მინიმუმ შოკში არ მოხვდა. იტრო შემთხვევები ყოფილა, როცა ზდასრული ადამიანები თავიდანვე რა შეხვედრის დროს და უშუალოდ ან კონტაქტის დროს მით უმეტეს ვიცია რა სატარებს ან პოლიციელი რაღაცა, ისეთ შოკში ჩავარდნილა, რომ ვერ მოუსულერებიან, ნუ ძალიან ძნელად მას ასულიერებდნენ. ან დაუშვათ პოლიციელები, რომლებსაც დაინახავდნენ და მანქანაში ჩაიკეტებდნენ და ვერ გამოდიოდნენ შიშიდან და ასე შემდეგ და განსაკუთრებით იარაღის გამოყენების დროს იყო ხოლმე გარკვეული რევანშის მომენტი, ან ქვის როლა, ან რაღაც, ან ჩვენება ძალის, როგორც მოხდა სამეგრელოში, ოჯახი, რომელიც გაეკიდა ერთ-ერთ არსებას, ვთქვათ, არ ვიცით ხომ ზუსტად რა იყო ეს არსება, აი ეს სროლას როლით, ის არსება ბრუნდება ღამე და მას კუთვნილ ძროხას შუაზე ჭრის პირდაპირ და ეს რაღაცებია. ამიტომ ამ ძალებს, სამყაროსეულ ძალებს, ის კი უცხოო ცივილიზაციები, ანგელოზები თუ რა ძალებიც იქნებიან, შემქმნელი ძალები, წმინდა ძალები და ასე შემდეგ, ყველაფერს სამყაროს ჭირდება პატრივისცემით მოყვება. არ გეკითხება არავინ, არ ჭირდება ზედმეტად ქექვა. ეს მარტო ინტერესი თუ რაღაცა შიშით არაფრის შიშ არ არის საჭირო, რომ ზოგადად კაცობრიობა დაცულია, ადამიანი დაცულია გარკვეული ამ თელი ამ ძალების
ურთიერთქმედებით წესებით სამყაროსეულით. Ამიტომ ამ ზედმეტში ის რომ ვიღაც რაღაც მოვა, შეგჭვა, ამ სიმას უნდა არ ჭირდება. ისედაც აქ არიან, ისედაც ჩვენში არიან, ისედაც სხვადასხვა რასა და სხვა სხვა რა თავის ინტერესის მატარებელი რასაც ხო. ხო, ეგონა მეკითხავს, არიან აქ ცხოვრობენ სხვა პლანეტელებზე, ვისაც ვეძახით ასე ვთქვი. იგი, არიან და ხშირ შემთხვევაში, ნუ, ბჭყალებში სხვა პლანეტელებზე, ხშირ შემთხვევაში ეს ხალხი არის გარკვეული ტექნოლოგიური ცოდნის გამომცემი, შემოქმედების გამომცემი, ასე შემდეგ, ანუ გააჩნია ვინ როგორ და ისეც რომ იყო შემთხვევები, როცა ჩვენ კვლევის დროს როგორც ვთქვით, რომ იყო შემთხვევები, რომ დაწყებულა უცხო პლანეტა, რაღაცა პოლტერგეისტი დაწყებულა, რომ რაღაც დაფრინავს, რაღაცა მოძრაობს, გაგრძელებულა უცხო პლანეტელი, გაგრძელებულა წმინდა ძალით, რომელიც მოდის მერე აალაგებს სიტუაციას, ცოდნას აძლევს და ასე შემდეგ. ანუ პრაქტიკულად მთელი სამყარო თანამშრომლობს ერთმანეთთან, ჩვენ გარდა. ქართველები კიდე უყურებს ინგა გრიგოლიას და ხო არა იცი რა მაინტერესებს კიდე კინოებშიც არის ხომ და ამ სამყაროს ჩვენსაც დედამიწას ადამიანებს ვინმე წარმომადგენლები ან რაღაც ყავს ანუ მათთან როგორ ხდება ანუ რაღაც თქვა საბჭო არსებობს თუ აი როგორი ტიპის რაღაცა რა შეგროვებული გვაქვს არსებობს რაღაც ეს თქვა გარკული აზრი საბჭო დავარქვა და მეუფესა საბჭო რომელმაც იცის რომელ სექტორში რა ხდება და ვინ არის კურატორი ამ პლანეტის პლანეტის ნუ ესე წარმოდგენით რელიგიურ რელიგიის გავლენითაც მაგრამ დავარქვა შეიძლება ესე არ იყოს შეიძლება კომპიუტერი იყოს დაუშვოთ რომელიც მოქმედებს ნუ ფაქტია რომ რაღაც გარკვეული ძალა არსებობს რომელიც კურირებს ამ ყველაფერს ხო ანუ აქედანაც რაღაც კონტაქტი არის აქ თავის ემისრებს აგზავნის აქ ემისრების შერჩევა ხდება აი დაუშვოთ ქალბატონები განაყოფიერების მომენტი, ნაყოფის დაყვანა, მომზადება სადღაც, ჩანერგვა ნაყოფის, განვითარება და მთელი ეს ტაბუირებული თემატიკა დაახლოებით წარმოიდგინოთ რაც ხდება და ყოველ ჯერზე აქ კაცობრიობა ესეთი ადამიანებით გადის ფონს, ანუ ირჩევს რაღაც გზას. ხო და აი ამ სიტუაციაში აი თუ ვინმე საინტერესებს, ხო ძალიან კარგად აქ ეს პროცესები აღწერილი, საზოგადოებრივი განვითარების და ჩაურევლობის წესები და ასე. ძმები სტრუგაცკები არიან და ერთ-ერთი ნაწარმოები არის რთული არ იყო ღმერთი. და მათ შორის ფილმია გადაღებული, ორჯერ გადაიღეს, ერთი იარმონიკმა გადაიღო, მაგრამ ის სულთან. ეხა გამოვიდა 4 წლის წინ. ხო, ნუ ის სრულიად ჰოლივუდური ის არის, გაწევ გამოწევა და ეს არ არის ნორმალური სიტუაცია. ნორმალურია, უფრო დაამახინჯა ცოტა. ერთი ფილმი არის გადაღებული 83 წელს, თუ არ ვცდები. და ეს საერთო ფილმი იყო, მე მგონი, პრიბალტიკის, გერმანიის მისმის და ამ ფილმში თამაშობს ჩვენი ძალიან დიდი მოღვაწე გუჯა ბურტული, ერთ-ერთ იმას რა ქვია, ერთ-ერთ თავას ბარონ პამპას თუ არ ვცდები და იქ არის აი სიუჟეტი ესეთი, რომ ჩვენ ჩავდივართ, ანუ ჩვენი ცივილიზაცია ამ განვითარებით ჩავდივართ სხვა პლანეტაზე და ვაკვირდები და იქ მთელი წესებია აღწერილი ურთიერთობის სხვა პლანეტა ჩაურევლობა, ყველაფერი ეს სტრუგაცკები არის უნიკალური ხალხია საერთოდ და ეს იმ ფილმს ვინც ნახავს, ხო, ნუ იქ მიხვდება ბევრ ამას. თარგია დაახლოებით როგორ არის? თარგია, ხო, რა ხდება, როგორ რა წესები მოქმედებს, ანუ როგორ არ უნდა ჩავერიო. ესე იგი, როგორ ხდება კონტროლი, როგორ ხდება დაუშვათ დამკვირვებელი ძალა როგორ არის და ეს დამკვირვებელი ძალა როგორ მოქმედებს, როგორ ჯანყდება ეს დამკვირვებელი ძალა, როგორ რაღაც რევოლუცია შეიძლება, გაატრიალებები, განმოტრიალებები, მიწიერი ინტრიგები, მთელი ამბები და მათ შორის ის რომ თავარი ამოცანა ერთი ამ დამკვირვებელი ძალის ეს არის დედამიწაზე რა, ნუ იმ პლანეტაზე კურირება იმ გამომგონებლის, რომელმაც ამ საზოგადოების დონე უნდა აწიოს. ეს გამომგონებელი არის საბეჭდი მანქანის მომწყობი, ანუ რომელმაც მე წერას, ბეჭდვას, რაღაცას ასწავლის ხალხს. საჭური რეაქციით ეგრე ხდება. და აი მას ეძებს, ფარველობს რაღაცა საბოლოო ჯამში ერთ-ერთი გადაზრიალების დროს და მათ შორის იქ რელიგიურმა პირტიპებმა გადაზრიალეს ეს ყველაფერი და ეს რელიგიაც როგორ იყენებს ამ გამოჩენებს იმას თავის დოქტრინისთვის და იქ არ დავა სპოილერად ყველაფერი. ხო და რატო ამბობ და იქ არის მომენტი რომ ზუსტად რომ ამ ერთ მომენტში კადრში და ეს ფილმი რო დაიწყეს ბოლო მომენტში მიაფუჭეს რაღაც მომენტში და კარგად დეტალები არ გაშალეს და სტრუგაცკები ნაწყენები იყვნენ რეჟისორს არ მოეწონა რატომ არ ამბობ იქ ერთ-ერთი მომენტი როცა ერთ-ერთი გადაზრიალების დროს დაიწყო ხოცვას ლეტვა ერთმა კლამამ მეორე დახოცოთ და ასე შემდეგ და აი ეს საბეჭდი მანქანა
რომელიც არის ასე გარკვეული, ეს ამას კაცობრიობა მაიღო, გადააკეთა და დააწველნენ კაცს და რიხს გაჭყლიტავდნენ, ანუ როგორც საკლავ მანქანად გამოიყვანა. იარაღაც ისე. ხო, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ფილმია, თუ დაგაინტერესებთ და ნახეთ და იქ წაიკითხეთ. საკითხვაში ხომ არა, აი თვითონ ფილმი არის რაღაც აი უნიკალურად სანახაო. მითუმეტეს ვერსია არის, მაგრამ 2013 წლის არის ალექსანდრე გერმანი შავთეთრი ფილმი თავდამოდი. ძალიან მაგარი ფილმია. კარგია, მაგრამ ეს არაფერი არ არის იმასთან შედარებით. აქ ძალიან აქ სიცხეა იმასზე განმოწალი აქ უფრო ეფექტურობა და არ არის საერთოდ არ ძალიან საავტორო კინოა ეს, არანაირი ამერიკა და არა ამერიკა არა მაგრამ დასავლეთის არის ზონა. ნახავ ძველი. ნახე სტილი და აი ძველში არის კარგა, იმ ძველში არის კარგად აღწერილი, თუნდაც ხომალდები როგორ მოფრინავენ, ეს დრაკონი გონიათ ხომალდი როგორ ლოცლობენ, ამას გამოჩენა მთელი ამ ბეფიკა. აა საინტერესო. იცი რა მინდა ერთი კიდე ბოლოს კერო წავიყვანოთ. ეს ინფორმაცია ხა რასაც საუბრობთ, ადამიანებმა საჩელობა მოიძიონ ან წაიკითხონ ან გაეცნონ, იმიტომ რომ ყველა თქვენამდე ვერ მოვა და ყველა კითხვით ესე ფუფუნება არ აქვს და რამე ან ბაზა არსებობს ან საიტი არსებობს ან რამე რო ურჩიოთ აი საჩელობა. არა გუგლში ხო რასი პროვირა. ხო არა ნუ გუგლში ფილოთ ხომ გასაცემებში. ანუ თავიდან ვაკეთებთ იმას უშუალო სამ თემებზე იყო გადაცემები. ეხლა გავაკეთეთ მეცნიერთა კონგრესში ჩავები ეს და მეცნიერების შემოკრება და გარკვეული თემატიკა, რომელიც ეხება სამყაროს ულ წესებს და აქ ჩვენ მდგომარეობას და ამ თერცონის გამოყენებას ვაკეთებთ იქ გადაცემები სხვა სხვა სპეციალისტებს. სად არის YouTube-ზე თუ სად ნახავ? ქართული არქია ეს, TV ქართულია ესე და იქ გადის გადაცემა. გადაცემული ეკონომიკიდან დამთავრებული ნებისმიერ თემაზე, უბრალოდ ამი ყველაფრის ჰარმონიზაციას ვცდილობთ ჩვენ დღე და რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ახლა გადავრჩეთ ამ სიტუაციაში, რომ ფუნქციონალური. ასევე ცალკე რაცემსაც თქვენ ერთ ვაკეთებთ ხოლმე და ისე ზედმეტად ამ თემატიკაზე ესე დაწრულებით დიდათ არ საუბრობთ. უშუალოდ ურთიერთობის დროს, როცა ხედავთ, რომ ადამიანს ძალიან მატერიალისტი ან არანაირი კავშირი არ აქვს სამყაროსთან ჯერჯერობით რაღაცა, ამ თემაზე საერთოდ არ ველაპარაკები. და ძირითადად ხვდები ხალხს და ვისაც ამ თემაზე რაღაც კავშირი გაუჩნდა და როგორც უკვე და შეშველება ჭირდება, მაშინ ამ თემაზე ველაპარაკებით, თორე ზოგადად ამ თემის სუტრიალდეს არ არის ამის აუცილებლობა. მითუმეტეს როცა მშვიდობის პერიოდია, მაშინ ეს თემატიკა არ უნდა ინტერესებდეს ადამიანს ძირითადად, უნდა ის ბედნიერდებოდეს და რაღაც იყოს, მაგრამ როცა აი დაძაბულობა იწყება და ზეცართავს ამ ხალხს, აი მაშინ ჭირდება შეშველება რა და ეხლა ასე თუ ისე მიცნობენ, ვისაც რაღაც ჩაერთვება, ის ვიღაც ეტყვის, იქ ვიღაც მგზელი გამოაგზავნის, ვიღაცას, ვიღაცას და საერთოდ ჯამში ეს ხალხი ესე მოდის და რაღაცნაირად თანამშრომლობთ, მეგობრობთ, ამოწვევთ რაღაც მეთოდიკა გავშემოწმებით და ასე შემდეგ. აი ესე დაწერილი ერთად რო იყოს ეს ამისთვის რომ მოვიცლით ამ პერიოდს რო გადავაგორებთ 2027 წლის მერე, შეიძლება დაიჯდომა და ერთად ჩამოყალიბება მთელი კოსმოლოგიის რა. ხო, იმიტომ ძალიან საინტერესოა ხა რასაც აღვნიშნავთ, ეს ხო ძალიან ზედაპირია და რაღაცეებში ძალიან სიღრმეებში ჩასვლა ჩემი სურვილიც არის და დაწუნებულობა რომ ის ხა გვიყურებს ან მოგვისმენს, მასაც მომუნდება და ქართულ ენაზე მითუმეტეს ალბათ საერთოდ არ არის კიდე ეგ. Ну, არის ხა ვიღაცა ავტორები, მაგრამ ასოციაციაც სიმართლე ხო. ძალიან ცოტა. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან სტუმრობისთვის ძალიან საინტერესო რაღაცებზე ვისაუბრეთ, ისეთი ბევრი რაღაც გავიგე, რომელიც არც გამიგია, ან ესე არ შემიხედავს და მაგისთვისაც დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ, რასაც აკეთებთ. იმედია, რომ ახლა ჰარმონიაში მოგვიწევს ცხოვრება, არ ვიცი როდის და რომელი წლიდან, მაგრამ ჩვენ თავზეც ავიღოთ, როგორც თქვით, ახლა ჩვენ საპარტნიორო მიკროსამყაროებში ჰარმონიები მოვაწყოთ და ჩვენ გარშემო ადამიანებს თუ კარგად მოგხსნით, მე მგონი ეს გავრცელდება და დიდი მადლობა წარმატებები. დიდი მადლობა უტოპიას უკვე არ არსებობს, ну არ არის ეს თქვა მდგრადი, იმიტომ რომ უტოპია როცა მოვინდომეთ და რაღაც საბჭოეთი რაღაცები შექმნეთ, ჩამოინგრა, ამიტომ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ რაღაც ჰარმონია დადგეს რაღაც, მაგრამ სრელობა კაცობრიობის, რადგან ის ეხლა ვითარდება პრაქტიკულად, უნდა იყოს დაძებითი სკენი, უნდა იყოს მარადიული სკენი და ეს ამ სრელობისთვის სრელობა, რომ მოდი ძალიან აი ამ სრელობიდან ამ ჩვენისგან ძალიან არ გადავიხაროთ, მეტი არაფერი. მოვაწესრიგოთ რაღაცა. ჩვენი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. წარმატებები თქვენს და აბა ხალხო თქვენიც შემდეგ პოდკასტამდე.